გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი დილა. მშვიდობისა 5 ივნისის საქმიანი დილის ეთერს ვიწყებთ და პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. სამხრეთ კავკასიის მილსადენის კომპანია აცხადებს, რომ 2020 წლის 20 მარტიდან სამხრეთ კავკასიის მილსადენის ტექნიკური ოპერატორის როლი, რომელსაც კომპანია BP Exploration Limited ასრულებდა, კომპანიას SOCAR Midstream Operation Limited-ს გადაეცა, რომელიც SOCAR-ის სრულ მფლობელობაში მყოფი შვილობილი კომპანიაა. მთავრობის გადაწყვეტილებით მიკროგრანტების და მცირე მეწარმეობის დახმარების ბიუჯეტი 40 მილიონ ლარამდე გაიზარდა. გარდა ამისა, მინიმალური საგრანტო თანხა 20-დან 30,000 ლარამდეა გაზრდილი. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, იმ კომპანიებს, რომლებიც ახალ პროექტებს სახელმწიფო მხარში დაუდგება საბანკო სესხის 90%-ის გარანტიით, ხოლო იმ კომპანიებს, რომლებსაც უკვე აღებული აქვს სესხი არსებულ პროექტებში, მათ 30%-იანი გარანტიით დაუდგება გვერდში. ადგილობრივი წარმოების წახალისება და დიდი ინდუსტრიული ჰაბებიდან წარმოების კომპანიების გადმოყვანა საქართველოში ასეთია მთავრობის სამუშაო გეგმა პოსტკრიზისულ ვითარებაში ქვეყნის მართვისა. სახელმწიფო ქონების პრივატიზაციის შესახებ კანონში ცვლილება შედის, რომლის თანახმადაც მთავრობას ეძლევა უფლებამოსილება, რომ პანდემიიდან, ასევე საგანგებო მდგომარეობიდან გამომდინარე შეიტანოს ცვლილება და აპატიოს პირგასამტეხლო იმ სუბიექტებს, რომლებსაც სახელმწიფო ქონება იჯარით აქვთ აღებული და პანდემიის პირობებში შეექმნათ პრობლემა. ვერ გადაიხადეს დროულად გადასახადი, ან დაერიცხათ პირგასამტეხლო და ასე შემდეგ. ჩეხეთის საქართველოს ტურისტებისათვის უსაფრთხო ქვეყნების კატეგორიაში შეიყვანს. ჩეხეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ ამ სტატუსის ქვეყნები მიიღებენ, რომლებიც კარგად გაუმკლავდნენ კორონავირუსის გავრცელებას. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ვაჭრობის ფინანსირების პროგრამამ EBRD-ის 27 ბენეფიციარ ქვეყანაში მისი საუკეთესო პარტნიორი საფინანსო ინსტიტუტები დაასახელა. საქართველოში EBRD-ის საუკეთესო პარტნიორად ვაჭრობის ფინანსირების მიმართულებით TBC ბანკია დასახელებული. ამავე დროს TBC კაპიტალის ყოველკვირეული ანგარიშის მიხედვით, რომელსაც საქმიანი მაყურებელი კიდევ უფრო აქტიურ რეჟიმში გაეცნობა ხოლმე, 31 მაისის მდგომარეობით იპოთეკური სესხების გაცემა შემცირებულია, თუმცა ამავე ანგარიშის მიხედვით ნელი აღდგენის ტემპი პანდემიის გათვალისწინებით შენარჩუნებული. TBC კაპიტალის ანგარიშის დეტალებით მერი ჩაჩაინძე TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი შემოგვიერთება დღეს საქმიანი დილას ეთერში. სიახლეების სამედიცინო მიმართულებითაც 27 მაისიდან სამედიცინო სერვისებზე მნიშვნელოვანი შეღავათების გაცემა დაიწყო. ყველას, ვინც არ სარგებლობს კერძო დაზღვევით ან პანდემიის პერიოდში სამსახური დაკარგა, შესაძლებლობა აქვს მიიღოს სამედიცინო მომსახურების ბარათი, რომელიც ამბულატორიულ სერვისებზე, სტომატოლოგიასა და მედიკამენტებზე ვრცელდება. დეტალებზე სასაუბროთ კეთევან ჩახნაშვილი, ევექსი კლინიკების ამბულატორიული სერვისების კოორდინატორი შემოგვიერთება სტუდიაში. საქმიანი დილას ეთერში დღეს გვეგმავთ ახალ პროდუქტებზე საუბარს შალვა ჩოჩელთანაც. ქართული ლუდის კომპანია კომერციული სამსახურის ხელმძღვანელი გვესტუმრება საქმიანი დილას სტუდიაში. და რა თქმა უნდა, ანალიტიკა ელენე კვანჯელაშვილთან ერთად ძალიან საინტერესო ინტერვიუ USAID-ის ხელმძღვანელთან და საუბარი ეკონომიკის ყოფილ მინისტრთან, რომელიც მაკენზის გუნდს დაუბრუნდა. გიორგი ქობულია გადაცემის ბოლო ნაწილში შემოგვიერთდება. მშვიდობისა საქმიანი დილის ეთერს ვიწყებთ. დღეს 5 ივნისია, პარასკევი დღეა. საქმიანი დილასთან ერთად გელით საქმიანი დილას ანალიტიკას ეთერი ელენე კვანჯელაშვილთან ერთად და რა თქმა უნდა ანალიტიკას გამოშვებები ძალიან საინტერესო თემებით და სტუმრებით. იქამდე ტრადიციული საქმიანი დილის მიმოხილვა უკვე გიორგისთან ერთად. გამარჯობა, დილა მშვიდობის. იქამდე საქმიანი დილა არის ელენე კვანჯელაშვილთან ერთად პარასკევიდან გამომდინარე. ყველასა კიდევ ერთ არაჩვეულებრივ დილას გიოცავთ. დღეს 5 მაისია და ანა ლაპიაშვილთან ერთად ტრადიციულად უძღვებით BMG-ს გუნდი საქმიან დილას TV პირველზე. ბევრი საინტერესო ამბები გვაქვს კვირის ბოლოს, თუმცა ჩვენთვის სამუშაო კვირა
არამც და არამც არ მთავრდება. საკმაოდ საინტერესო იქნება შაბათ-კვირა Forbes Talks-ის და ტრადიციული Forbes-ის კვირის მიმართულებითაც. თემები საკვირაო შედგა, მიუხედავად იმისა, რომ გვექნება სიახლეები უკვე მთავრობის გარკვეულ ანგარიშებთან მიმართებაში, რომელთაც ისინი წარდგენ პარლამენტში და ასევე ეროვნული ბანკის ანგარიში, რომელიც გუშინ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში წარადგინა. ამაზე სხვა ეთერებში და მოგვიანებით, მანამდე კი ის რაც მეგაპროექტების სახით ყველას ძალიან მაგრად გვაკლია, მაგრამ სიახლე არის ჯერ კიდევ მარტიდან მოყოლებული ამ თემაზე. სამხრეთ კავკასიის მილსადენის კომპანია აცხადებს, რომ 2020 წლის უკვე მარტიდან, 20 მარტიდან სამხრეთ კავკასიის მილსადენის ტექნიკური ოპერატორის როლი, ადრე ეს BP-ს ეკუთვნოდა, BP Explorations, შაღდენიზის თემაში ჩართულ კომპანიას, იგი Sokar Midstream Operations Limited-მა ჩაანაცვლა. იგი Sokar-ის სულ მფლობელობაში მყოფი მშვილობილი კომპანიაა. სამხრეთ კავკასიის მილსადენის სამხრეთ გაზის დერეფნის ერთ-ერთი საკვანძო ნაწილი გახლავთ და Sokar-ს ოპერატორის როლი სამხრეთ კავკასიის მილსადენის მფლობელთა ხელშეკრულების მიხედვით გადაეცა. ამას ჯერ კიდევ 2013 წელს მოეწერა ხელი დეკემბერში და ის შაღდენიზის მეორე ეტაპის და სამხრეთ კავკასიის მილსადენის გაფართოების პროექტის შესახებ საბოლოო საინვესტიციო გადაწყვეტილების ნაწილი გახლავთ. ხელშეკრულების მიხედვით სამხრეთ კავკასიის გასადენის გაფართოების პროექტის მშენებლობის დასრულებიდან 1 წლის წინადაზე Sokar-ი უკვე უფლებამოსილია სამხრეთ კავკასიის მილსადენის ტექნიკური ოპერატორი გახდეს და ოპერატორის როლი ეხება ამ შემთხვევაში ყველა ობიექტს, რომელიც უშუალოდ აი ამ სამხრეთ კავკასიის მილსადენის ნაწილია, ცხადი აზერბაიჯანის და საქართველოს ტერიტორიაზე. BP გააგრძელებს იმ ობიექტების ექსპლუატაციას, რომელიც საერთოა ბაქო, თბილისი, ჯეიხანის და სამხრეთ კავკასიის მილსადენებისთვის. არანაირი ცვლილება ასევე არ ეხება სანგაჩალის ტერმინალის, ბაქო, თბილისი, ჯეიხანის მილსადენის და დასავლეთის მიმართულების საექსპორტო მილსადენის ექსპლუატაციას, რომელსაც გააგრძელებს ცხადია BP და Sokar-ი და BP აგრძელებენ ერთობლივ მუშაობას 2020 წლის განმავლობაში, რათა გარდამავალი ეტაპის ყველა ასპექტი შეხარ ჩემი ბატონი ეფექტურად განახორციელონ. მოდი მოვისმინოთ Sokar-ის და BP-ის პირველი პირების განაცხადები ამ თემასთან დაკავშირებით, რომელიც BMG მოიპოვა. 2015 წლიდან ჩვენ ვართ სამხრეთ კავკასიის მილსადენის კომერციული ოპერატორი და მილსადენის კომერციულ საქმიანობას მაღალ დონეზე ვახორციელებთ. ახლა Sokar-ის სამხრეთ კავკასიის მილსადენის ტექნიკურ ოპერატორობას იბარებს, რაც მილსადენის მფლობელთა ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული. როგორც სამხრეთ კავკასიის მილსადენის კომპანიის აქციონერი, ჩვენ ყოველთვის კმაყოფილი ვიყავით სამხრეთ კავკასიის მილსადენის უსაფრთხო ექსპლუატაციით, რომელიც ინდუსტრიაში ერთ-ერთი საუკეთესოა. ჩვენ მოხარული ვართ, რომ სამხრეთ კავკასიის მილსადენის ოპერატორის როლი Sokar-ს გადაეცა. როგორც შაჰდენიზის და სამხრეთ კავკასიის მილსადენის კომპანიის უმსხვილესი აქციონერი, ჩვენ ერთგულად გავაგრძელებთ Sokar-თან მუშაობას, რათა მილსადენის უსაფრთხო და საიმედო მუშაობა შემდგომშიც უზრუნველყოფილი იყოს. ჩვენ გვჯერა Sokar-ს აქვს პროექტების უსაფრთხო და ეფექტური შესრულების შესანიშნავი გამოცდილება. ეს დადასტურდა ტანაპის პროექტის 4 წლიანი წარმატებული მშენებლობით და შემდგომში მისი უსაფრთხო ექსპლუატაციით. ასეთია სიახლეები რეგიონის ერთ-ერთ მთავარ პროექტთან დაკავშირებით, რომელმაც გადაჭარბების გარეშე შექმნა მყარი საფუძვლები საქართველოს პოლიტიკური და ეკონომიკური დამოუკიდებლობისთვის, მეორე დამოუკიდებლობისთვის მე-20 საუკუნეში, მეორე დამოუკიდებლობას გულისხმობ. ეს საფუძვლები მეტნაკლებად მყარი და შეიძლება ნაკლებად ეფექტურად გამოყენებულია ჩვენს მიერ. პერიოდულად ხდებოდა სერიოზული გაღიზიანების საფუძველი ჩtildeოელი მეზობლისა, რომელმაც ვინ და მათ უწყიან, რომ სწორედ ასეთი პროექტები არის განსაზღვრელი ჩვენი თავისუფლებისა, თვითყოფადობისა და დამოუკიდებლობისა. საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და ადგილისთვის მსოფლიო რუკაზე ამგვარმა პროექტებმა რამდენჯერმე ისე დაძაბეს და იმგვარად დაძაბეს რუსეთის ფედერაცია, რომ არც უკიდურეს ნაბიჯებზე, ტერაქტებზე და სხვა მიმართულებებით იხევდნენ უკან თავსუმდავანებო საჯაროდ აღიარებულ საომარ ვითარებებს და სხვა ტერორისტულ ღონისძიებებს, რომელიც განახორციელეს მათ შორის საქართველოს ეკონომიკასთან მიმართებაში. ეგ სხვა სასაუბრო თემაა. დღეს მძიმე ვითარებაა რუსეთის ფედერაციაში და ამის მიზეზი არ არის COVID სიტუაცია, რომელიც ისედაც მძიმეა. ეს ეხება COVID-ი ეხება ადამიანების სიცოცხლეს და ეს არავის არ უხარია, მით უმეტეს ჩვენ როცა ამ ხელა მეზობლის ტერიტორიაზეა პერიოდულად უმართავი ეპიდემკერები, თუმცა დღეს სხვა პრობლემაზე მსურს თქვენი საქმიანი ყურადღების მიპყრობა. პრობლემაზე
რაც ვერ მოახერხა COVID-19-მა, ანუ რუსეთის ფედერაციის მასშტაბით საგანგებო ვითარება არ გამოცხადებულა, ეს მოხერხდა უკვე ფედერალურ დონეზე და ამის მიზეზი 20,000 ტონა დიზელის საწვავის დაღვრა გახლავთ ნორილსკის ტეციდან და ეს ჯერ კიდევ 29 მაისს მოხდა, რამაც რამდენიმე დღის დაგვიანებით ინფორმირების დაგვიანებამ რუსეთის პრეზიდენტი სრულად გამოიყვანა მწყობრიდან, რომელიც ვიდეო თათბირისას, რომელსაც თქვენ ახლა აკვირდებით, ეს ნოვოაგვარევოდან ატარებდა, ეკითხებოდა მთავრობის წევრებს და გუბერნატორებს, რომ ამ კატასტროფის შესახებ ინფორმირება დაგვიანდა და შესაბამისად რეაგირებაც, რაც ლამის სოცმედიიდან შევიტყეთო ეს ინფორმაციაო. პუტინს აქვს საფუძველი ამ კუთხით იყოს გასული სრულად მომსახურების ზონიდან, რადგან COVID-ისგან განსხვავებით აქ სრულად განჭვეტადია მასშტაბები კატასტროფისა, რომელსაც ეს ფაქტი მოასწავებს ადგილობრივი ეკოსისტემისთვის, საუბარია მდინარეებზე, დალდიკანზე და ამბარნაიაზე, იქ ჩაღრმავ ნავთობზე, რომელიც პირდაპირ მიემართება კრასნოიარსკის მხარის უდიდესი ტბის პიასონის მიმართულებით, რომელსაც სხვათა შორის ნორილსკის ნიკელი ისედაც იყენებდა ნარჩენების დასაღრელად. აი ეს კადრი არის სწორედ იმ მუზარმაზარი ლაქის. გრინპისში ამტკიცებენ, რომ ეს ავარია არის არქტიკის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და მას არც მეტი და ნაკლები ექსონ ვალდეზის ტანკერის კატასტროფას ადარებენ, როცა ალასკას მიმდებარე სანაპიროზე 37,000 ტონა ნავთობი დაიღვარა. ექსონს იმ პერიოდში ეს ავარია არც მეტი და ნაკლები თუ სწორად მოხდა 6 მილიარდი დოლარი დაუждდა. აი რაფას გადაიხდის რუსეთი, ამას ჯერ ვერ ითვლიან, თუმცა პროგნოზები ეკოლოგიური კატასტროფის მართვასთან დაკავშირებით უმძიმესია და ეს ეტყობოდა პუტინის თათბირს, ეტყობოდა მის ტონს და ასევე რთულ პერსპექტივებს მისი გადაწყვეტისა იმ ფონზე, რომ უკვე ადგილზე დაპატიმრებულია რამდენიმე ადამიანი, ახსენეს ამ თემაში ჩართული თითქმის ყველა პირი, გარდა ერთი ადამიანისა. და ის რუსეთის უმდიდრესი ბიზნესმენი ვლადიმერ პოტანინი გახლავთ, რომელიც ნორნიკელის მფლობელია, ანუ მშობელი დედა კომპანია, როგორც ეძახიან, ნავთობგადამამუშავებელი ქარხნისა, რომელიც ნორილსკში მდებარეობს და საიდანაც მოხდა სწორედ დაახლოებით 20,000 ტონა დიზელის საწვავის დაღვრა. დაძაბულობა იმდენად მაღალი იყო თათბირისას, რომ სიტყვა და კრინტი არ დაუძრავს არავის COVID-19-ის პრობლემაზე, რომელიც საკმაოდ სერიოზულ პრობლემებს ქმნის რუსეთის ფედერაციაში, სადაც ბოლო მონაცემებით ესეთი ვითარებაა. რუსეთში არის 451,108 დადასტურებული ფაქტი, აქედან გამოჯამრთელდა 204,623, გარდაცვლილია 5,384 ადამიანი. უკვე თითვია დაავადებულთა რაოდენობა ყოველდღიურად 8-დან 10,000-მდე ინფიცირებულით მატულობს. მოდი გადავავლოთ თვალი ბარემ რეგიონის სხვა ქვეყნებსაც. თურქეთზე არის საუბარი, რომ არის 166,422 დადასტურებული შემთხვევა, აქედან უკვე 130,852 გამოჯამრთელდა და გარდაცვლილია 4,609 პირი. აზერბაიჯანში 6,522 შემთხვევაა დადასტურებული, 3,727 გამოჯამრთელებული და გარდაცვლილია 78 ადამიანი. რაც შეეხება სომხეთში დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა 11,221-ს მიაღწია. და გამოჯამრთელდა 3,468 ადამიანი, 176 გარდაცვლილი ყავს სომხეთს. მე არ ვიცი ეს სფერო და დიდად არ ვცდილობ ბოლო სამთვენახევარია და იმე დამწდეს ეპიდემიოლოგიური, ჩემი ლექსიკა ფრაზეოლოგიიდან ვცდილობ სხვადასხვა ანალოგებით შევადარო მართვა, ვამაყობ ქართველი ეპიდემიოლოგებით და იმ შედეგებით, რაც აქვს საქართველოს და ვსაუბრობ მხოლოდ შრალ ფაქტებზე. მაგრამ, რა ვიცი, მგონია, როცა მეზობელს უჭირს და დახმარება სჭირდება, თვლი რომ უნდა მივეხმაროთ. არ ვიცი ამას რატომ არ ვაკეთებ და რა არის ამის მიზეზი, რომ უფრო აქტიურად არ ვეხმარებით, ვიდრე ჩვენთვის ცნობილი 4,000 პირბადის გაგზავნა საპარტნიორო ფონდის მიერ. და მართლა ვიცი ერთი რამ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მაგალითი მათ შორის რეგიონში და მაგალითი მსოფლიოში, ქცევის, იმავდროულად სწორი მართვის და აუცილებლად სოლიდარობის. სოლიდარობის, რომელიც დღეს ასე აკლია მსოფლიოს. და ეს მეტწილად იმის ბრალია, რომ მსოფლიო სრულად არის დაცლილი ავტორიტეტული და პასუხისმგებლიანი ლიდერებისგან, დაცლილი სოლიდარობის ეს სოლიდარობა კიდე თავად დაცლილი არის სულისკვეთებისგან და ღირებულებისგან, რომელსაც მთელი მსოფლიოს განვითარება ხორუმად მიჰყავდა წინ.
ჭეშმარიტ ღირებულებებთან ერთად და არის მხოლოდ კონკურენცია და ქიშპობა, რომელმაც მოიცვა მსოფლიო და მიიყვანა იქამდე, სადაც ვართ. მე მგონია, რომ ჩვენ შეგვიძლია მრავალმხრივი დახმარების გაწევა მეზობლებისთვის, კონკრეტულად დღეს ყველაზე მეტად უჭირს სომხეთს და ეს პრემიერ-მინისტრმა ეს უნდა მოახერხოს, გააკეთოს, გარდა მოკითხვისა კოლეგა ნიკოლ პაშინიანის ჯანმრთელობისა, რომელიც უკვე გააკეთა კიდეს რამდენიმე გზის გიორგი გახარიან WhatsApp-ის საშუალებით და ეს კარგია, მაგრამ მისი ნაჩუქარი კავკასიური ნაგაზის, რომელიც მეხუთე ძაღლი იყო თუ მეოთხე პაშინიანისთვის, მოკლედ ამ ნაგაზის პატრონის მოკითხვის გარდა მისახედია ხალხი, რომელსაც დღეს უჭირს და ჩვენი გამოცდილებაც სჭირდება და ხელის გამართვაც. ჩვენი ექიმების და საავადმყოფოების თუ საჭიროა, არ ვიცი, შეიძლება იყოს საველე საავადმყოფოების დახმარება, მე არ ვიცი, სხვა არით შემილია გარდა ამ ყველაფრისა გამოვხატო, რომ კიდე ერთი ხმა ჩემი იმ საზოგადოებიდან, რომელიც თulis რომ სამეზობლოში ჩვენ უნდა ვიყოთ სამაგალითოები და სამაგალითოები კი მგონია, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ მთელ მსოფლიოში. ბოლო ერთი კვირა ყველა საქართველოს ეკონომიკის გარჩევაში რომ უნდა ვიყოთ და თვალყურს ვადევნებდეთ რეგიონში მიმდინარე მძიმე ამბებს და ამ ამბებს რომ სამეზობლო არის მძიმედ, ამაზე ინფორმაცია უკვე მოგიყევით, რა ხდება ასე ვთქვათ ჩვენს რეგიონში. ეხლა ორიოდე სიტყვით მსოფლიოს უდიდეს ეკონომიკაზე და შეერთებულ შტატებზე გადავიტან თქვენ ყურადღებას. აქ იდეაში SpaceX-ის Falcon-ის ისტორიული ვიზიტით მიიპყრეს საბოლოო ჯამში ყურადღება, მაგრამ ეს სრულად გადაიფარა ჯორჯ ფლოიდის ტრაგიკული დაღუპვის ფაქტით, რომელმაც მძიმე და აგრესიული საპროტესტო აქციები მოიცვა შეერთებული შტატები. ფლოიდის დაღუპვას ეხმაურებიან ყველა სპორტსმენები, მსახიობები, პოლიტიკოსები, ანალიტიკოსები, სხვები და მათ შორის ბიზნესმენები და მათი მოსაზრება სრულად სოლიდარული, ადეკვატურია განვითარებული საზოგადოებისგან, რომელიც სრულად უნდა იყოს დაცლილი დისკრიმინაციული სიმახინჯეებისგან, რაზეც წუხან მსოფლიოს წამყვანი ბიზნესმენებიც. მაგალითად, ინვესტორი რობერტ სმიტი, რომელიც თავად ფერადკანიანია, თანამშრომლებისადმი გაგზავნილ წერილში თავის გამოცდილებაზე საუბრობს. სმიტს მარტინ ლუთერ კინგის ციტატა მოყავს და ყვება, როგორ მოკლა მისი ბიძა თეთრკანიანმა დაახლოებით 50 წლის წინ და ეს მტკივნეული კვირააო ამერიკისთვის წერს იგი და რობერტ სმიტი Vista Equity Partners-ის დამფუძნებელი და ხელმძღვანელია. ის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მხარდაჭერია რასობრივი თანასწორობისა და მისი ქონება დაახლოებით $5 მილიარდ შეადგენს. თანამშრომლების შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით წერილი ასევე გაუგზავნა Snap-ის აღმასრულებელმა ხელმძღვანელმა. ივან შპიგელი ამბობს, რომ ყოველ წუთს, როდესაც ჩვენ ხმას არ ვიღებთ ბოროტების და ცუდის აქციების წინააღმდეგ, ჩვენ თავად ვართ ბოროტების ჩამდენი ადამიანების მხარდაჭერი. მე გულგატეხილი ვარ და განრისხებული ამერიკაში ფერადკანიანი ადამიანების მიმართ ვიპყრობის გამო, აცხადებს შპიგელი. მან ასევე პირობა დადო, რომ რასიზმის წინააღმდეგ ბრძოლის ორგანიზაციას არც მეტი და ნაკლები $4 მილიარდზე მეტ შესწირავს. ბილ გეიტსის მეუღლე მელინდა გეიტსი ტვიტერზე წერს, რომ მან არ იცის კარგად თუ როგორ უნდა გამოიყენოს თავისი ქონება რასიზმის დასასრულებლად ქვეყანაში. მე არ მაქვს ყველა პასუხი. თუ როგორ უნდა გამოიყენო ჩემი ხმა, ჩემი ქველმოქმედება ამ პრობლემის მოსაგვარებლად, მე გავაგრძელებ იმ ხალხის და ორგანიზაციის გვერდში დგომას, რომელიც გენდერული და რასობრივი თანასწორობისთვის მუშაობს. ამას წერს მელინდა გეიტსი და აღსანიშნავია, რომ ბილ და მელინდა გეიტსები თავისი ქონების 105 მილიარდს აჭარბებს, უდიდეს ნაწილს სწორედ ქველმოქმედებას წირავენ და მათ დაფუძნებული აქვთ ერთობლივი გეიტსების ცნობილი ფონდი. რაც შეეხება Facebook-ს და Zuckerberg-ს, მარკ Zuckerberg-მა დაწერა, რომ Facebook-მა მეტი უნდა გააკეთოს თანასწორობის და ფერადკანიანი საზოგადოების უსაფრთხოების მხარდაჭერისთვის ჩვენს პლატფორმებზეო. ის პირობას დებს, რომ ამ მიზნისთვის მარკ Zuckerberg-ი 10 მილიონს შესწირავს. გუშინ მოგიყევით, რომ Zuckerberg-ი მკაცრად გააკრიტიკა თავისმა თანამშრომელმა იმის გამო, რომ პრეზიდენტ ტრამპის მიერ დემონსტრანტების წინააღმდეგ ძალადობის წამქეზებელ პოსტზე რეაგირება არ მოახდინა. Zuckerberg-ს ვარი ტრამპის პოსტის წაშლაზე, სადაც დემონსტრანტები, რომლებიც დაარბიეს ქალაქები, სროლით რო ემუქრება ტრამპი, აი ამ იმაზეა საუბარი. ცნობილ ტვიტზე, პოსტზე ეს ვთქვათ. კარგით, შევეშვათ Zuckerberg-ს, გადავიდეთ ჯორჯ ფლოიდის მკვლელობას, რომ გამოეხმაურა და მოახერხა ამ პერიოდში და იზევდა კიდეც Tesla-ს და SpaceX-ის ლეგენდარული დამფუძნებელია. უკვე მან ტვიტერზე დაწერა ჰეშტეგიანი პოსტი სამართალი ჯორჯისთვის. და ესე, დიახ, მოკლედ და კონკრეტულად მასკის სტილში. რაც შეეხება Amazon-ის დამფუძნებელ ჯეფ ბეზოსს, მან წერალ შენექვა გოლდინგის
ესზე გამოაქვეყნა, რომელიც ფერადკანიანების მკვლელობას ეხება, ტკივილი და ემოციური ტრავმა. რაც ფერადკანიანი საზოგადოების მიმართ რასიზმი და ძალადობით არის გამოწვეული, დიდხანს გაგრძელდება, დაწერა ბეზოსმა. და ეს არის ერთგვარი კლებული ამერიკელი წამყვანი ბიზნესმენებისა, რაც მათ ჯორჯ ფლოიდის მკვლელობასთან დაკავშირებით გამოხატეს. კიდევ ერთიც, რითაც ეს კვირა კვლავ და კარგახნით მორიგი კოვიდ კვირა იქნება, ჯანდაბა მაგას, მნიშვნელოვანი არის ინტერვიუ ანდერს ტეგნელთან, ის შვედეთის მთავარი ეპიდემიოლოგია, რომელმაც აღიარა, რომ შეცდომები დაუშვეს სტრატეგიაში შვედეთში კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში და დღეს რომ იგივე არჩევანის წინაშე იყოს, დღევანდელი გამოცდილებით და ცოდნით ალბათ შეცვლიდა შვედეთის მოდელს და აირჩევდა ოქროს შუალედს, რაც მთელმა მსოფლიომ, ანუ დანარჩენმა მსოფლიომ და შვედეთმა გაგეთ. სადაც შუაში გავჩერდებოდითო და რა თქმა უნდა ჩვენ შეგვეძლო უკვე გვემოქმედაო, რადგან საკარანტინო ზომები, რომელიც საკმაოდ რბილი იყო შვედეთში, არ აღმოჩნდა საკმარისი შესაკავებლად შვედეთში და იქაური სტატისტიკა, ანუ შვედეთის ესე გამოიყურება, შვედეთში არის 41893 დადასტურებული შემთხვევა. 4971 გამოჯამრთელებული და გარდაცვლილი არის 4562. რაც შეეხება კიდევ ერთ ქვეყანას და ამით მართლა დავასრულეთ, დავის დროზე სამაგალითო სამხრეთ კორეას, ისინი გეგმავენ ეგრეთ წოდებული QR კოდების დანერგვას საზოგადოებრივ ადგილებში, ანუ ბარებში, რესტორნებში, კაფეებში, კლუბებში, თქვენ წარმოიდგინეთ ეკლესიებშიც კი. მიზეზი ამისი გახლავთ ის, რომ სეულში კორონავირუსის მორიგი კერის აფეთქების შედეგად ეპიდემიოლოგებმა და სხვა სამსახურებმა ვერ მიაგნეს ღამის კლუბებში და ბარებში მყოფი პირების მონაცემებს. შესაბამისად იმ პირებსაც ვერ მიაგნეს და ეს საკმაოდ სერიოზული პრობლემა გახდა და შესაბამისად ვერ ნახეს ადამიანები, ვისაც მორიგ ანალიზებს ჩაუტარებდნენ, მიაგნებდნენ კვალს ან მოცვას კორონავირუსის ასე ვთქვათ ახალი კერისა. სამხრეთ კორეა, რომელიც ასევე გამოირჩეოდა საკმაოდ კარგი რეპუტაციით კოვიდის მართვისა, ბოლო კვირეებია სწორედ აღნიშნული ვითარების გამო, ასე ვთქვათ, შეექმნა პრობლემები, შედარებით გაექცა სიტუაცია ხელიდან და რაც აისახა სტატისტიკასაც. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შემოbrunების წერტილი საქართველოში თუ კი ოდესმე იქნება ამ კორონასთან თანაცხოვრებაში, არ იქნება მწვავე და არ იქნება მძიმე. მით უმეტეს ეკონომიკის კონკრეტულმა სექტორებმა მუშაობა განაახლეს და ზოგიერთი ბიზნესი ჯერ მოლოდინის რეჟიმშია, თუმცა აქაც სამზადისია დაწყებული. აი მაგალითად ჩვენ დღეს დავინტერესდით, როდის გაიხსნება ფიტნეს ცენტრები, რომლებსაც უკვე 3 თვეა რაც მუშაობა შეჩერებული აქვს, რა სითხოვანი ისინი და რა ტიპის მხარდაჭერა სჭირდება დღეს ყველაზე მეტად. ანუ კაი ჯოხაძე მოიკითხა ამ მიმართულებით ბიზნესები და ცხადია კერძო სექტორის პოზიცია აქ მხრივაც საინტერესოა. ოქტოპუს ფიტნეს კლუბი უკვე 3 თვეზე მეტი არაც დაკეტილია და თქვენ ეთერით მინდა რომ ვისარგებლო და გაუგზავნო შესაბამის ორგანოებს თავარი გზავნილი, რომ ძალიან კარგი იქნება თუ დროულად მოხდება კომუნიკაცია ჩვენთან, შესაბამისად შეთანხმება ერთობლივად სტანდარტებზე და რეგულაციებზე და ჩამოყალიბება გახსნის თარიღზე, იმიტომ რომ ძალიან რთული არის უკვე ყოველი დღე გაჩერებული ჩვენი კომპანიისთვის, ჩვენი თანამშრომლებისთვის და კლუბის წევრებისთვის, რომელსაც გვინდა რომ ხელი შეუწყოთ, რომ დროულად დაუბრუნდნენ ჯანსაღი და აქტიური ცხოვრების წესს. რიგ ქვეყნებში გახსნილი არის ფიტნეს კლუბები, შესაბამისად ეს სტანდარტები არსებობს უკვე. ჩვენ ეს სტანდარტები მოვიძიეთ და მივაწოდეთ შესაბამის ორგანოებს, რომ გაითვალისწინონ საქართველოს მაგალითზეც. რეალურად სულ რამოდენიმე ჯგუფი არის ამ რეკომენდაციების. პირველი ეს არის დასუფთავების და სანიტარიზაციის განახლებული პროტოკოლები. მეორე ეს არის კლუბში დაშვების სტანდარტები, თუ როგორ უნდა მოხდეს კლუბის წევრის შიგნით სივრცეში შემოშვება. შემდეგი ეს არის უკვე შიდა ეტიკეტი და ბოლოს ეს არის სოციალური დისტანციის საკითხები, თუ როგორ უნდა იყოს ამ სპეციფიკაზე მორგებული თვითონ ფიტნეს კლუბში. 3 თვის განმავლობაში არ გვაქვს არანაირი შემოსავალი მიღებული, დაგროვილი გვაქვს უამრავი ვალდებულება და ხარჯვითი ნაწილი, თუმცა გარდა ამის ნაწილისა გასათვალისწინებელია ის გარემოება, რომ ფიტნეს კლუბებისთვის ეს სეზონი გაზაფხულის არის, სულ ამას ვიძახი ხოლმე ფინანსური ხერხემალი. ანუ ამ პერიოდში ხდება შემდეგ ფინანსების მოგროვება და მომდევნო ჩავარდნილი სეზონების გადაგორება. ამიტომაც ჩვენ ძალიან დაგვარტყა, იმიტომ რომ პანდემიას ვთქვათ აი ამ კონკრეტულ ჩვენ სეზონს დაემთხვა, ხო? რაც შეეხება ფასწარმოქმედს ცოტათი ამ მომენტში მიჭირს პასუხისგაცემა, იმიტომ რომ დასათვლელია, ანუ ჯერ ისიც არ ვიცით როდის გავიხსნებით, ამიტომ
ბიუჯეტი როცა გაკეთდება უკვე გახსნის შემდეგ ეტაპისთვის, მაგ მომენტისთვის გვეცოდინება უკვე რამდენად შეიძლება ფასწარმოქმნაში იყოს ცვლილება. პირველადი ვერსიით გამოქვეყნებული იყო, რომ მე-6 ეტაპზე უნდა გავხსნილიყავით ფიტნეს კლუბები, თუმცა საბოლოო პასუხი მაინც ჯერჯერობით არ ვიცით და ძალიან გვიჭირს აი მოლოდინის რეჟიმში ხო ხდებით პროცესების აწყობა, გადაწყობა და გვინდა რომ რაღაცნაირად გქონდეს პერიოდი განსაზღვრული, რომ შესაბამისად მოვემზადოთ ჩვენც რომ დაალაგებულად შევხვდეთ გახსნის ეტაპს. ზარალი ძალიან დიდია და თუ ასე გაგრძელდება და თუ ვერ შევძლებთ ფუნქციონირების განახლებას, რა თქმა უნდა ეს ზარალი გაიზრდება. ჩვენ ამ დრომდე შევძელით თანამშრომლების ხელფასით უზრუნველყოფა, მაგრამ ვშიშობთ რომ თუ არ მოგცემს მთავრობა შესაბამის რეკომენდაციებს გახსნასთან დაკავშირებით, მათ განაზღაურებას შემდეგ თვეში ვეღარ შევძლებთ. მთავრობას აუზებს თან და ფიტნესის მუშაობასთან და რეგულაციებთან დაკავშირებით ამ დრომდე არ გაუკეთებია განაცხადი, მაგრამ ჩვენ ხელმძღვანელობთ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციებით და ჩვენ ვფიქრობთ რომ სრულად ვაკმაყოფილებთ მათ მოთხოვნას. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ აი თქვათ ვალდებულებების საბანკო ნაწილში და ასე შემდეგ მთავრობა დაგვეხმარება და გვერდით დაგვიდგება. რაც შეეხება აღნიშნული მდგომარეობიდან ფასების ცვლილებას, ამ ეტაპზე ჩვენს კომპლექსში ფასების ცვლილება არ იგებთ. თარიღთან დაკავშირებით ძალიან საგულისხმო და გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ ეს არ არის ბიზნესი, რომელსაც თქვათ მთავრობის განცხადებიდან მეორე დღეს მიხვალ და უბრალოდ გააღებ. აქ არის მოსამზადებელი სამუშაოები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დაახლოებით ალბათ 1 კვირა უნდა იყოს წინსვლები პერიოდი, რომ ჩვენ მოვემზადოთ კლუბის წევრების შესახვედრად. კორონა პანდემიისგან გამოწვეული ზარალი საკმაოდ დიდია. ჩვენ შემთხვევაში რამოდენიმე ასეული ათას ლარს შეადგენს. რა თქმა უნდა, დაუბრუნდეთ იმ ნიშნულს, რაც მანამდე იყო, არ იქნება ადვილი საქმე და ვფიქრობ, რომ გაგვიჭირდება, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ჩვენ კლუბის წევრები და სტუმრები არ მოგვაკლდება, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ორგანიზაცია ემსახურება ჯანმრთელი ცხოვრების წესის დანერგვას. პირველი, რასაც ვისურვებდით ინფორმაციის თვალსაზრისით და ვფიქრობთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია გვჭირდება ზუსტი თარიღი, თუ როდის განაახლებს ჩვენი ბიზნესი ფუნქციონირებას და მუშაობას. ასევე გვჭირდება ზუსტი რეკომენდაციები. ჩვენ ვახსენეთ და ვთქვით, რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციებს ვითვალისწინებთ, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ რა რეკომენდაციებს მოგცემს უშუალოდ ჩვენი საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო. ბანკის პრეზიდენტი ფიქრობს, რომ საქართველო კარგად გაუმკლავდა პანდემიას, რის გამოც არის დადებითი მოლოდინები, რომ ეკონომიკა უფრო მალე გაჯანსაღდება, ვიდრე ეს მოსალოდნელი იყო. ეროვნული ბანკის 2019 წლის ანგარიშის წარდგენისას კობა გონეტაძემ გუშინ თქვა, რომ რეიტინგების გაუმჯობესება აძლიერებს საქართველოს მიმართ საერთაშორისო ინსტიტუტების და ინვესტორების ნდობას, ასევე პოზიტიურად აისახება ქვეყნის ბიზნეს გარემოზე. მისი შეფასებით, რეიტინგის გაუმჯობესება განპირობებულია იმ ღონისძიებებით და შედეგებით, რომლებსაც
რომელსაც საქართველოს ბოლო პერიოდში მიაღწია. მთავრობამ მოიწონა ცვლილებები, რომლის მიხედვითაც მას შემდეგ, რაც საბიუჯეტო ცვლილებები დამტკიცდება, საკრედიტო საგარანტიო სქემასთან დაკავშირებული დაკორექტირებული პროგრამა სრულფასოვნად ამოქმედდება. ხელისუფლებაში ფიქრობენ, რომ ბიზნესებს მთავრობის გვერდში დგომა რამდენიმე წელი დასჭირდებათ. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ მომავალი წლიდან ეკონომიკა ზრდას დაიწყებს, თუმცა როგორც ის აღნიშნავს, ეს არ ნიშნავს, რომ ამავე წელს ყველა პრობლემა ერთიანად დასრულდება. ჯანდაცვის მინისტრი ამავე დროს ფიქრობს, რომ 9 კლინიკის მიერ პრემიერისთვის ჯანდაცვის სამინისტროს სახელზე და პარლამენტისათვის გაგზავნილი წერილი საფუძველს არის მოკლებული. 84 სასტუმროში სავალდებულო კარანტინი 19,200 ადამიანმა გაიარა, რაზეც ბიუჯეტიდან 32,9 მილიონი ლარია დახარჯული. ეს კორონავირუსის წინააღმდეგ საქართველოს მთავრობის მიერ გატარებული ღონისძიებების ანგარიშია ნათქვამი, რომელიც მდგომარეობას 22 მაისის ვითარების შესაბამისად აღწერს. თეთრწყაროში საკარანტინო შეზღუდვები მოიხსნა, ყველა საკონტროლო გამშვები პუნქტი გაუქმებულია და 39 დღიანი შეზღუდვების შემდეგ მოქალაქეებს თავისუფალი გადაადგილების შესაძლებლობა ექნებათ. ესპანეთის ტურიზმის მინისტრი ამბობს, რომ ქვეყანა საფრანგეთთან და პორტუგალიასთან სახმელეთო საზღვარს 22 ივნის გახსნის, აქამდე მეზობელ ქვეყნებთან საზღვრების გახსნა ივლისში იყო დაანონსებული. სომხეთის პრემიერის ინფორმაციით კი ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური ვითარება უარესდება, ამასთან დაკავშირებით ნიკოლ ფაშინიანმა Facebook Live-ისას ისაუბრა. იაპონიის მთავრობა და ტოკიოს ოლიმპიური თამაშების საორგანიზაციო კომიტეტი კორონავირუსის პანდემიის გამო ღონისძიების გამარტივებული ფორმატით ჩატარების შესაძლებლობას განიხილავენ. ორ 2020 წლის პირველ კვარტალში ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 13,9%-ით არის გაზრდილი და 26 მილიარდი ლარი შეადგინა. საქსტატის ანგარიშის თანახმად ზრდის ტენდენციით ხასიათდება ბიზნეს სექტორის პროდუქციის გამოშვების მაჩვენებლებიც. 2020 წლის პირველ კვარტალში მისი მოცულობა იყო 10 მილიარდ 300 მილიონი ლარით განსაზღვრული, რაც არის 8,4%-ით მეტი გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. პირველ კვარტალშივე მთლიანი ბრუნვის 60% მსხვილ ბიზნესზე მოდიოდა. 16,6% საშუალოზე და 23,4% მცირე ბიზნესის წილია. მცირედით განსხვავებული მდგომარეობა არის პროდუქციის მთლიანი გამოშვების შემთხვევაში. მსხვილ ბიზნესზე პროდუქციის გამოშვების 44,3% მოდის, საშუალოზე 24,4% და მცირე ბიზნესზე 31,3%. განახლებული სტატისტიკით 2020 წლის პირველ კვარტალში დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა 684,400 ადამიანით განისაზღვრა, რაც გასული წლის იგივე პერიოდს თუ შევადარებთ, არის 3,1%-ით მეტი. დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობიდან 41,8% ქალია და შესაბამისად 58,2% კაცი. პირველ კვარტალში საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში გასული წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით არის გაზრდილი 75 ლარი და 20 თეთრით და ჯამში გაუტოლდა 1227 ლარს. საშუალო ხელფასია საუბარი, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. საწარმოთა საქმიანობის შედეგების თანახმად კი ბიზნეს სექტორში ქალების საშუალო თვიური ხელფასი იყო 957,9 ლარი, რაც გასული წლის იგივე პერიოდს თუ შევადარებთ 23 ლარი და 30 თეთრით მატებას ნიშნავს. აი რაც შეეხება საწარმოთა ზომის მიხედვით საშუალო თვიურ ხელფასს, მსხვილი ბიზნესის შემთხვევაში ეს არის 1293 ლარი და 70 თეთრი, საშუალო ბიზნესის შემთხვევაში 1404 ლარი და 90 თეთრი და მცირე ბიზნესის შემთხვევაში 1035 ლარი და 20 თეთრი. პირველ კვარტალშივე ბიზნეს სექტორის ბრუნვის სტრუქტურაში ყველაზე მაღალი წილი 37,6% ვაჭრობაზე მოდიოდა ავტომობილების და მოტოციკლების რემონტის ჩათვლით. მეორე ადგილზე ამ ჩაშლაში ხელოვნება, გართობა და დასვენება 27,8%-ული წილით. შემდეგ მას დამამუშავებელი მრეწველობა მოჰყვება 8,9%-ით და მშენებლობა 5,8%-ული წილით. უკვე შემდეგი ტრანსპორტი და დასაწყობება არის, რომელსაც 5,4% უკავია წილში და ელექტროენერგიის, აირის, ორთქლისა და კონდიცირებული ჰაერის მიწოდება 4%-იანი წილით არის გამორჩეული, სხვა ყველა დანარჩენი კი 10,9%-ს უტოლდება. პირველ კვარტალში დასაქმებულთა რაოდენობის თანახმად ბიზნეს სექტორში ვაჭრობის, საბითუმო და საცალო ვაჭრობა, ავტომობილები და მოტოციკლების რემონტი გულისხმობა ამაში, დამუშავებელი
მრეწველობის და ჯანდაცვის სოციალური მომსახურების საქმიანობის დარგები ლიდერობენ. შესაბამის პროცენტულ მაჩვენებელს ახლა ეკრანზეც ხედავთ დაახლოებით როგორ არის ეს განაწილებული და აქვე უნდა გითხრათ რომ სტრუქტურაში მნიშვნელოვანი წილი მოდის მშენებლობაზე, ტრანსპორტისა და დასაწყობების მიმართულებით და განთავსების საშუალებებით უზრუნველყოფის და საკვების მიწოდების საქმიანობის დარგის წარმოებაზე. ეს მხოლოდ მშრალი რიცხვებია იმაზე, როგორ იყო კიდევ ერთი მაჩვენებელი ამ წლის პირველ კვარტალში ეკონომიკის მთლიანი მდგენელისა და ამ მხრივ სხვაობის დასანახად მიმდინარე რეალობასთან რა ხდება აქ და ახლა ამ ქვეყანაში, სადაც კორონავირუსთან ბრძოლის სახელით ბოლო კვირებში ძალიან ბევრი დაპირება და ანტიკრიზისული გეგმის სახელით წარმოდგენილი პროექტები ვნახეთ. საინტერესო არის უკვე პოსტკრიზისულ მიმართულებაშიც. ერთ თვეში დაახლოებით სწორედ პოსტკრიზისული გეგმის წარდგენის მომსწრეები უნდა გავხდეთ, რომლის შემუშავებაშიც უცხოელი ექსპერტების მონაწილეობაზე პრემიერ-მინისტრმა აქცენტები გუშინდელი მთავრობის ხდომის დაწყებამდე კიდევ ერთხელ დასვა, თუმცა ზედაპირული დეტალებიც ჯერ ისევ ბუნდოვანი რჩება. ყოველთვის ვამბობდით, რომ პოსტკრიზისული ეკონომიკური სტრატეგია ეს არის სხვა ისტორია, ეს არის სხვა გეგმა, ამას სჭირდება სხვა დონის მუშაობა. სწორედ ამიტომ თითოეულ თქვენგანი განსაკუთრებით ეკონომიკური გუნდის წევრები ჩართული არიან იმ პლატფორმებში, რომელიც ჩვენ შევქმნით, ქვეყნის პოსტკრიზისული ეკონომიკური აღდგენის გეგმაზე მუშაობის. ეს არის ქვეყნის ეკონომიკური განვითარების სტრატეგია, მოკლევადიანი, საშუალოვადიანი და გრძელვადიანი, რომელზეც ახლა ჩვენ მუშაობთ და რომელზეც ჩვენთან ერთად გარდა იმ ექსპერტებისა, ჩვენი ადგილობრივი ექსპერტებისა, მუშაობენ კემბრიჯის და ლონდონის უნივერსიტეტის საუკეთესო მეცნიერები და ასევე დელოიტის ნიუ-იორკის ოფისის ანალიტიკოსები. ჩვენს ადგილობრივ ექსპერტებთან ერთად ჩვენ ამ გეგმას დასრულებისთანავე პირველ სამუშაო ვარიანტს გამოვიტანთ განსახილველად ჩვენს მოქალაქეებთან. კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ ეს არის ის გეგმა, რომელიც მისცემს საქართველოს შესაძლებლობას პოსტპანდემიურ ეკონომიკაში, რომლის კონტურები ჯერ არც თუ ისე კარგად არის ცნობილი, გლობალურ კონკურენციაში იყოს მაქსიმალურად მომზადებული და მაქსიმალურად ეფექტური. ანუ რა გავიგეთ, რომ ერთ თვეში პოსტკრიზისული გეგმის პირველი ვარიანტი გვექნება, შემდეგ უნდა იყოს განხილვები და ერთ თვეში მისი განახლება კიდევ მოხდება. თუმცა უკვე გამოყენება და შედეგების დათვლა მომავალი წლისკენ გადაიწევს. ცოტა მოგვიანებით ისე მთავრობის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული ვიდეო მასალის მიხედვით გეგმაზე სამუშაო შეხვედრა კემბრიჯისა და ლონდონის უნივერსიტეტების პროფესორებთანაც მოგვაწოდეს. ამ შეხვედრაში ჰაჯუნ ჩანი, კრისტოფერ კრამერი და ჯონათან დი ჯონსონი არიან მონაწილეები. ამაზე ისაუბრა ასევე პრემიერ-მინისტრის მრჩეველმაც ეკონომიკის საკითხებში. პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა ქვეყნის განვითარების სხვადასხვა პრიორიტეტზე, იმაზე თუ როგორ ხედავს საქართველოს მთავრობა ქვეყნის როლს, როგორც რეგიონში, ასევე რეგიონის მიღმა. პროფესორების მხრიდან გამოითქვა სხვადასხვა მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, თუ რა მიმართულებები უნდა აირჩიოს საქართველოს მთავრობამ იმისთვის, რომ მომავალში ქვეყნის ეკონომიკა გახდეს კონკურენტუნარიანი, შესაძლებელი გახდეს შემოსავლების ზრდა, სიღარიბის დაძლევა, ისეთი მნიშვნელოვანი ეკონომიკური გამოწვევების დაძლევა, როგორიც არის მაგალითად მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, სახელმწიფო ვალის მოცულობა და სხვა. ეს დოკუმენტი და მისი შინაარსი ორიენტირებული იქნება იმაზე, თუ რა უნდა იყოს საქართველოს ეკონომიკის მთავარი პრიორიტეტული მიმართულებები მომდევნო წლების განმავლობაში, როგორ უნდა გაიზარდოს ეკონომიკა სწრაფად, როგორ უნდა გახდეს ეკონომიკური ზრდა თითოეული ჩვენი თანამოქალაქისთვის ხელშესახები. პრემიერის ადმინისტრაციის ინფორმაციით მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი პოსტკრიზისულ პერიოდში ეკონომიკური ზრდა თითოეული მოქალაქისათვის ხელშესახები რომ გახდეს. საკონსულტაციო ჯგუფი პარტნიორი დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერით მთავრობამ სწორედ განვითარებადი ეკონომიკის ქვეყანებთან მუშაობის გამოცდილებით და პროფესიული გამოცდილებით შეარჩია, აღნიშნავს მთავრობის ადმინისტრაცია და ვიდრე ამ გეგმის პირველადი ვარიანტი ხელმისაწვდომი იქნება, არც აქამდე გვაწყდნენ მართველი გუნდის წევრები და ვიდრე წინასაარჩევნო დაჩქარებული და თან პანდემიის გამო სრულად არაორდინარულ ვითარებაში საკონსტიტუციო განხილვები მხოლოდ საზოგადოებრივი მაუწყებლით გადაიცემა, ამავე არჩევნების გათვალისწინებით დაპირებებიც უხვად გაიცემა და რესურსის გამოყენებაც ხელმისაწვდომი არის შეძლების დაგვარად. სამდეც შესაძლებლობა არსებობს. ანუ როგორც ჩანს, იქამდე ვიდრე საბანი გაგწდება. საბანი ანუ ბიუჯეტი როგორი იქნება, ამას დღეს დავინახავთ ფინანსთა სამინისტროსგან შესაბამისი დოკუმენტის საკანონმდებლო ორგანოში წარდგენას უკვე ველოდებით, დღის ბოლომდე სავარაუდოდ ეს ფაქტი დადგება. იქ
დღესამდე ბიზნეს სიახლეებში მოგიყვებით იმ ცვლილებებზე, რომელიც ინგოროყვაში შვიდში გუშინ ეკონომიკის სამინისტროს სახელით კერძო სექტორის დასახმარებლად თუ სხვა დანიშნულებით დაანონსდა. თუმცა ვიდრე ბიზნეს ამბებს BMG-ის გუნდის დახმარებით გაგაცნობდეთ, მიუხედავად რთველთან სიშორისა, ღვინის თემას დიდხანს უყურადღებოთ მაინც ვერ ვტოვებთ და მოგიყვებით ძალიან საინტერესო სტატისტიკაზე. მსოფლიოში ყოველწლიურად 250 ჰექტოლიტრი ღვინო გამოიყენება, უმსხვილეს ბაზრად კი ამერიკის შეერთებული შტატები ითვლება. თუმცა აქ ერთ სულ მოსახლეზე ღვინის მოხმარება სხვა ქვეყნებთან შედარებით მაღალი არ არის. ამის შესახებ განახლებული ინფორმაცია World Top Export-მაც გამოაქვეყნა და იქ აღნიშნულია, რომ ჯამში გასაყიდ ღვინოს სულ 70 ქვეყანა აწარმოებს მსოფლიოში, მოწინავე პოზიციებს კი საფრანგეთი არავის უთმობს. მასთან ერთად, რა თქმა უნდა, ესპანეთი და იტალიაც დომინირებენ. რომელია მსოფლიოში უმსხვილესი ღვინის იმპორტიორი ქვეყანა, მარიამ ადამიანს გადახედა კონკრეტულ რიცხვებს. კითხვაზე თუ ვინ ყიდულობს ყველაზე მეტ ღვინოს მსოფლიოში თითქმის ყოველწლიურად, პასუხი უცვლელია და ეს ამერიკის შეერთებული შტატებია, რომელმაც 2018 წელს 6 მილიარდ 500 მილიონი დოლარის ღირებულების ღვინის იმპორტი განახორციელა, რაც მსოფლიოში მთლიანი ბრუნვის 24%-ს, ხოლო გაყიდვების 26%-ს შეადგენს. ამერიკული იმპორტის წილი ბოლო 25 წლის განმავლობაში უცვლელი რჩება განსხვავებით მოხმარებისგან, რომელიც წლიდან წლამდე იზრდება. რაც შეეხება ქვეყნებს, ღვინის 2/3 საფრანგეთიდან შედის, დანარჩენი კი ნაწილდება ახალ ზელანდიაზე, ავსტრალიაზე, ესპანეთზე, არგენტინაზე, ჩილეზე, პორტუგალიასა და გერმანიაზე. შემდეგი უმსხვილესი ღვინის იმპორტიორი დიდი ბრიტანეთია, რომელმაც 2018 წელს მილიარდ 300 მილიონი დოლარი დახარჯა ღვინოზე. აქედან 3/4 საფრანგეთიდან, იტალიიდან, ესპანეთიდან და გერმანიიდან შევიდა, თუმცა რეალურად ქვეყანა მოიხმარს ნაყედი ღვინის მხოლოდ ნახევარს. დანარჩენი კი ექსპორტზე გააქვს. სამეულშია გერმანია, იმპორტზე 3 მილიარდ 100 მილიონი ამერიკული დოლარის ხარჯით და ღვინის მიმართულებით ერთ-ერთ ყველაზე კონკურენტუნარიან ბაზრად არის შეფასებული, რომელიც ასევე ღიაა იმპორტის თვალსაზრისითაც. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ქვეყანაში თეთრი ღვინო ისედაც იწარმოება, ამიტომ მხოლოდ შავს ყიდულობს და ისიც საფრანგეთისგან და ესპანეთისგან. მსხვილ ღვინის იმპორტიორ ქვეყნად სახელდება ასევე ჩინეთი, რომელმაც 2018 წელს 2 მილიარდ 900 მილიონი დოლარი დახარჯა ღვინოზე, რაც 7.5%-ია მსოფლიოში იმპორტის მთლიანი ბრუნვის და მოხმარების თვალსაზრისითაც ქვეყანა ტოპ 5-ში შედის. სიაში შემდეგი კანადაა 2 მილიარდი დოლარის ღირებულების ღვინის იმპორტით. ქვეყანაში მიუხედავად იმისა, რომ ღვინო იწარმოება, ის მაინც ყიდულობს მას საფრანგეთისგან, ესპანეთისგან და ავსტრალიისგან, რადგან მოთხოვნა დიდია და ვერ აკმაყოფილებს მხოლოდ ადგილობრივი წარმოებით. ამ ფაქტს განაპირობებს ისიც, რომ თუ კი წინა წლებში ახალგაზრდობა უმეტესად ლუდს სვავდა, ახლა ეს ტენდენცია ღვინომ ჩაანაცვლა. რაც შეეხება იაპონიას, ქვეყანა მილიარდ 700 მილიონი დოლარის ღირებულების ღვინოს უმეტესად ავსტრალიისგან და სამხრეთ ამერიკისგან ყიდულობს. გარდა ამისა, იაპონიაში არსებობს სხვადასხვა საკანონმდებლო რეგულაცია, რომელიც აფერხებს დაბალი ხარისხის პროდუქციის შეტანას, ხოლო ხარისხიან ღვინოზე მოთხოვნა ყოველწლიურად იზრდება ქვეყანაში. რიგით მეშვიდე იმპორტიორი ქვეყანა კი ჰონგ-კონგია, სადაც 7 მილიარდ 300 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და ყოველწლიურად 5.5 მილიონი ტურისტი მოგზაურობს. შესაბამისად, ხარისხიანი ღვინო უნდა ყველას. ამიტომ მილიარდ 1.5 დოლარი სწორედ ღვინის იმპორტს ხმარდება. მას რეიტინგში ნიდერლანდები მოსდევს, სადაც მართალია არ არის ღვინის წარმოებისათვის შესაბამისი კლიმატი, თუმცა მაინც ადგილობრივები ახერხებენ და ყოველწლიურად 900,000 ლიტრის თეთრი და შავი ღვინო იწარმოება. თუმცა დეფიციტს იმპორტით ივსებენ და მილიარდ 400 მილიონი დოლარის ღვინოს საფრანგეთისგან, გერმანიისგან, იტალიისგან და ჩილესგან ყიდულობენ. ბოლო ორ პოზიციას კი შვეიცარია და ბელგია ინაწილებენ. ორივე შემთხვევაში ღვინის იმპორტის ღირებულება მილიარდ 200 მილიონი დოლარია. ბიზნეს ამბებს გადავხედოთ. ბლუმბერგის საერთაშორისო ტერმინალზე ეროვნული ვალუტა გუშინ რამდენიმე თვის შემდეგ $3 ნიშნულს პირველად ჩამოსდა. დღის ბოლოსთვის კი დღევანდელი გაცვლითი კურსი ლარი დოლარის წყვილზე 2.5 თვის მაქსიმალურ ნიშნულზე გამყარდა და $1 ღირებულება ოფიციალურად 2 ლარი და 98 თეთრია. საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით ეროვნული ვალუტა არც ასე სწრაფად უნდა უფასურდებოდეს და არც ასე სწრაფად არ უნდა მყარდებოდეს. TBC-ის მთავარი ეკონომისტი ოთარ ნადარაია ამბობს, რომ ლარი დოლართან გამყარდება, მაგრამ არა იმდენად, როგორც დოლარი ამ დროისთვის საერთაშორისო ბაზარზე ზოგადად გამყარებული.
ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძისათვის 9 კლინიკის მიერ პრემიერისთვის მის სახელზე და პარლამენტისათვის გაგზავნილი წერილი უსაფუძვლოა. ამასთან დაკავშირებით მან წერილთან და 500 მეოცე დადგენილებასთან დაკავშირებით BMG-ს მიერ დასმული კითხვის საპასუხოდ გუშინ ისაუბრა. მინისტრი ამბობს, რომ გეგმიური ოპერაციებისათვის დადგენილი მოცდის ვადით ისინი მოქალაქეების მიერ ჯანდაცვის სერვისებზე ხელმისაწვდომობას არ ზღუდავენ, არამედ უფრო სრულყოფენ. მისივე თქმით, საქართველოში გადაუდებელი ოპერაციების მაჩვენებელი არის კრიტიკული. ჩვენ ამ 9 კლინიკასთან გვაქვს ინტენსიური სამუშაო რეჟიმი თითოეულ ექიმთან და როდესაც ისინი ამ სამუშაო რეჟიმის მიუხედავად მინისტრს, პარლამენტს და პრემიერს მიმართავენ ღია წერილით, ეს ეფექტურად არ აისახება იმ გატარებულ სამუშაოზე, რომელსაც სამინისტრო ეწევა ჩვენი მოქალაქეების მიმართ. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ 520 დადგენილება, ასევე ყველა ის სხვა დანარჩენი დადგენილება, რომელიც იგეგმება, იყოს ეფექტური, იყოს მორგებული ჩვენს მოქალაქეზე. ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას, რომ ჩვენმა მოქალაქემ უნდა მიიღოს ხარისხიან სერვისებზე წვდომა საქართველოს ნებისმიერ გეოგრაფიულ არეალში და ამაზე სახელმწიფო იღებს პასუხისმგებლობას, არა მხოლოდ ფინანსური კუთხით, არამედ ჩვენ მნიშვნელოვნად ვაქცევთ ყურადღებას, თუ როგორი ხარისხის სერვისი მიეწოდება ჩვენს მოქალაქეს. ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ საქართველოში გეგმიური ოპერაციების რიცხვი საკმაოდ დაბალია და მისი განცხადების თანახმად ამავე გეგმიური ოპერაციების დაფინანსების მიზნით სამინისტროში შესული 52000-ზე მეტი მოთხოვნიდან დაფინანსებული არის, ანუ დადასტურებული სამინისტროდან არის 70%-ზე. რაც შეეხება ასევე პასუხს იმაზე, რომ შემცირდა გეგმიური ოპერაციები. თქვენ კარგად ადევნებთ თვალს ყველა ჩემს გამოსვლას და მე ყველა გამოსვლაში ვამბობ, რომ საქართველოში არის კრიტიკული რიცხვი გადაუდებელი ოპერაციების და ეს რიცხვი არის 80%. აქედან გამომდინარე, როდესაც ისინი ამბობენ, რომ შემცირდა გეგმიური ოპერაციების დაფინანსება, ისინი გულისხმობენ 20%-ის დაფინანსების შემცირებას, რომელიც რეალურად დღეს დასახელებული რიცხვიდან გამომდინარე თქვენ ნახეთ, რომ არ შემცირებულა და მე შემიძლია თქვენ წარმოგიდგინოთ ასევე ამ პერიოდის სხვა წლების ჭრილში თუ რა რაოდენობის ოპერაციები მცირდებოდა. მთავრობის გადაწყვეტილებით 40 მილიონ ლარამდე გაიზარდა მიკროგრანტების და მცირე მეწარმეობის დახმარების პროგრამის ბიუჯეტი, რომელიც პრემიერის შეფასებით ბოლო წლების განმავლობაში ეფექტურად მუშაობდა. გიორგი გახარიამ თქვა, რომ გაზრდილია მინიმალური საგრანტო თანხა 20-დან 30000 ლარამდე. მისივე განცხადებით, ეს არის იმ მოქალაქეების პირდაპირ დახმარება, რომლებიც არიან მზად დაიწყონ ახალი ბიზნესი, აიღონ გარკვეული რისკი თავიანთ თავზე და წარმატების შემთხვევაში სხვების დაასაქმონ. მიკროგრანტების და მცირე მეწარმეობის დახმარების პროგრამები, რომლებიც ბოლო წლების განმავლობაში ძალზედ ეფექტურად მუშაობდა, ამ პროგრამის ბიუჯეტი გაიზარდა 40 მილიონ ლარამდე და გარდა ამისა მინიმალური საგრანტო თანხა გაიზარდა 20-დან 30 მილიონ ლარამდე. ეს არის ასევე პირდაპირი დახმარება იმ ჩვენი მოქალაქეების, რომლებიც მზად არიან ამ გაურკვევლობაშიც დაიწყონ ახალი ბიზნესი, შევიდნენ ახალ პროექტებში, აიღონ გარკვეული რისკი თავიანთ თავზე, თავიანთ ოჯახზე და წარმატების შემთხვევაში შემდგომ უკმ დაასაქმონ სხვა ადამიანები. კიდევ ერთი პროგრამა, რომელზეც პრემიერმა ისაუბრა, ცვლილებებია აწარმოეს საქართველოს ფარგლებში და სიახლის თანახმად გაორმაგდება იმ დარგების რაოდენობა, რომელსაც სახელმწიფო თანადაფინანსებით ეხმარება. ამავე დროს 36 თვემდე იზრდება პროექტის ფარგლებში ბიზნესის თანადაფინანსების პერიოდი. მთავრობის მეთაური ამბობს, რომ მოქალაქეებს ამ პროგრამასთან დაკავშირებით ინფორმაციის მიღება და სარგებლობის შესაძლებლობა უახლოეს ერთ თვეში საზოგადოებრივი ცენტრების და იუსტიციის სახლების მეშვეობით ექნებათ. აწარმოეს საქართველოს ისევე როგორც სოფლის მეურნეობის პროგრამები უახლოეს ერთ თვეში საზოგადოებრივი ცენტრების და იუსტიციის სახლების საშუალებით და არხებით პირდაპირ მივლენ თითოეულ ჩვენს მოქალაქესთან. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა ის პროგრამა, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს ბიზნესის, მცირე მეწარმეობის, ადგილობრივი წარმოების მხარდასაჭერად 100 იუსტიციის სამინისტროს ადგილობრივ სივრცეში იქნება განთავსებული და იმის მაგივრად, რომ ჩვენს მოქალაქეებს, ფერმერებს, მეწარმეებს აუცილებლობა ჰქონოდათ ჩამოსულიყვნენ თბილისში და აქ ეკონომიკის სამინისტროში და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ერკვიათ ამა თუ იმ პროგრამის დეტალები, ეხლა ეს პროგრამები იქნება თითოეული მათგანის ადგილობრივ დონეზე რაიონში.
იმ კომპანიებს, რომლებიც იწყებენ ახალ პროექტებს, სახელმწიფო მხარში დაუდგება საბანკო ცესხის 90% გარანტიით და იმ კომპანიებს, რომლებსაც უკვე აღებული აქვს ცესხი, არსებულ პროექტებში მათ სახელმწიფო 30%-იან თანამონაწილეობას თავაზობს. ეს არის პრემიერ-მინისტრის გუშინდელი გაცხადების კიდევ ერთი ნაწილი, რომელიც მან მთავრობის ხდომაზე გააკეთა. კახარიას თქმით, ეს არის ამ კომპანიების მდგრადობის და მათთვის ლიკვიდობის შენარჩუნების ყველაზე ეფექტური და სწრაფი შესაძლებლობა. ამავე დროს სახელმწიფო ქონების მოიჯარებს პანდემიით გამოწვეული პრობლემების გამო ვალდებულებების შესრულებაზე გარკვეული შეღავათი მიენიჭებათ. შესაბამისი ცვლილებები სახელმწიფო ქონების პრივატიზების შესახებ კანონში შედის, რომლის ინიცირებაც ასევე გუშინდელ მთავრობის ხდომაზე მოხდა და საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტის დამტკიცება უკვე უახლოეს მომავალშია დაგეგმილი. პროექტის მიხედვით მთავრობას ეძლევა უფლებამოსილება, რომ პანდემიიდან საგანგებო მდგომარეობიდან გამომდინარე სახელმწიფო ქონებაზე, რომელიც განკარგულია ქონების მართვის სააგენტოს მიერ, მათ შორის იჯარით სახელმწიფო ქონებაზე ხელშეკრულების შესრულებაში თუ კერძო სუბიექტ შეექმნა პრობლემა და ვერ გადაიხადა დროულად საიჯარო გადასახადი, დაერიცხოს პირგასამტეხლო და ასე შემდეგ. შევძლოთ, რომ ვაპატიოთ პირგასამტეხლოები ან გადაუვადოთ გადახდის ვადები, ანუ შევუმსუბუქოთ ვალდებულებების შესრულება, რაც სახელმწიფო ქონების იჯარის აღების ან პრივატიზების დონეს კერძო სუბიექტებს აკისრებს. ასეთი არის მთავრობის პოზიცია ამ სიახლესთან დაკავშირებით. 2020 წლის თებერვალს გაფორმებული ხელშეკრულების შემდეგ საქართველოში ერთ-ერთმა ყველაზე ცნობილმა სტარტაპ აქსელერატორმა 500 სტარტაპსმა გააფორმა კონტრაქტი ჯიტას და საქართველოს ბანკთან თანამშრომლობით. კომპანიას ჩვენს ქვეყანაში დიდი გეგმები აქვს და მით უმეტეს კორონას ფარგლებში მნიშვნელოვანი იქნება სტარტაპებისათვის მათი გამოცდილება და მხარდაჭერა. აქამდე საშუალება არ ჰქონია და მედია სივრცეში ერთ-ერთი პირველი ლევან თაღიაშვილი აღმოჩნდა, რომელიც ამ სტარტაპ 500-ს რეგიონულ ხელმძღვანელთან ინტერვიუ ჩაწერა და მის გეგმებზე, ფონდის გეგმებზე საქართველოში გაკეთებულ არჩევანზე, ქართულ სტარტაპებზე და იმ ტექნოლოგიებზე ესაუბრა, რომელიც დღეს ჩვენს გარშემო ვითარდება. ნახოთ BMG Online-ის ფარგლებში ჩაწერილი კიდევ ერთი ინტერვიუ. პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მოდით ვისაუბროთ 500 სტარტაპზე. რა არის თქვენი მიზნები და მიღწევები? 500 სტარტაპი ერთ-ერთი უმსხვილესი აქსელერატორია, რომელსაც ალბათ მსოფლიოში ყველაზე დიდი პორტფელი აქვს. ჩვენ ოპერაციებს 10-ზე მეტ ქვეყანაში ვახორციელებთ, ინვესტიციები კი 70-ზე მეტ ქვეყანაში გვაქვს განთავსებული. რაც შეეხება დარგებს, დაწყებული ელექტრონული კომერციით, ჯანდაცვის სექტორით დამთავრებული თითქმის ყველგან ვართ წარმოდგენილი. როგორც წესი, ჩვენ ვართ პირველი ინვესტორები კომპანიებში და მათ ვეხმარებით სწრაფ ზრდაში. მთელი მსოფლიოს მასშტაბით ვახორციელებთ ამ პროგრამას და საქართველოს ერთ-ერთი მათგანია. რატომ გადაწყვეტეთ, რომ ერთ-ერთი მათგანი საქართველოს გამხდარიყო? რა იყო ამის მთავარი მიზანი? 500 სტარტაპის მისია საფუძველშივე იყო ტექნოლოგიური ეკოსისტემის ზრდა და განვითარება მსოფლიოს გარშემო. იდენტიფიცირებას ვუკეთებთ რეგიონის წამყვან სახელმწიფოებს, ვსწავლობთ თუ რა სჭირდებათ ადგილობრივ ანტერპრენერებს. შემდეგ კი მრავალი სახის დახმარებას ვთავაზობთ. ვცდილობთ მათ მსოფლიოში საუკეთესო პრაქტიკული კურსები შევთავაზოთ. საქართველოში და ზოგადად ამ რეგიონში მრავალი ინიციატივა განგვიხორციელებია, თუმცა მას მხოლოდ პერიოდული სახე ჰქონდა და სრულ განაკვეთზე არ გვიმუშავია და არც მუდმივი წარმომადგენლობა გქონია. ჩავთვალეთ, რომ საქართველოს ადგილობრივ მთავრობასთან და მსოფლიო ბანკთან თანამშრომლობა წარმატებული იქნებოდა ქართველი ახალგაზრდებისთვის. ასევე მიგვაჩნია, რომ საქართველოს შეუძლია კარგი კადრების მოძიება და ტექნოლოგიურ ჰაბად ჩამოყალიბება. რა იცით ქართული სტარტაპებისა და ადგილობრივი ანტრეპრენერების შესახებ? შეხვედრილ ხართ თუ არა მათ? თბილისში ძალიან ბევრჯერ ვარ ნამყოფი ბოლო წლების განმავლობაში მქონდა შეხვედრები სტარტაპების დამფუძნებლებთან. ვხედავ, რომ მათ სურთ საქართველოს საზღვრებს გასცდნენ, ისწავლონ საუკეთესო მენტორებისგან. თან საუბარია ძალიან დივერსიფიცირებულ ბაზრებზე. ისინი ხვდებიან, რომ ცოდნისა და გამოცდილების შესაძენად ბევრი მუშაობა მოუწევთ. რა მნიშვნელობას ანიჭებთ კერძო და საჯარო სექტორებთან თანამშრომლობას და საინტერესოა თქვენი აზრი, რომელი უფრო მნიშვნელოვანია? ბუნებრივია, ეს არის სამაგი თანამშრომლობა, ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო გვეხმარება კანონმდებლობის კუთხით. საქართველოს ბანკი კი ანტრეპრენერებისთვის კაპიტალზე ხელმისაწვდომობას გახდის შესაძლებელს. ასევე დაგვეხმარება ადგილობრივი ბაზრისთვის რელევანტური სტარტაპების შერჩევაში, სხვა ინვესტორებთან ურთიერთობაში კაპიტალის მოძიების კუთხით და ასე შემდეგ. ფიქრობთ თუ არა, რომ კერძო სექტორის თანამშრომლობა უფრო მნიშვნელოვანია და სახელმწიფო სტრუქტურების როლი ნელ-ნელა უნდა შემცირდეს?
ჩემი აზრით, ამ პარტნიორობაში კერძო და საჯარო სექტორი თანაბრად მნიშვნელოვანია. ამას ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე ვამბობთ და არ ამგონია საქართველოში განსხვავებულ სიტუაციასთან გქონდეს საქმე. თითოეული მათგანი სხვადასხვანაირად ეხმარება სტარტაპებს. მაგალითად, სახელმწიფო სტრუქტურების ჩართულობა აუცილებელია, რათა კომპანიები შესაბამისობაში იყვნენ ადგილობრივ კანონმდებლობასთან. კერძო სექტორი კი ინდუსტრიულ ექსპერტიზაში გვეხმარება, ასევე მომხმარებლების შერჩევაში, ამიტომ ორივე თანაბრად საჭიროა. რას ფიქრობთ კორონავირუსზე? როგორ შეცვლის ის სტარტაპ ეკოსისტემას? კორონავირუსის იგნორი ნამდვილად არ შეგვიძლია. სამწუხაროდ ძალიან ცუდ დროს დაემთხვა პანდემია. ზიანი მიადგა გლობალურ ეკოსისტემას, რაც საშუალებას მოგცემს გაცილებით მეტი ცოცხალი მაგალითი გქონდეს. პანდემიამ დამფუძნებლები დაარწმუნა კიდევ ერთხელ დაფიქრდნენ საკუთარ ბიზნეს მოდელებზე. ირონიაა, რომ ამ რისკებს პროგრამის დასაწყისში ვასწავლით ბენეფიციარებს. COVID-19 კომპანიებს ასწავლის, რატომ და როგორ უნდა გაითვალისწინონ შესაბამისი რისკები. რა ტიპის კომპანიებია თქვენი პრიორიტეტი? ვისთან გსურთ თანამშრომლობა საქართველოში? ელექტრონული ვაჭრობა, განათლება, AD ტექნოლოგიები. ვეძებთ ისეთ იდეებს, რომლის გაციფრულება შესაძლებელია, რაც მთავარია სტარტაპებს უნდა ჰქონდეთ გლობალური ხედვა და მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე არ უნდა იყვნენ კონცენტრირებულნი. რაც შეეხება ინვესტიციებს, თითოეულ მათგან საშუალება ექნება მიიღოს თანაბარი რაოდენობის რესურსი. მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის, წარმატებებს გისურვებთ. 27 მაისიდან სამედიცინო სერვისებზე მნიშვნელოვანი შეღავათების გაცემა დაიწყო. ყველას, ვინც არ სარგებლობს კერძო დაზღვევით ამ პანდემიის პერიოდში სამსახური დაკარგა, შესაძლებლობა აქვს მიიღოს სამედიცინო მომსახურების ბარათი, რომელიც ამბულატორიულ სერვისებზე, სტომატოლოგიასა და მედიკამენტებზე ვრცელდება. დეტალებზე სასაუბროთ ქეთევან ჩახნაშვილი, ნევექს კლინიკების ამბულატორიული სერვისების კოორდინატორი შემოგვიერთება რამდენიმე წუთში სტუდიაში. დაგვალდეთ, ძალიან მალე დაგიბრუნდებით. მაისიდან სამედიცინო სერვისებზე მნიშვნელოვანი შეღავათების გაცემა დაიწყო. ყველას, ვინც არ სარგებლობს კერძო დაზღვევით ამ პანდემიის პერიოდში სამსახური დაკარგა, შესაძლებლობა აქვს, რომ მიიღოს სამედიცინო მომსახურების ბარათი, რომელიც ამბულატორიულ სერვისებზე, სტომატოლოგიაზე და მედიკამენტებზე ვრცელდება. ამ პროექტის ფარგლებში მნიშვნელოვანი შეღავათებით ისარგებლებენ საქართველოში დაბრუნებული ემიგრანტები. სამედიცინო მომსახურების ბარათის მიღების მსურველებმა კი რეგისტრაცია 30 ივნისამდე უნდა გაიარონ. დეტალებზე სასაუბროთ ქეთევან ჩახნაშვილი, ევექსის კლინიკების ამბულატორიული სერვისების კოორდინატორი შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან. მადლობა მადლობა მოგზაურობისთვის. მოდით ვისაუბროთ ამ შეთავაზებაზე, რას მოიცავს, რა არის საჭირო რეგისტრაციისათვის, რომლის ვადაც 30 ივნისი არის მაქსიმალური განსაზღვრული და ამ პერიოდში შეუძლიათ რომ ეს რეგისტრაცია აღრიცხვა გააკეთონ და რამდენიმდე შეიძლება გამოყენება, რისი გამოყენება შეიძლება და ასე შემდეგ. რას მოიცავს ეს შეთავაზება?
ეს შეთავაზება, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, მოიცავს მნიშვნელოვან შეღავათებს, რომელიც გავრცელდა იმ ადამიანებზე, ვინც დაკარგა პანდემიის დროს სამსახური ან არ აქვს კერძო დაზღვევა. ასევე გადავწყვიტეთ, რომ საქართველოში დაბრუნებული ემიგრანტებისთვის ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომის სხვადასხვა სერვისები. პაკეტები მოიცავს როგორც ამბულატორიულ სერვისებს, ასევე სტომატოლოგიურ სერვისებს და მედიკამენტებზე დაფინანსებას და ასევე სასწრაფო პედიატრზე დაფინანსებას. იმისთვის, რომ ადამიანებმა ისარგებლონ ამ საშეღავათო ბარათით, უნდა პროცესი მარტივია ძალიან, უნდა მომართონ ევექსის კლინიკებს, გაიარონ რეგისტრაციის პროცესი, ამაში ჩვენთან მშრომლები დაეხმარებიან და შემდეგ გადამისამართნენ ოჯახის ექიმთან. რის მიხედვით შერჩა ეს პაკეტი, რომელიც ამ მომსახურებას აერთიანებს? ანუ ეს პირველადი საჭიროებაა თუ კიდევ რაღაცა სხვა სტატისტიკური მონაცემებით იყო, თქვა, დამუშავებული? კი ბატონო, ანუ შეირჩა ზუსტად იმ მოთხოვნიდან გამომდინარე, რაც ჩვენი პაციენტებისგან და ზოგადად დღევანდელი რეალობიდან, პანდემიიდან გამომდინარე იყო, იმიტომ რომ გათვალისწინებული იქნა საქართველოში დაბრუნებული ემიგრანტები პირველ რიგში ის ხალხი, რომელიც იძულებით დაბრუნდა და რომელსაც სხვა შორის იქ სადაც იყვნენ, ეს იყო ამერიკა თუ ევროპა, არ ქონდა შესაძლებლობა სამედიცინო სერვისებით ესარგებლა, რომ საკმაოდ ძვირადღირებულია იქ ეს პროცესი. ამიტომ ჩვენ ამ მიმართულებით ვიზრუნეთ, შევიმუშავოთ სხვა ტიპის პაკეტები, რომელიც გულისხმობს ძირითად გამოკვლევებს, ანუ ძირითად სერვისებს, რომელიც ადამიანს შეუძლია პირველადად ჩაიტაროს და მისი ჯანმრთელობის სტატუსი შეამოწმოს, ანუ ქალებისთვის, კაცებისთვის სხვა ტიპის პაკეტებია. ასევე ზოგადად ჩვენი პოპულაციისთვის იმ ადამიანებისთვის, ვისაც ჰქონდა კერძო დაზღვევა და ამ момენტში დაკარგა ეს დაზღვევა, ან სამსახური დაკარგა და ასე დარჩა, ასე ვთქვათ, შემოსავლის და ყველაფრის გარეშე, ამ ხალხსაც ვიზრუნეთ, მათი პირველადი ძირითადი საჭიროებები გავითვალისწინეთ და შევქმნით სხვა ორი ტიპის ბარათი, რომელიც განსხვავებულია. არა, აქაურ პაციენტებზე, ემიგრანტებზე არის პაკეტები, სხვა კი ბატონო, და აქაურ პაციენტებზე არის ორი ტიპის ბარათი, ბარათების მიხედვით განსხვავებულია სერვისების, ასე ვთქვათ, დაფინანსება, ამბულატორიულ სერვისებზე არის 70%-მდე დაფინანსება, მედიკამენტებზე ვრცელდება 30%-მდე დაფინანსება, 50%-მდე დაფინანსება სტომატოლოგიურ სერვისებზე და გავითვალისწინეთ სასწრაფო პედიატრის, ანუ ვინაიდან გადაუდებელი სამედიცინო სერვისი ძალიან მოთხოვნადი იყო, 40%-მდე დაფინანსება. მათ შორის ნომერი 1 ბარათი შეუძლია ისარგებლონ საყოველთაო დაზღვევის მოსარგებლე, ისაც უკვე პაციენტებმა და მიიღონ 100%-მდე დაფინანსება საყოველთაო სერვისებით გათვალისწინებული. ფაქტობრივად ვეცადეთ, რომ სრული სპექტრი ჩვენი მომხმარებლების და საჭიროებები დაგვეფარა ამ ორი ტიპის ბარათით და ემიგრანტებისთვის, ასე ვთქვათ, სპეციალური პაკეტებით. ეხლა ემიგრანტებზე ჩავშალოთ. კი ბატონო. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს თემა რა. კი ბატონო, არის ესე იგი განსხვავებული რამოდენიმე ტიპის შინაარსის და ხელმისაწვდომობიდან გამომდინარე ღირებულების ბარათი, რომლის ფარგლებშიც ადამიანს შეუძლია ჩაიტაროს როგორც ლაბორატორიული და ინსტრუმენტული გამოკვლევები, ასევე ოჯახის ექიმის და სხვა სპეციალისტების კონსულტაცია. იმის მიხედვით ქალია თუ მამაკაცია, სქესის მიხედვით პაკეტები განსხვავებულია და საჭიროების მიხედვით არსებობს შედარებით ესე იგი შემოკლებული ვერსია, რომელიც ფასშიც განსხვავებულია, არსებობს შედარებით უფრო ვრცელი ვერსია, რომელიც რეალურად ეს ყველაფერი საბოლოოდ აისახება ფასზე. შესაბამისად, ხელმისაწვდომობის შესაძლებლობის და საჭიროების მიხედვით შეუძლია ემიგრანტმა აირჩიოს, იყიდოს პაკეტი, ჩაიტაროს სრულყოფილი გამოკვლევა და ადგილზე ყველაფერი, კი ბატონო, ჩვენთან ნებისმიერ კლინიკაში და ასე ვთქვათ, მისი სტატუსი იდენტიფიცირება, აი სტატუსის. ნახეთ, მე კი არ ვამბობ, რომ ეს რაღაცა ძალიან რთული იქნება, აი თვითდასაქმებულების პრობლემის არ იყოს, როგორ გამოარჩიო ეს ხალხი, მაგრამ ხო არ არის რაიმე სირთულეებთან დაკავშირებული, ანუ თუ ადამიანი ახლა რაღაც საჯაროები იცით როგორი ამბავია, რომ თუ ადამიანი ბრუნდება საქართველოში, მოდის პასპორტით და გვეუბნება, რომ მე დავბრუნდი ემიგრანტი ვარ, ახლა ვიზის შემოწმებას იქ ადგილზე არ დავიწყებთ. თუმცა ეს აბსოლუტურად ესე როგორ გითხრათ, საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ადამიანმა ეს პაკეტი იყიდოს, მისი განაცხადი. რაც შეეხება დანარჩენს, ასე ვთქვათ, პაკეტებს, არსებობს პირველადი ჯანდაცვის სერვისების მიმწოდებლებისთვის სპეციალური სარეგისტრაციო ბაზები. ის ადამიანი, ვინც საყოველთაო ჯანდაცვისას ჩემი ბენეფიციარი აღრიცხვაზეა, ჩვენში გვაქვს შესაძლებლობა, რომ პორტალზე გადავამოწმოთ ეს პაციენტი და რეალურად მოვახდინოთ იდენტიფიცირება. ასევე ის ადამიანი, რომელსაც ჰქონდა რაიმე ტიპის დაზღვევა, ყოველთვის ატარებენ ეს ადამიანები თავის ბარათებს, სადაზღვევო
დროზე ან კონკრეტულად სამსახურის კი არა მე ადგილობრივებზე ვამბობ თორე ემიგრანტი რომელიც ჩამოდის და მოგმართავს რომ ის არის ემიგრანტი ნამდვილად დამატებით ასე ვთქვათ რაიმე განსაკუთრებული საჭიროება და განსაკუთრებული დოკუმენტი რომელიც მან უნდა წარმოადგინოს არ არის იმიტომ რომ რეალურად ეს არის სერვისი რომელსაც ის ყიდულობს ჩვეულებრივად საკუთარ თავს ასე თვითონ აფინანსებს ეს სერვისი ვალიდურია სანამ ის არის საქართველოში კი ბატონო ეს სერვისი ვალიდურია სანამ ის არის საქართველოში თუმცა ჩვენ დისტანციური სერვისებიც გვაქვს ამ პანდემიამ განსაკუთრებით გამოავლინა ამის საჭიროება და ძალიან აქტიურად გადავეწყეთ ამ სერვისებზე დისტანციური სერვისის საშუალებით არსებობს ესეთი აპლიკაცია პლატფორმა ონლაინ პლატფორმა ექიმო რომლითაც ადამიანს ნებისმიერი ქვეყნიდან შეუძლია დაგეგმოს ვიზიტი დაჯავშნოს ექიმთან ასე ვთქვათ მისთვის საჭირო ვიზიტი ჩაიტაროს სრულყოფილი კონსულტაცია მიიღოს სამედიცინო დოკუმენტაცია რეცეპტურა და ასე ვთქვათ დისტანციურად მიიღოს საჭირო მომსახურება დაიდგინოს ჯანმრთელობის სტატუსი ასე ვთქვათ ჩვენ ვახსენეთ რომ 30 ივნისამდე არის ეს რეგისტრაცია და ბართის მიღება შესაძლებელი და პროცედურები განმარტეთ, მაგრამ მუდმივი შეიძლება სარგებლობა იმ ადამიანებისთვის, ემიგრანტების შემთხვევაში თქვა გასაგებია, მაგრამ ვიზეთ საუბრობთ, რომ დროებით აქვთ სამსახური დაკარული, მედია დროებით აქვთ შეჩერებული იგივე კერძო დაზღვა და ასე შემდეგ. როდემდე მოქმედებს და თქვენ ახსენეთ მედიკამენტები. ეს კონკრეტულ თქვა საფთიქო ქსელებში ფასდაკლებას გულისხმობს თუ არის გავრცელება თქვა ყველა ტიროლში მინდა გითხრათ, რომ ბარათების რაოდენობა საკმაოდ ლიმიტირებულია, მოთხოვნა საკმაოდ მაღალია, პაციენტები აქტიურად ყიდულობენ 30 ივნისამდე შესაძლებელია რომ ეს ბარათები მიიღონ ხოლო 30 სექტემბრამდე შეუძლიათ რომ ისარგებლონ ბარათებით მათ შორის ემიგრანტებმაც ამ პაკეტებით ამ ეტაპზე ესეთი მდგომარეობა გვაქვს ბარათის შეძენისთანავე მყისიერად შეუძლია პაციენტს დაგეგმოს და ისარგებლოს სერვისებით რაც შეეხება მედიკამენტებზე ფასდაკლება არის როგორც უკვე აღვნიშნე 30%-მდე ულიმიტოდ რაოდენობა შეზღუდული არ არის ჩვენს ქსელში გეფას ასე ვთქვათ და ევექსის აპტეკო ქსელში ნებისმიერ აპტეკში შეუძლია პაციენტს შეიძინოს მისთვის სასურველი მედიკამენტი რა თქმა უნდა იმას რასაც ოჯახის ექიმი ან სხვა სპეციალისტი გამოუწევს. რამდენიმე დღე რაც რეალურად ეს შეთავაზება გაჩნდა და უკვე მოქმედი არის. როგორი არის მომართვიანობა და როგორი არის ინტენსივობა პოტენციური ვთქვათ მოსარგებლეების. კი ბატონო ზუსტად ეს აღვნიშნე რამდენად დავაანონსეთ ასე ვთქვათ ეს საშეღავათო მნიშვნელოვანი საშეღავათო პროექტი ასე შემიძლია დავთქვა ჩვენ ეს დავანონსეთ ფაქტობრივად სრულად საქართველოს მასშტაბით 6 რეგიონში 32 კლინიკის მასშტაბით ჩავერთეთ ამ მნიშვნელოვან აქციაში საშეღავათო ასე ვთქვათ აქციაში მომართვიანობა საკმაოდ მაღალია ინტენსივობა საკმაოდ მაღალია ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია იმიტომ რომ საკმაოდ ხელმისაწვდომია ემიგრანტებისთვის პაკეტები და ასევე ის მნიშვნელოვანი შეღავათები რომელიც უკვე ჩვენი ადგილობრივი მოსახლეობისთვის დაწეს და ძალიან სერიოზულად აისახა მათ ჯიბეზე და ხელმისაწვდომობაზე ამიტომ მოთხოვნა ნამდვილად მაღალია და ფიზიკურად ეს თქვენს კლინიკებში ხდება რეგისტრაციის პროცესი თუ აი რა ადგილას იმისთვის რომ ანუ პაციენტმა გაიაროს რეგისტრაციის პროცესი უნდა მიმართოს ნებისმიერ ევექსის კლინიკას ევექსის კლინიკების ნებისმიერ კლინიკას 72-დან პროცესი მარტივია ადგილზე ჩვენი წარმომადგენლები მას დაეხმარებიან და გაატარებენ რეგისტრაციას გადამისამართებენ ოჯახის ექიმთან. ოჯახის ექიმთან მიმართებაშიც გვაქვს სიახლეები. ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში დავნერგეთ აბსოლუტურად განახლებული მართვის, ასე ვთქვათ, პროცედურა. ეს არის აპრობირებული თანამედროვე სტანდარტით, როგორც შეერთებულ შტატებში, ასევე ევროპაში სკრინინგი ინსტრუმენტის, ასე ვთქვათ, იმპლემენტაცია. ეს არის კითხვარი სპეციალურად, რომელსაც პაციენტი ავსებს სანამ შევა ექიმამდე. აქ არის პაციენტის შესახებ ყველა ტიპის ინფორმაცია, მისი გენეტიკური განწყობა, წინასწარი, ანუ რისკი, მისი ჩვევები, მავნე და ასე შემდეგ. თუ პაციენტი ასე ვთქვათ ვერ პასუხობს კითხვებს, მე უკვე ექიმთან ერთად ხდება ვიზიტი, კონსულტაციის დროს ამ სკრინინგ კითხვარის სრულყოფილად შევსება. ეს არის ფაქტობრივად უკვე ექიმისთვის სამუშაო რუქა, ანუ სრულყოფილად დაწურული ინფორმაცია, რის საფუძველზეც ექიმი და პაციენტი ერთად გეგმავენ იმ გამოკვლევებს, იმ ასე ვთქვათ სერვისებს, რომელიც მან უნდა ჩაიტაროს და იმ ეტაპზე, როდესაც დაიწყებს, მიიღოს ამომწურავი სტატუსი მისი ჯანმრთელობის შესახებ. დიდი მადლობა. ამომწურავი პასუხისთვის. კეთევან ჩახმაშვილს მადლობა. იგი
ევექსის კლინიკების ამბულატორიული სერვისის კოორდინატორი გახავთ და მადლობა რომ მან დღეს დილა სტუდიაში დაიწყო საქმიანად, თორემ მათ დილა ყოველთვის საქმიანად წარმატებები გისურვებთ და გვამადლობთ. მადლობა წარმატებები. ჩვენ პრინციპში სამედიცინო სფეროს გამოგზავნთ, თუმცა BMG Drive-ის მორიგ ეპიზოდში Volvo V90 TBC დაზღვევის გენერალურ დირექტორს ბაატა ხაძაძეს მივაკითხეთ, რა მოლოდინები აქვს სექტორს, სად ხედავს ის სახელმწიფო როლს არა მარტო დაზღვევის, ზოგადად ქვეყნის განვითარების ჭრილში და რა შენიშვნები აქვს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამასთან. ასევე რას თვლის ქვეყნის მთავარ სიმდიდრედ სადაზღვეო ბაზრის ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშის ხელმძღვანელი BMG Drive-ის მორიგ ეპიზოდი უნდა ვნახოთ. შეცდომები მოსულა, მაგრამ ავტოწარმოებაში არა. სწორედ აი ამ უშეცდომო წარმოების ერთ-ერთი მაგალითია V90 cross country, რომლითაც დღეს დღევანდელ სტუმარს მივაკითხავთ BMG Drive-ის რუბრიკაში. დღევანდელი სტუმარი, ალბათ მიხვდებოდით დასაწყისიდან ჩემი ტექსტის, რომ TBC დაზღვევის გენერალური დირექტორი ბაატა ხაძაძე იქნება. გროლდება ბატონი ბაატა უკვე და დავიწყოთ. გამარჯობა ბატონო ბაატა. სალამი. მადლობა რომ BMG Drive-ს სტუმრობთ. როგორ ხართ პირველ რიგში? აღგვიშოს. უძლებთ ხო? კეთესად ვისურვებდი, მაგრამ ვეჩვევით. პირველ რიგში Volvo-ზე რას მეტყვით ბატონო ბაატა? თქვენ რა ასოციაცია გაქვთ Volvo-სთან მიმართებით? Volvo-ს გამორჩეულად ვწდები უსაფრთხოების კუთხით. ხო, ყველა ესე ის. მე ამ ხავს Volvo არც ყოლია, მაგრამ სიამოვნებდი გავსინჯა. ოკეი, სხვათა შორის სტატისტიკაც კარგი არის რიცხვებით, თან BMG-საც გვიყვარს და 2018 წლის შემდეგ Volvo X90-ში მოდელი რო ყავს, იმაში არც ერთი გარდაცვალების შემთხვევა არ დაფიქსირებულა ავარიის შედეგად და ამითაც შეუძლია რომ ავტომწარმოებელმა იამაყოს. ბატონო ბაატა, სადაზღვეო სექტორზე მინდა რომ გადავიდეთ. თქვენ თქვით რომ უფრო კარგადაც შეიძლებოდა ყოფილიყავით ზოგადად, მაგრამ 2020-ზე ვთქვი ზირეთ. ხო და მაგრამ ეგ უხდება ეხა იმ სიტუაციას, რომელშიც სადაზღვეო სექტორია, პირველი კვარტლის მონაცემები გვაქვს. სხვათა შორის კარგი ზრდა იყო. მოზიდული პრემიაც წმინდა მოგებაც ორჯერ არის გაზრდილი 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან 16.6 მილიონია და 8.3 იყო 2019-ში, ხო? შეიძლება და ყოფილიყო თუ არა უკეთესი. არა, პირველი კვარტლის მონაცემები ზოგადად არის ტრენდულად გაგრძელებული რა, მარტის ჩათვლით არის. და პრინციპში ინდუსტრია არ უჩივის ახლა ძალიან ის სხვა ინდუსტრიებთან შედარებით თუ აიღებ მაგალითად არის ტურიზმის ინდუსტრია საერთოდ მიჭირს კიდევაც რა საუბარი ამ ინდუსტრიაზე ძალიან გული მწყდება რომ ბევრს ქონდა აქცენტები აღებული და ესეთი მდგომარეობით ასე ვთქვათ დაიჩაგრა ეს ინდუსტრია. სადაზღვეო ინდუსტრია არ დაჩაგრულა, ეგეთი თუ ვიტყვით, მით უფრო სამედიცინო დაზღვევის ნაწილი არ დაჩაგრულა. ავტოდაზღვევის ნაწილი, რომელიც ძირითადი არის მაინც, აქ პენეტრაცია იზრდება კიდევაც, უმნიშვნელოდ, მაგრამ იზრდება კიდევაც. ეხლა აი ამ კორონას გამო და იმის გამო, რომ პენეტრაციაც გვინდა რომ გავზარდოთ, ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, რომ შედარებით იაფი და მორგებული ავტოდაზღვევის პაკეტი გავუკეთებინა. გაცილებით იაფი იქნება ალბათ 2-ჯერ, 3-ჯერ, რაც კი 2.5-ჯერ ნაკლები, ვიდრე ჩვეულებრივი კასკო და ეგ, რა ვიცი, დავაკვირდებით როგორ იმუშავებს, ალბათ მე ჩვენი კოლეგებიც და კონკურენტებიც მოგბაძავენ, რომ ხელმისაწვდომი გახადონ ეს კასკოს, ეგეთი სახის კასკოს. როდის გაუშვებთ? ვფიქრობ, აი უკვე ორშაბათიდან მზად არის და ორშაბათიდან ყველა ღონისძიებები არის ჩატარებული და ასე თუ ისე ჩვენ ბაზარში ზოგადად დაზღვევის ბაზარი ჩვენი აზრით დაახლოებით 10-15%-ით შემცირდება იმის გამო რომ წლის განმავლობაში? დიახ, წლის განმავლობაში ესეც იმის გამო რომ ორი ძირითადი პროდუქტის გამო ეს არის
სამოგზაურო დაზღვევები მართალია წილი მაგას ცოტა ქონდა, მაგრამ საცალო სეგმენტში ძალიან მოთხოვნადი იყო და აი სასტუმროების ბიზნესთან დაკავშირებული დაზღვევები და იმ მათ შემოსავლიანობასთან დაკავშირებული. აი ამათ ხარჯზე თორე ხა მანქანების მობილობა როგორც ხედავთ, რა ვიცი, პრობლემაა და პირიქით ზოგიერთ შემთხვევაში იზრდება კიდე აგროდაზღვევა იგივე დარჩება. აგროდაზღვევაზე უნდა მეკითხა. სამედიცინო დაზღვევის ნაწილში ასე თუ ისე დღეს ბაზარი ხო უფრო განვითარებულია ვიდრე აგროდაზღვევა მით უმეტეს რაღაც ახალია, ხო? ახალი და ძალიან საჭირო სახელმწიფოს და კერძო სექტორის როლი მათ შორის მინდა რომ ან გავაერთიანოთ, ან გავმიჯნოთ აგროდაზღვევის პოპულარიზაციის ნაწილში და რამდენად მოქნილია თვითონ სადაზღვევო სექტორი, იმიტომ რომ შეთავაზებებიც უნდა იყოს. გამოცდილება არ გვაქვს დიდი, მაგრამ შეთავაზებები როგორია? მოდი ჯერ თვითონ ბიზნეს მოდელს შევხედოთ აგროდაზღვევაში, თქვათ იგივე ფერმერი, რომელიც მიწის სამუშაოებთან ხეხილი, ბოსტნეული და ასე შემდეგ, ვაზი, ამასთან აქ შეხება. ამ ტიპის ფერმერებმა დიდი ამ მცირე არ აქვს მნიშვნელობა, ანუ ხო დიდებს მსხვილებს ეს კარგად ესმით, საშუალო ზომის ფერმერებს კარგად უნდა ესმოდეთ, რომ ამ ბიზნესში ხარჯების დიდი წილი, უпростоრად რისკების დიდი წილი მოდის სწორედ გარემო ფაქტორებზე, ამ ძირთად ამინდზე, ხო? და შესაბამისად ხარჯის ნაწილი ამ ბიზნესში დიდი წილი ამ რისკების დასაზღვევად უნდა მოვიდეს. შესაბამისად ძალიან ცოტა არის ხალხი, რომელიც ასე ვთქვათ ბედის ანაბარა და ასე ვთქვათ უფლისი მედად არის მარტო და ესე ბიზნესში არ შეიძლება. ძალიან ბევრს რისკავენ. ამიტომაც იყო, რომ ვთქვათ სტიმულირების გულისთვის ჩაერთო სახელმწიფო და ახლა სახელმწიფოს პოზიცია, უпростоრად ეხანდელი ხელისუფლების პოზიცია არის, რომ აქ მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული ასე ვთქვათ დაბალი შემოსავლების მქონე ხალხმა შეეძლოს ამ რისკების დაზღვევა და მეტი სითამამით გააკეთოს ინვესტიციები აგრობიზნესში. და მე მგონი დასაწყისში კარგია, მაგრამ ზოგადად სუბსიდიები ცუდია ხოლმე იმ გაგებით, რომ ფასწარმოქმნას ამახინჯებს და ანაზღაურების ნაწილში მეკუთვნის და მეკუთვნის თემა წამოდის და ყველაფერი მეკუთვნის ახლა. პანდემიის პერიოდში რამდენი პროფესიონალი ყავს სამედიცინო სფეროში ხო გამოჩნდა მსოფლიოში? თუ აკვირდებოდით, ანუ სხვადასხვა და სად გამოჩნდა რომ ყავს? სხვადასხვა ქვეყნებში, არა საქართველოში. ხო, ნუ ან კონკრეტული ტიპის ვირუსოლოგები რაღაც ესენ კი ბატონო, მაგრამ ჯამურად რო შეხედოთ, რა ვიცი, აბა. აქ არ საქმიანობენ ტიპები. გარეთ რომ არიან. კი, აი ეს ეს ბაზარი, საერთაშორისო ბაზარი მეც უხდის და იმიტომ. საერთაშორისო ბაზარი მეც უხდის. იმიტომ რომ მანდაც ეს თემა არის, მნიშვნელოვანი თემა სამედიცინო სფეროში. ჩემი აზრით მოჭარბებული სახელმწიფოს ჩარევა დაფინანსების კუთხით. დაზღვევას საყოველთაოდ დაზღვევა ხო საერთოდ აღარ არის, საყოველთაოდ დაფინანსება გვია მაგას აღარ. ეხლა კიდე ის დამატებით და ფასების დადგენა ამდენი იმეებით. აი ჩემი აზრით ეგ ზედმეტია რა და ბიუჯეტსაც აწევს და რა ვიცი შეიძლება ცოტა მოშვება მან და საერთოდ ლიბერალიზაცია მაგ სფეროში განსაკუთრებულად მოსაზრება, რომ სახელმწიფო ანუ დიდია კონცენტრაცია სამედიცინო სექტორში, ანუ კერძო საავადმყოფოები და კლინიკები არის ძალიან ბევრი. აი დიდია კონცენტრაცია. იცით რატომ? რომ მომხმარებელი გაჩნდა სახელმწიფოს სახით. მომხმარებელი ბაზარზე გაჩნდა სახელმწიფოს სახით. რა თქმა უნდა, ეს რეგულირებადი სფეროა სამედიცინო საქართველოს, მაგრამ ესე რომ როგორც მომხმარებელი გაჩნდა და მე შენ აფინანსო ყველაფერი და პრაქტიკულად აჩენს იმას, რომ თუ სახელმწიფო იძახის, რომ მე გადაუდებელ დახმარებას ვაფინანსებ სრულად და არ ყოფს იქ შემოსავლიანობაზე, სოციალურ სტატუსზე და არც არაფერი, რა ვიცი, ან ასაკს იძახის, ან რა ვიცი, განურჩევლად ყველას ვაფინანსებ, იმაზე მეტი ადგილები იქმნება რეანიმაციულ განყოფილებაში, რამდენადაც საჭიროა, ხო? ანუ
როცა გამომიცხადებს ბიუჯეტი რომ მე შენ რაღაცებს შევიძენ ის ყველა შემთხვევაში გავჩდები. ამიტომ ესეც გაჩნდა. თორე კერძო სადაზღვო კომპანიებით დაფინანსებული ჰოსპიტალები აბა იქ უკან ნახე, იქ ბაზარი კარნახობს ფასებს. რა გაქვს თქვენი შეფასებით სიმდიდრე, რომელიც შეიძლება რომ მთელ ქვეყანაზე გადავანაწილოთ? რაც შეიძლება რომ გამოვიყენოთ სახელმწიფო მთავრობამ, არ ვიცი, კერძო სექტორმა. ჩემი აზრით ყოველთვის სოციალობს ეს პოსტულატი, რომ ჯერ უნდა აკეთო ის, როგორც კერძო სექტორმა ისე სახელმწიფო ჯერ უნდა აკეთო ის, რაც ყველაზე სასწრაფოა და ყველაზე საჭირო, ანუ ყველაზე საჭირო. მე რომ უნდა აკეთო ის, რისი გაკეთებაც შეგიძლია. და ჯამში ამ ორს თუ თანმიმდევრულად და რიტმულად აკეთებ, გამოდის რომ შეუძლებელს აკეთებ. ამიტომ ეხა განსასაზღვრია რომ თითოეულ დღეს, აი მაგალითად დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის? აი ეს არის. ის უნდა გააკეთო. ეხა ჩემი აზრით ცოტა დაგვიანებული ასე ვთქვათ რეაქციები არის, მაგრამ არ არის ისეთი შეცდომები დაშვებული ამ რეაქციებში, რომ თქვათ ეს რაღაცა კატასტროფულ ან სულ შედეგებს იძლეოდეს. მაგრამ დაგვიანებულები არის. მაგალითად იგივე ეს სოციალური დახმარება. თუ გადაწყდა სოციალური დახმარება, მაშინვე ხისიერად მაშინვე უნდა მოხდეს. ეხლა იმდენად დაგვიანებულია, რომ რა ვიცი რა, აზრსაც კარგავს ეს ბიუჯეტიდან, იმიტომ რომ განცდა მოლოდინები სულ ესეთ მუდმივ მოლოდინებში არ უნდა ამყოფო საზოგადოება, ხო? სრულ მოლოდინების არსებობა არის კიდე ძალიან მნიშვნელოვანი, სრულ მოლოდინებების შექმნა. ხა გასაგებია წინასაარჩევნო პერიოდია და ესეც რა გავიზარდეთ როგორც ახალწლები? ალბათ გავიზარდეთ. მე თუ ვადარებ წინაარჩევნების პერიოდს და ოჯახში ჩემთანაც, მშობლებთანაც დაკავშირებით ჩემ სამეგობრებში მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ეს პოლიტიკური სიმწიფე. პოლიტიკოსები თუ ხვდებიო? არა მგონი ახლა პოლიტიკოსობა ან ცოტა შეუძლია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როგორც კი ეს ყოფაქცევაში გადაგვივა ეს საჭიროს კეთება და რაც შემიძლია იმის კეთება, გაკეთება შეუძლებელი. ეხლა შეხება ამ დღეს რა არის საჭირო გასაკეთებელი და რა შეგვიძლია. ვიცით, რომ ინფრასტრუქტურის დიდი პროექტები არის დაგეგმილი, მათ შორის ისეთი პროექტები, რომელიც საგარეო ვალის აღებასთან არის დაკავშირებული, ხო? და ეს არის გრძელვადიანი ეფექტების, ეს უთუოდ კარგი თემაა, არ არის სადაო. 7.5 მილიარდი. აი არ არის სადაო, რომ აი ეს მოგცემს გრძელვადაში დიდ შედეგს. მაგრამ რაღაცა ინფრასტრუქტურის პროექტები არის, ხან ჩამონათვალზე კონკრეტულად არ მინდა საუბრო. რაც არ არის პრიორიტეტული. ვთქვათ, რაღაცა ხაზი, გზა არის, შეიძლება მარტივად შეკეთდეს და არ არის იქ ავტო მაგისტრალის გაკეთების საჭიროება კრიტიკული, ამას ვიძახი. და აი ესეთი გადანაწილება, ვთქვათ, კრიტიკულობის და მიხედვით. იმიტომ რომ პანდემია, თორე პანდემიის სიტუაცია რო არ ქონდეს, ესეთ გადანაწილებას აზრი არ აქვს. თის კურორტები ზოგადად თემაა. იმიტომ რომ მგონია რომ მაგას პანდემიაც ძალიან დიდად ვერ დაარტყავს, ისე როგორც სხვა თემებს, ვთქვათ, ვიზიტორებს 2-3-4 დღიან ვიზიტორებს, მაგრამ თის კურორტების განვითარება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რა გვაქვსო რომ ამ კითხებით ერთ-ერთი თემა, იმიტომ თის კურორტები ყველა შემთხვევაში ბუნებრივ მოცემულობებს საჭიროებს და სხვას არ აქვს, ჩვენს გარშემო ბევრს არ აქვს ეგ და ახლოსა ვართ ევროპასთან. აი ცოტა ელემენტარული ინფრასტრუქტურის შექმნა იქ, ელემენტარულად რო ვთქვათ, სანიაღური არხები არ არსებობს, მაგალითად ბაკურიანში. ხო? სანიაღური არხებია და აფუჭებს უკვე გაკეთებული ინფრასტრუქტურასაც, რაც უნდა, ანუ ელემენტარული რაღაცებია, წყლის თემებია, ხო? იქ ამ სეზონზე წყალი არ იყო მაგალითად, ხო? ანუ ამას ხო ვერ შეძლებს ერთი და ორი კომპანია. ანუ ყველაზე კრიტიკულად რაც არის, აი ეს უნდა აკეთოს სახელმწიფო. ის და რაც შეუძლია კიდევაც. თუ არ შეგვიძლია რაღაცების გაკეთება,
იმას თავი უნდა დავანებოთ. მაგალითად არ შეგვიძლია კოსმოსური დეტალების წარმოება, ხო? არ შეგვიძლია. კურსმა ცოტა დაიწია. კურსმა დაიწია, ცოტა კი კარგად დაიწია, მაგრამ მე კარგად დაიწიას, იმიტომ ამბობ, რომ თავის დროზე კარგად დაიწია. იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო გამყარდება ლარი, რა ვიცი. იმედია, ხო? მოლოდინები იყო ცოტა რთული და მოლოდინების გამო. ის რაღაცა არ იყო ყველა რა პრინციპში არ დახარჯა ხალხმა. ამბობდა, რომ არ არის ეს ის კურსი, წონასწორული კურსი მოკლედ რა, რომელიც უნდა იყოს რაღაც ცოტა. კი, ბანკების ინდიკაცია უფრო სწორი იყო, მაგრამ ნელ-ნელა ჩამოდის და კარგი არის. დავსტაბილურდებით. ბატონო, დიდი მადლობა. წარმატებები თქვენ. თიბის დაზღვევას წარმატებები, კიდევ სხვა მიმართულებებით, რომლითაც საქმიანობთ თქვენ და რა ვიცი, მადლობა BMG Drive-ის რუბრიკაში სტუმრობისთვის. ბოლოს მადლობა, რომ ესე უსაფრთხოდ გამოგზაურა მის უსაფრთხოებას. მადლობა, ჯანმრთელობა. არ არის გაბუქეთ და წარმატება ბოლოს. მადლობა. საგანგებო ჩერჩეული მონატრებული გემოს დაბრუნების ადგილი, რომლის წარმოებას თავდაპირველად ქუთაისში მეწარმე რევაზ დვალიშვილმა დაიწყო, რომელიც კომპანია დვალიშვილი წყობის დამაარსებელი იყო. აი ეს ახალი სიცოცხლის ამბებზე და გეგმებზე შალვა ჩოჩელი ქართული ლუდის კომპანიის კომერციული სამსახურის ხელმძღვანელი მოგუყვება. ივნისიდან საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების კიდევ ერთი ნაწილი იხსნება, თუმცა კვლავ რჩება სავალდებულო ხასიათის შესასრულებელი მოთხოვნები. ბოლო აღწერის მონაცემების თანახმად ქვეყანაში საპენსიო ასაკის 762,621 ადამიანი ცხოვრობს. შესაბამისად, ქვეყნის მოსახლეობის მეხუთედი COVID-19 პანდემიის მიმართ მაღალი ან საშუალო რისკის მატარებლად შეიძლება ჩაითვალოს. ნათქვამი არის კორონავირუსის წინააღმდეგ საქართველოს მთავრობის მიერ გატარებული ღონისძიებების ანგარიში. ამავე ანგარიშის თანახმად სარეკომენდაციო ხასიათის შეზღუდვებმა ქვეყანაში ეფექტი ვერ გამოიღო და ამიტომ დოკუმენტში წერია, რომ ეს ვირუსის გავრცელების, მოქალაქეთა უმრავლესობის დაინფიცირების და ქვეყნის ჯანდაცვის სისტემის ჩამოშლის რისკებს ზრდიდა, რის გამოც დადგა დღის წესრიგში მკაცრი ზომები და საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების აუცილებლობა. პარლამენტში სიტი პარკის ჯარიმების ჩამოწერის შესახებ კანონპროექტია დარეგისტრირებული. კანონპროექტის ავტორმა რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტზე ზაზა გაბუნიამ განაცხადა ამასთან დაკავშირებით. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმად პირველ კვარტალში ბიზნეს სექტორის ბრუნვა 3.9%-ით არის გაზრდილი და 26 მილიარდი ლარი შეადგინა. პირველ კვარტალშივე საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით 75 ლარით და 20 თეთრით გაიზარდა და საშუალო ხელფასმა შესაბამისად 1227 ლარი შეადგინა. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ვაჭრობის ფინანსირების პროგრამამ EBRD-ის 27 ბენეფიციარ ქვეყანაში მისი საუკეთესო პარტნიორი საფინანსო ინსტიტუტები დაასახელა. საქართველოში EBRD-ის საუკეთესო პარტნიორად ვაჭრობის ფინანსირების მიმართულებით TBC ბანკია დასახელებული. 2020 წელს პროგრამამ გააძლიერა მისი მხარდაჭერა, რაც უზრუნველყოფს ვაჭრობის გაძლიერებულ დაფინანსებას, რაც რეკორდულ 1.9 მილიარდ ევროს შეადგენს წლის პირველ ხუთვეში. EBRD-ის მიერ გავრცელებულ განცხადებაშივე ნათქვამია, რომ 2020 წლის პირველი 5 თვის განმავლობაში ვაჭრობის ფინანსირების პროგრამის მეშვეობით ბენეფიციარ ქვეყნებში გაცემული სესხების მოცულობა არის 1.5 მილიარდ ევრო, რაც დაფინანსების რეკორდული მოცულობაა. პასუხისმგებლიანი დაკრედიტების დებულების ამოქმედებამ 2019 წლის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი დაახლოებით 6% პუნქტით გაზარდა, ამბობს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე სების 2019 წლის ანგარიშის განხილვაზე. სების პრეზიდენტმა ასევე თქვა, რომ პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოს ამოქმედებამ შემცირა მაღალი საკრედიტო ტვირთის მქონე სესხები. გვენეტაძის განცხადებით, ფიზიკური პირების პასუხისმგებლიანი დაკრედიტების ჩარჩოს ამოქმედებამ როგორც მოსალოდნელი იყო ფინანსური სტაბილურობის
რისკი მნიშვნელოვანად შეამცირა. გაუმჯობესდა სესხის მომსახურების და უზრუნველყოფის კოეფიციენტები. შედეგად შემცირდა მაღალი საკრედიტო ტვირთის მქონე სესხები, რომლებიც მოსახლეობისათვის ფინანსური პრობლემების მთავარი წყარო იყო. ფიზიკური პირების დაკრედიტებაში იზრდებოდა ლარით გაცემული სესხების წილი, რაც მოსახლეობის მეტ დაცულობას უზრუნველყოფოდა. მანვე გუშინ კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ გარდა ამისა, პასუხისმგებლიანი დაკრედიტების პრინციპების დამკვიდრებით ხელი შეეწყო სესხების გადამისამართებას უფრო პროდუქტიულ სექტორებში, მაგალითად, როგორიც არის მცირე და საშუალო მეწარმეობა და სხვა ბიზნეს სესხები. საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სხდომაზე ეროვნული ბანკის 2019 წლის წლიური ანგარიშის განხილვისას ფასიანი ქაღალდების ბაზარზეც იყო საუბარი და ითქვა, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში ადგილობრივი სახელმწიფო და კორპორაციული ფასიანი ქაღალდების ბაზრის ზომა დაახლოებით 14 ჯერ არის გაზრდილი. კობა გოვენეტაძის თქმით, ფლიანში და პროდუქტთა მიმართებით ადგილობრივი სახელმწიფო კორპორაციული ფასიანი ქაღალდების ბაზრის ზომა ბოლო 5 წლის განმავლობაში 2.5 ჯერ ზრდას აჩვენებს და 2019 წლის ბოლოს იყო 11%. სების პრეზიდენტი ელოდება, რომ კაპიტალის ბაზრის ზრდის ტენდენციას საპენსიო რეფორმაც დაეხმარება, რაც თავის მხრივ საკმაოდ გრძელვადიანი მასშტაბის დაფინანსების ინსტრუმენტს წარმოადგენს. დეპუტატებს ექნებათ კითხვები ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა პარლამენტში გამართულ სხდომაზე განაცხადა, რომ მას ლარის გაუფასურების ფონზე უფრო მეტი სავალო რეზერვის დახარჯვის მოლოდინი ჰქონდა. თუმცა კობა გოვენეტაძის თქმით, ფაქტობრივად კრიზისის საპასუხოდ რეზერვების თავდაპირველად პროგნოზირებული მოცულობით ხარჯვა საჭირო არ აღმოჩნდა. ეროვნულმა ბანკმა შეგახსენებთ, COVID-19-ისა და ნავთობის ფასების ვარდნისგან გამოწვეული ეკონომიკური შოკის საპასუხოდ პირველი სავალუტო ინტერვენცია 13 მარტს განახორციელა. მაშინ გაყიდული თანხის მოცულობა იყო 20 მილიონი დოლარი, მას შემდეგ სავალუტო ბაზარზე კიდევ 4 ინტერვენცია განხორციელდა, საიდანაც 3 40 მილიონი დოლარის მოცულობის იყო, ერთი კი 20 მილიონი დოლარი. ჯამურად კრიზისის ფონზე ეროვნულმა ბანკმა 160 მილიონი დოლარი გაყიდა. რაც შეეხება სავალუტო რეზერვების ჯამურ ოდენობას, ის საერთაშორისო დონორების დახმარების ფონზე მზარდია. 31 აპრილისათვის რეზერვების მოცულობა 3 მილიარდ 470 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის იგივე თვეს თუ შევადარებთ მონაცემებს, 77 მილიონი დოლარით მეტია. საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, ეროვნული ვალუტა არც ასე სწრაფად უნდა უფასურდებოდეს და არც ასე სწრაფად არ უნდა მყარდებოდეს. ჟურნალისტებთან საუბარში ირაკლი კოვზანაძემ ეროვნული ბანკის ანგარიში შეაფასა და თქვა, რომ 2019 წელი არ იყო მარტივი წელი და ეროვნულმა ბანკმა მთელი რიგი მიმართულებით თავით წარმატებით გაართვა გასულ წელს. საქართველოს პარლამენტში სითი პარკის ჯარიმების ჩამოწერის შესახებ კანონპროექტია დარეგისტრირებული. ეს კანონპროექტის ავტორმა რეგიონული პოლიტიკის და თვითმმართველობის კომიტეტის თავმჯდომარე ზაზა გაბუნიამ თქვა, ის ამბობს, რომ კანონპროექტის დამტკიცება სავარაუდოდ ივნისის თვეში მოესწრება და ის გამოქვეყნებისთანავე შევა ძალაში. მისი განცხადებით, საქმე ეხება ჯარიმებს, რომელიც წარმოშობილი არის 2018 წლის 10 აპრილამდე და რომელთა აღსრულებაც ჯერ არ მომხდარა. განმარტებითვე, მოქალაქეები სრულიად გათავისუფლებული იქნებიან ამ კანონის მიღების შემდეგ ჯარიმის, საურავის და აღსრულების ხარჯების გადახდისგან და მოიხსნებათ ფინანსური დავალიანება. საერთო ჯამში ასეთი ჯარიმების ოდენობა დაახლოებით 850.000 ლარს უტოლდება. ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, ჯანდაცვის სამინისტროს და სისტემის განვითარების სტრატეგია რამდენიმე დღეში იქნება წარდგენილი. ის ამბობს, რომ ამ სტრატეგიის მიხედვით ჯანდაცვის სისტემა წლის ბოლომდე ხარისხობრივად და ინფრასტრუქტურულად გაუმჯობესდება. გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ ვაცხადებთ, რომ ჯანდაცვის სისტემის მიმართ ჩვენი მიდგომა არის ბევრად უფრო კომპლექსური, ჩვენ რამდენიმე დღეში წარმოვადგენთ სწორედ იმ სტრატეგიულ გეგმას, სადაც იქნება დეტალურად გაწერილი, თუ რა ღონისძიებები არის დაგეგმილი შემდგომი 4-5 თვის განმავლობაში და როგორ ვაპირებთ ჩვენ ჯანდაცვის სისტემის გაუმჯობესებას, როგორც ხარისხობრივად, ასევე ინფრასტრუქტურულად და რა თქმა უნდა, გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის ფარგლებში. პირველი ქართული ლუდის ბრენდი აია დაბრუნდა ბაზარზე. ლუდი, რომელიც რამდენიმე წლის წინ გაუჩინა და ახლა უკვე გაყიდვაშია. აია ერთგულ მომხმარებელთან ერთად მზად არის, რომ უალკოჰოლო სასმელების ბაზარზე ახალი სიტყვა თქვას და პოზიციებიც აღიდგინოს.
პირველი ქართული ლუდის ბრენდი აია ბაზარზე ბრუნდება. ლუდის დაბრუნების აღნიშვნა კი ქუთაისში ოქროს ჩარდახის ეზოში მოეწყო. დღეს აიას ბრენდის მფლობელი ქართული ლუდის კომპანია, რომელსაც არაალკოჰოლური სასმელების წარმოების სეგმენტში საკმაოდ დიდი და წარმატებული გამოცდილებაც აქვს. ქართული ლუდის კომპანიის ქვეშ დღეს ბევრი ცნობილი ლუდის ბრენდია და ამიერიდან მათ ჩამონათვალს აიაც დაემატა. დღეს აია არ არის მხოლოდ რაღაცა რიგით ერთი ახალი ბრენდი რა, ეს არის კონკრეტული კულტურული ღერძი, რომელიც პირველ ეტაპზე ალბათ ქუთაისიდან და იმერეთის მხარიდან მოდის და აერთიანებს ამ ნაწილს. თუმცა ვერ ვიტყვით, რომ ეს მხოლოდ რაღაცა ერთი რეგიონისთვის დამახასიათებელია, რადგან აიას სახელი როგორც ბევრმა კვლევამ გვაჩვენა, ბევრი სხვა რეგიონებისთვის არის ცნობილი, მათ შორის რა თქმა უნდა თბილისში. ოდნავ სახეცვლილი შეფუთვით, თუმცა შევეცადეთ, რომ მაქსიმალურად შეგვენარჩუნებინა ის ისტორია და ის მუხტი, ის გემო, ის ყველაფერი, რაც ამ ბრენდს თან ახლავს. აია საკმაოდ საინტერესო ქართული ლუდია, რომლის წარმოება თავდაპირველად ქალაქ ქუთაისში მოღვაწე მეწარმე რევაზ დვალიშვილმა დაიწყო, რომელიც კომპანია დვალიშვილის წყლების დამაარსებელი იყო. ლუდის პირველი ქართული ბრენდი აია თავისი გამორჩეული ფერებითა და ფორმით მოკლე დროში, ჯერ ქუთაისის და შემდეგ მთელი იმერეთის საყვარელ ბრენდად ჩამოყალიბდა. გაჩნდა სახალხო სლოგანებიც, რომლებიც ბრენდს ქვეყნის მასშტაბით კიდევ უფრო პოპულარულს ხდიდა. პირველი ლუდი, რომელიც მე წლების როცა ახალგაზრდა ვიყავი და ავაგემოვნე, სწორედ ეს ლუდი იყო, ლუდი აია და დღეს ორგანიზატორებმა შეძლეს, რომ მე დამაბრუნეს ახალგაზრდობაში წლების წინ და გამახსენეს ეს გემრიელი და ძალიან სასიამოვნო გემო. მისი გემო, რომელიც მახსოვს ბავშვობიდან, ეხაც შვენიერია და საუკეთესო არის ჩემი აზრით. ლუდი აია დღემდე პოპულარული ბრენდია და ამას მოწმობენ ის ადამიანები, რომლებსაც თავის დროზე ეს ლუდი გასინჯული აქვთ. ქუთაისის ლუდი ბევრისათვის საყვარელ ასაკთან და წლებთან ასოცირდება. ქუთაისური ლუდი მსახიობებისთვის, მომღერლებისთვის, შოუ-ბიზნესის წარმომადგენლებისთვის, საუკეთესო გემოსთან და რეალურ შეგრძნებებთან ასოცირდება. ჩემი ბავშვობიდან მახსოვს ლუდი აია, მაშინ ჯერ კიდევ ესე ვთქვათ, ეტიკეტირებული და ბოთლში ჩამოსხმული არ იყო, როცა ჩემი ძმა და მისი მეგობრები, აი ახალ შეღერებული ბიჭები, წამოიღებდნენ ხოლმე ქარხნიდან და იძახდნენ, რომ აი დვალიშვილის ლუდი მოვიტანეთ და ძალიან მოკლედ გულმოდგინეთ და გულდასმით ჩაუჯდებოდნენ და იქნებოდა ეს ფეხბურთი თუ რაიმე კარგი ფილმი, მაშინ სვამდნენ ხოლმე აი ამ ლუდს. აი ეს ლუდი, ეს ეტიკეტი, ეს ბოთლი ჩემთვის არის ბავშვობის დაბრუნება. ვიღაცები მეუნებოდნენ, რომ ჩემთვის ახალგაზრდობის დაბრუნებაო. ვიღაცა მითხრა ჩემი შეყვარებულის დაბრუნებაო, რომელიც ეხა აღარაა ჩემი შეყვარებული და სხვა ცოლი მყავს და ის ქმარი ყავს და რაღაც აი სოციალური კამპანია ჩემთვის აიას დაბრუნება. ნაღდი ლუდი რაია. ქართული ლუდის ბრენდის აიას მფლობელი ქართული ლუდის კომპანია ბრენდ აიას აღდგენაზე მუშაობა 2 წლის წინ დაიწყო. ბიზნეს ჯგუფის მთავარი მიზანი ისეთი პროდუქტების შექმნას წარმოადგენდა, რომელიც იქნებოდა საუკეთესო და რომლითაც იამაყებდნენ მომხმარებლები. გასაბჭოებულ საქართველოში, ქალაქ ქუთაისში ქართული ლუდის პირველი ბრენდი აია პირველად 1953 წელს გამოჩნდა. 2020 წლის 5 ივნის გიყვებით ამბავზე, რომელიც სწორედ ამ ძველი ლუდის დაბრუნებას ეხება, საგანგებოდ ჩერჩეული მონატრებული გემოს დაბრუნების ადგილი, რომლის წარმოებაც სწორედ ქუთაისში მოღვაწე მეწარმე რევაზ დვალიშვილმა დაიწყო, რომელიც კომპანია დვალიშვილის წყლების დამაარსებელი იყო. აი ეს ახალი სიცოცხლის ამბებს და გეგმებზე უკვე შალვა ჩუჩილთან, ქართული ლუდის კომპანიის კომერციული სამსახურის ხელმძღვანელთან გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ მე სხვა სენტიმენტები მაქვს კიდევ აიასთან დაკავშირებით. ბევრი რამე თქვა ანას შესავალ სიტყვაში, ნინი ლუნგურაშვილის სიუჟეტში. ჩემი სენტიმენტები პირდაპირ უკავშირდება აიას დამფუძნებელს და მის ოჯახს. რეზო დვალიშვილი საქართველოს ერთ-ერთი პირველი მეწარმეა, დამოუკიდებელი საქართველოს ერთ-ერთი პირველი მეწარმეა. მე მქონდა პატევი არა მხოლოდ ურთიერთობის მასთან, არამედ მეგობრობისაც და როცა არის საუბარი რაიმე ტიპის ბრენდის შექმნაზე და დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაზე, იქ აუცილებლად უნდა იყოს ხსენებული აიას ბრენდი და რეზო დვალიშვილი. და რაც შეეხება ქართული ლუდის კომპანიას, იცით რა არის ბიზნესი ზოგადად თავის დანიშნულებას მიღმა ხარისხიანი პროდუქტის შექმნისა ამართლებს კიდევ იმით, რომ ის მიმართებას აკეთებს ისტორიასთან, ბრენდებთან მიმართებაში და როცა ამ კომპანიამ
ვახსენებ ბატონ ცეზარ ჩუჩხს და თელმა მისმა გუნდმა დღეს შალვა არის წარმოდგენილი ჩვენთან აღადგინა ეს ბრენდი მან არ აღადგინა მხოლოდ ბრენდის მეხსიერება ეს პატივისცემაა ქართული ბიზნესის და ეკონომიკის ისტორიისა და ამიტომ ცალკე მადლობა ჩემგან ქართული ლუდის კომპანიას არა მხოლოდ ამ პროდუქტისთვის, არამედ იმისთვის, რომ ქართულ მეწარმეობას და რეზო დვალიშვილის ხსოვნას ცემენ პატივს. ქუთაისის საუკეთესო მოკითხები. შალვა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. მადლობა მოწვევისთვის. ამ დროს, ამ კრიზისულ ფონზე, ამ პანდემიაში, ამ ლუდის აღდგენის მიზანი, მიზეზი და მთელი ისტორია მინდა რომ მოგიყვეთ გადაწყვეტილებები, როგორ მიიღეთ, რაზე მიიღეთ, დრო როგორ შეარჩიეთ? დიახ, როგორც სიუჟეტში იყო ნათქვამი, დაახლოებით 2 წლის წინ დავიწყეთ ამ ბრენდზე მუშაობა. თუმცა საწყის ეტაპზე არ მიდიოდა ინტენსიური მუშაობა, უბრალოდ ასე ვთქვათ, ზედაპირული. გასული წლის 2019 წლის დასასრულს ეს ბრენდი შევიძინეთ დვალიშვილების ოჯახისგან და გადავწყვიტეთ რომ ამ ბრენდისთვის მეორე სიცოცხლე შეგვეძინა. თუმცა მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე განვიხილავდით ხომ არ იყო დრო რომ ცოტა გადაგვეწია. თუმცა ბოლოს ყველანი ერთადზე შევჯერდით რომ ეხლა არის ის დრო, როდესაც აია უნდა დაბრუნებულიყო. თვითონ აიას ფუძე მდებარე აი არის ქართული სულის ასე ვთქვათ ქართული ბრენდი რომელიც ძალიან უცნაურ ვითარებაში შეიქმნა. აი არის პირველი ქართული ლუდის ბრენდი რომელიც ქართულ ბაზარზე არსებობდა და ამით გულისხმობ იმას რომ ეს არის პირველი ლუდი რომელსაც ერქვა სახელი. ქართულ ლუდის ბაზარზე ბრენდები გამოჩნდნენ დაახლოებით 90-იან წლებში, 90-იან წლების ბოლოს. როდესაც უკვე წარმოვიდა ეს ძირითადი ბრენდები, რაც დღეს ქართულ ბაზარზე არის. თუმცა ჩვენ რომ მოვიკვლიეთ, აღმოჩნდა რომ არსებობდა ესეთი ბრენდი აია, რომელიც 1953 წელს გაჩნდა. და ეს ის პერიოდია, როდესაც არ არსებობდა საბჭოთა კავშირში ბრენდის ცნება. იყო მხოლოდ კატეგორიების დასახელება უხეშად რომ ვთქვათ, არსებობდა მხოლოდ პივა და არ არსებობდა ბრენდი. არსებობდა ქუთაისის ბათუმური, რუსთავური, თბილისის. აი ეს ფორმულა, რაც იყო მაშინდელი, ბევრი იხსენებდა, რომ გაახსენა წარსული ახალგაზრდობა და ასე შემდეგ. ეს ბრენდი, როცა იყიდეთ, ეს ფორმულაც ამაში იყო თუ იყიდეთ სახელი, რომელსაც მოყვება ისტორია და რომელსაც მოყვება მთელი ეს მეხსიერება, მაგრამ თქვენ რა არის ამ ბოთლში მოკლედ? აია. აია არის ბრენდი, რომელსაც ჩვენი შეცვლა არ ჭირდებოდა არაფრის. აი არის ისეთი როგორც იყო მაშინ. ეს არის მთავარი დღეს ეს არის აია. ეს ლოგო რომელიც აქვს ბოთლს ახალია თუ ესეც ეს ლოგო ძველია. ლოგო ძველია და რასაც ჩავაყვება, ნახე, ყველაფერი არის ეს რეალურად დატანილი თვითონ უკვე ლეიბელზე. ანუ ისტორია თვითონ ბრენდის შექმნისა და არსების ანუ 53 წელი რაც ახსენა და რეალურად მონატრება ყველა იმ თემისა, რომ ხდება რომ აია დაბრუნდა. რაიმე კი არ შეიქმნა, არამედ მიმართება რჩება. კი, ანუ აიას არ ჭირდებოდა შექმნა, ან აია უბრალოდ მეორე სიცოცხლე შევძინეთ, თორემ აიას იმდენად ძლიერი მემკვიდრეობა და იმდენად დიდი ფუნდამენტი აქვს მომხმარებლების თავში, ვისაც ახსოვს, რომ ჩვენ ასე ვთქვათ უძლურები ვართ რაიმე შევმატოთ. მაგრამ დაიწყებულად თქვენი გათვლა არ არის მხოლოდ ის ადამიანები, ვისაც ახსოვს აია, ლუდის მომხმარებლები არიან ახალგაზრდებიც ხშირ შემთხვევაში, სეგმენტურად თვლით მის მომხმარებელს თუ იქნება ვთქვათ შეთავაზებები იმ ადამიანებისთვის, ვის მეხსიერებაშიც აია არ არის. არა, ჩვენი მომხმარებლები, ამ ლუდის მომხმარებლები მისი გემოვნური თვისებებიდან გამომდინარე არიან ისევე როგორც მაღალი ასაკის კატეგორია, ასევე ახალგაზრდები, თვითონ ეტიკეტიც ძალიან უცნაური შემთხვევაა, როდესაც ახალგაზრდას რომ მოაჩვენებთ ახალგაზრდულად აღიქვავს მას და ასე ვთქვათ შედარებით მაღალი ასაკის კატეგორიას რომ მოაჩვენებთ, ის თავისებურად აღიქვავს, იმიტომ რომ მას ძველ დროს ახსენებს და ახალგაზრდებს ეს მინიმალიზმი და ეს არაგადატვირთული თანამედროვე ჰგონია. ანუ ესეთი შემთხვევა
ჩვენი გამოცდილებაში არ ყოფილა, როდესაც ორივე ასაკის კატეგორიას ერთნაირად მოსწონდათ პროდუქტი. ლუდის ბაზარზე რა უპირატესობა აქვს? ისევ ისტორიით არის ის, თქვა, მთავარი უპირატესობა დღეს საკმაოდ გადატვირთული არის ძირითადად უცხოური ბრენდებით, რომლებიც ზოგი შემოდის ზოგი ადგილზე იწარმოება, მაგრამ ნაყიდი აქვთ სახელი ან რაღაც უფლება აქვთ მიღებული. მისი უპირატესობა რა არის? ეს არის პირველი ქართული ლუდის ბრენდი. მითხარი გეოგრაფია როგორც თუ მსხვილესი ლუდის და არა მხოლოდ ლუდის წარმოებელი კომპანიის კომერციული ხელმძღვანელი იქნება მხოლოდ დასავლეთ საქართველოს თუ აი ამ კუთხით მოცვა როგორ არის, იმიტომ რომ და რას გეგმავთ ადგილობრივ თუ საერთაშორისო ბაზართან? თავდაპირველად ვფიქრობდით, რომ ეს იყო ლუდი მხოლოდ ქუთაისისთვის. თუმცა მუშაობის პროცესში აღმოჩნდა, რომ თურმე ქუთაის გარეთაც, იმერეთის გარეთაც საკმაოდ მოსწონთ ეს პროდუქტი და რატომაც არ უნდა იყოს აია თბილისში. ანუ ესეთი იგივენაირი მოწონება აქვს დაახლოებით ამ პროდუქტს მთელი ქვეყნის მასშტაბით, იმიტომ რომ განსხვავებულია ყველასგან. ესეთი იქნება ვიზუალით, გემოვნური თვისებებით, ისტორიით მეორე ქართული ლუდი არ არის ფიზიკურად. და შესაბამისად ჩავთვალეთ, რომ ასეთი ისტორიის, ბექგრაუნდის, წარმომავლობის გემოვნური თვისებების მქონე ლუდი უნდა ხელმისაწვდომი იყოს აბსოლუტურად ყველა საქართველოს მოქალაქისთვის. და გადაწყვეტილება კომპანიაშიც და ქართული ლუდის კომპანიაშიც და თქვენ როგორც კომერციული სამსახურის ხელმძღვანელს მიღებული აქვს, რომ ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ ადგილობრივი. რა თქმა უნდა, არ შემოიფარგლება. ეს სწორი გადაწყვეტილება. ასე ვთქვათ, იმერეთის საზღვრებს გატანას და პოტენციურად შეიძლება ექსპორტად საქართველოს საზღვრებს გარეთ ვიფიქროთ უკვე ამ თემაზე. ვიფიქროთ ამ თემაზეც, დიახ. ერთ-ერთ პირველ ქართულ რაგბის გუნდს, რომელმაც დასაბამი მისცა ელიტარულ რაგბისტებს თავის დროზე, ნუგზარ ძაგნიძე და სხვაები ქუთაისში, რომელსაც ასევე ჰქონდა პატივი მეგობრობის მათთანაც ბატონი რეზოსი არ იყოს, ერქვა აია. ამიტომ ეს ბრენდი თავის თავში უამრავ ემოციას აერთიანებს გარდა თავად იმ სითხისა, რაც ახლა ასე თქვა, ახლა მიუხედავად იმისა, რომ მე თავად ლუდის მოყვარული არა ვარ, მოვისმინე სიუჟეტი და ვიცი რა მიმართებები აღძრა ამ ყველაფერს. დიახ, ანუ აია რეალურად ასე თქვა ძველი კოლხეთის დასახელებაა. ძველი ბერძნული წარმომავლობის სიტყვა არის და ბერძნულად აია იყო. შესაბამისად აია არ არის მხოლოდ რაღაც ქუთაისის, ანუ აიას წარმომავლობა ბევრად ადრეა, ვიდრე ასე ვთქვათ საბჭოთა კავშირი ან ვიდრე თვითონ საქართველოს. დიახ, ანუ ძველი კოლხეთის სახელწოდება არის და რეზო დვალიშვილმა სავარაუდოდ ზუსტად მაგიტომ დაარქვა შუას უხეშად რო ვთქვათ გაგანია საბჭოთა კავშირის პერიოდში ლუდს აია, რომ ასე ვთქვათ მიისწრაფოდა საქართველოს დამოუკიდებლობისკენ მიამბოხეს სულიდებს ამ ბრენდში. ზუსტად ეგრეა და თქვენ კიდევ ერთხელ მადლობა ამ ბრენდის დაბრუნებისთვის ბაზარზე, მადლობა მთელ თქვენ გუნდს, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ლუდის მორიგი სახეობა ბაზარზე. ეს არის ისტორიის აღდგენა. ჩვენი მოწოდებაა, რომ ჩვენ გვიჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს, შესაბამისად ვაკეთებთ ყველაფერს, რაც ქართულს გახდის საუკეთესოს. მადლობა კიდევ ერთხელ ყველა იმ ემოციისთვის, რომელიც მე შეუერთე საუბარ შალვა ჩოჩილთან, ქართული ლუდის კომპანიის კომერციული სამსახურის ხელმძღვანელთან იმ სიუჟეტის კვალობაზე, რაც აიას ბაზარზე როგორც ბრენდის დაბრუნებას, ასე ვთქვათ, უკავშირდება. ძალიან კარგი და საინტერესო ამბავია და დარწმუნებული ვარ ამ თემაზე ძალიან ბევრი საინტერესო ისტორია გაკეთდება, მათ შორის ერთ-ერთ პირველ ქართულ მეწარმეზე რეზო დვალიშვილთან დაკავშირებით. მადლობა სტუმრობისათვის და წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ უკვე შემდეგი ბლოკის სტუმრის მისაღებად ვმზადებით. TBC კაპიტალის ყოველკვირეული ანგარიშის მიხედვით, რომელსაც საქმიანი მაყურებელი კიდევ უფრო აქტიურ რეჟიმში გაეცნობა ხოლმე, რა ხდება დღეს ბაზარზე, როგორია მომხმარებლების აქტივობა, რაზე ვხარჯებთ უფრო მეც, რამდენად მაღალია მოთხოვნა საბანკო პროდუქტებზე და პირველადი მოხმარების სერვისებზე. TBC კაპიტალის ანგარიშის დეტალებით მერი ჩაჩაინძე, TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში.
მარტის კვირაში უძრავი ქონების ბაზარი უჭრილში 70%-იან კლებას აჩვენებს, თუმცა 7/10 კლება COVID რეალობაში გაუმჯობესებას ნიშნავს. ჩინური წარმომავლობის ინფექციასთან ბრძოლის რეჟიმში მყოფი მსოფლიოს საქართველოს ნაწილში უნახტო დანახარჯები სურსათსა და ფარმაციაზე ზრდას განაგრძობს. კარტოფილსა და ფიტნესზე ხარჯვა ნულთან ახლოს რჩება. აქაც კორონას ეფექტი და გახსნის მოლოდინია. ექიმთან ვიზიტზე ხარჯვა საწყის ნიშნულს დაუბრუნდა. ხარჯვა ჰორეკა სექტორში კვლავ შეჩერებულია და არა მხოლოდ ეს, სწორედ ახლა კორონობისას TBC კაპიტალმა ყოველკვირეული ანგარიშების კიდევ უფრო მეტად მრავალფეროვანი თემატიკით დატვირთა. ჩვენს ფერხულს არ ჩამოვრჩებით და TBC კაპიტალის სიახლეები ბიზნესებისათვის საქმიანი დილის ეთერში იწყება. აქ და ახლა მერი ჩაჩანიძე, TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი გსტუმრობს სტუდიაში. უბრალოდ გვერდება დისტანციურად, მერი მოგესალმებით. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და ვიწყებთ განახლებული ფორმატით ამ ანგარიშების წარდგენას. და აქ და ახლა არ გადავირეოდეთ ჩვენ ამ სიტუაციიდან გამომდინარე და რაღა გუჭის მაშინ. დილა მშვიდობის ამერი და მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყეთ ანუ. დილა მშვიდობის. პირველ რიგში თვითონ მინდა რომ ამ განახლებულ ანგარიშებზე გითხრათ რას უნდა მოიცავდეს, ის რას უნდა ელოდოს უკვე საქმიანი დილის მაყურებელიც თქვენთან ერთად ბიზნესი იმისათვის რომ მიიღოს სრული თქვათ ინფორმაცია გასული კვირის ძირითად ეკონომიკურ პარამეტრებთან მიმართებით. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და რომ მომეცა შესაძლებლობა რომ ჩვენი განახლებული ფორმატის რეპორტი წარმოვადგინოთ. ანუ როგორც იცით ჩვენ 15 მაისს გავაკეთეთ საკმაოდ დეტალური კვლევა და შევაფასეთ ჩვენი მოლოდინები როგორც მაკროეკონომიკაზე, ასევე სხვადასხვა სექტორებზე, როგორც მოკლევადიან, ისე გრძელვადიან პერსპექტივაში და იქვე დავტვირთით ჩვენს პარტნიორებს, კლიენტებს თუ მკითხველებს, რომ ყოველკვირეულ რეჟიმში მივაწოდებდით სწრაფ ინდიკატორებს, რომლებიც მათ საშუალებას მისცემდათ, რომ რეალურ რეჟიმში დააკვირდნენ თუ როგორ აღდგება სხვადასხვა სექტორები და როგორია მომხმარებლის ხარჯვა, ანუ რაზე ხარჯავენ ისინი ფულს და ამის საშუალებით, რა თქმა უნდა, დაგეგმონ და მიიღონ გადაწყვეტილებები თავიანთ ბიზნესთან დაკავშირებით. და ეს იქნება ყველა სფეროსთან მიმართებით. ეს იქნება ყველა სფეროსთან მიმართებაში, ანუ აქ ჩვენ ანალიზში ვიყენებთ როგორც საჯარო ინფორმაციას, ასევე უშუალოდ TBC ბანკის ინფორმაციას პლასტიკური ბარათებით გადახდაზე, რომელთაც რეალურ ინფორმაციაზე, ანუ ყოველკვირეულ რეჟიმში გვაქვს შესაძლებლობა, რომ დავაკვირდეთ, რომელ სექტორში ხარჯვები როგორ მიმდინარეობს და ამის გაზიარება და ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით ვაკეთებთ ანალიზს და ამის გაზიარება ხდება ჩვენი მომხმარებლების. და განსაკუთრებით საინტერესოა ეხლა როცა ეკონომიკის გახსნის ეტაპები დაიწყო, სწორედ ამ დინამიკის განსაკუთრებული სხვაობის, თქვათ, აღქმა ნებისმიერ ტიპის ბიზნესისთვის და მოდი ამ კვირის ძირითად მიგნებებზე დავიწყოთ უკვე საუბარი. მე რამდენიმე ჩამოვთვალე კიდეც, რომელიც თქვენთვის ფოკუსში მოექცა და მივყვეთ ეტაპობრივად, ეს არის იპოთეკური სესხების შედარებით გააქტიურება, მიუხედავად იმისა, რომ კლება წინა წელთან მიმართებით არის ძალიან დაბალი. აქ თქვენს რაპორტში ეყრდნობით თუ არა მხოლოდ TBC-ის მონაცემებს თუ ეს ზოგადი ინფორმაცია? ჩვენ ორივეს ვეყრდნობით, ესე რომ ვთქვათ, ანუ ერთის მხრივ იპოთეკების მიმართულებით, რა თქმა უნდა, ეს არის მხოლოდ TBC ბანკის ინფორმაცია. რა თქმა უნდა, იპოთეკებზე ინფორმაცია არის საჯარო, მაგრამ არის ესე ვთქვათ time lag-ი, ეროვნულ ბანკში როდის რეპორტდება ეს ინფორმაცია, ამიტომ ჩვენ გამოვიტანეთ და ყოველკვირეულ რეპორტში ავსახავთ მხოლოდ TBC ბანკის ინფორმაციას, მაგრამ ასევე არის საჯარო ბანკის საჯარო რეესტრში დაფიქსირებული ტრანზაქციები, რომლებსაც ასევე ვაკვირდებით. და აქ მაჩვენებლებს რომ შევეხოთ უშუალოდ, ანუ იპოთეკებში დაახლოებით 73%-იანი შემცირებაა წლიდან წლამდე და ეს დაახლოებით ემთხვევა საჯარო რეესტრში დაფიქსირებული ტრანზაქციების რაოდენობას, სადაც 70%-ამდე შემცირებაა მაისიდან მაისამდე, რაც გაუმჯობესებაა წინა კვირასთან შედარებით, სადაც 73% იყო შემცირება, ხოლო აპრილის შუა რიცხვებში დაახლოებით 97%-იან შემცირებასთან გვქონდა საქმე. ასევე ამ რეპორტში ვფარავთ და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ალბათ ფასების შემცირება და მოლოდინები. ანუ საქართველოს ეროვნული ბანკის ინდექსის მიხედვით 2020 წლის თებერვალთან შედარებით მაისში ბინების ფასი დოლარში 4%-ით არის შემცირებული, ხოლო ლარში ფასები შედარებით სტაბილურია. მკვეთრ კლებას განაგრძობს ქირის ფასი დოლარში, რომელიც 2020 წლის თებერვალთან შედარებით დაახლოებით
მაისში 12%-ით არის შემცირებული. როგორც იცით, ქირის ღირებულება, ბინის გასაყიდი ფასის ცვლილების წინვწრები ინდიკატორია. შესაბამისად, ბინების ფასების კლება შემდგომ პერიოდში ისევ არის ნავარაუდები. თუმცა საქართველოს სახელმწიფოს მიერ დაანონსებული ხელშემწყობი პროგრამამ შესაძლებელია რომ ეს შემცირების ეფექტი შედარებით გაანეიტრალოს და მათ შორის ქირაზეც მე თუ აქ შემთხვევაში იპოთეკაზე არის და მოთხოვნაზე იპოთეკაზე, ანუ პროგრამა რომელიც დაანონსებულია, ძირითადად მიმართულია პირველადი მოთხოვნის გასაგებია. კი ბატონო, გავაგრძელოთ. კარგი, გასაგებია. პირველადი მოთხოვნის ნაწილში ფაქტობრივად მთელი ამ პერიოდის განმავლობაში პირიქით ზრდა იყო სურსათის ყიდვის წილში და ეს დანახარჯებზე არის ხო საუბარი. წინა პერიოდიც აჩვენებდა ამას. რამდენად გაჩნდა სხვა მიმართულებებით ხარჯვა უფრო აქტიური მაისის ბოლო კვირაში? გარდა იმისა, რომ Google-იც კი ადასტურებს, რომ არის ასე შემთხვევაში გააქტიურებული ვართ და ცოტა ამოძრავდით. კი, ნამდვილად გააქტიურებული ვართ და ამოძრავდით, რაც შეეხება ხარჯვებს, თუ დავუშვათ აპრილის განმავლობაში ჩვენი საქართველოს მომხმარებლების და რეზიდენტების ძირითადი დანახარჯები მოდიოდა სურსათზე და ფარმაციაზე, ქცევა მნიშვნელოვნად არის შეცვლილი და მაისის ბოლოდან კლების ტემპი შემცირებულია და პირიქით მაისის ბოლოში უკვე პოზიტიური ტრენდი აჩვენა არასურსათზე და ფარმაციაზე დანახარჯებმა. ეს არის წილობრივად, ანუ საერთო დანახარჯების, მაგრამ რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, აი გასულ წელს დანახარჯები რამდენიც იყო, იგივეს ხარჯავენ ადამიანები თუ არა და ხომ არ არის მოლოდინი რაღაცა, ვთქვათ, კიდევ უფრო გართულებული პერიოდისა ხარჯების შემცირების, ვთქვათ, ერთ-ერთი განმაპირობებელი. ხარჯების შემცირებებში ეკონომიკური მოლოდინიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მოსალოდნელია, რომ ჯამურად შემცირება იყოს და აქ ასევე მნიშვნელოვანია, რომ ხარჯვაზე, ანუ სხვადასხვა სექტორებში მნიშვნელოვანი იყო ტურისტების დანახარჯები, შემოსული ტურისტების დანახარჯები, რომელშიც, რა თქმა უნდა, თბის კაპიტალის რეპორტის მიხედვით შემცირებას ველოდებით შემოდინებებში დაახლოებით 75%-ია, რომელიც სხვადასხვა პროპორციით, სხვადასხვა სექტორებზე აისახება, იქნება ეს სურსათის ხარჯვაზე, სადაც დაახლოებით 15%-იანი წილი ეჭირა, ტურისტების ხარჯვას შოპინგი, სადაც 20%-იანი წილი ეჭირა, თუმცა ამის და მიუხედავად, ანუ, როდესაც ამ რეპორტებს უყურებთ, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ვისაუბროთ გადავადებულ მოთხოვნებზე. და მაისის ბოლოს და ივნისში ზრდებს, რასაც დავინახავთ, ამან ზედმეტი ოპტიმიზმი არ უნდა მოგცეს, რომ მთელი წლის განმავლობაში ეს ზრდა ესე შენარჩუნდება, რადგან ვსაუბრობთ გადავადებულ მოთხოვნაზე და წლის მეორე ნახევარში ალბათ ეს ზრდის ტემპი უფრო დასტაბილურდება. ამის ძალიან კარგი მაჩვენებელია მაგალითად სამშენებლო სექტორი, სადაც დაახლოებით 60-70%-იანი ზრდა მაისის ბოლოს, სამშენებლო მასალებზე ვსაუბრობ ამ შემთხვევაში, სადაც აუცილებლად გადავადებული მოთხოვნაა ეს და 70%-იანი ზრდა ყოველწლიურად მაშინ, როდესაც ჯამურად დეველოპმენტის სექტორში კლება გვაქვს ნავარაუდები, ალბათ არ შენარჩუნდება. თუმცა აღდგენაა და თან ცალსახად პოზიტიური, რასაც ხედავთ, გრძელდება სამომხმარებლო საქონელზე, ტრანსპორტის მიმართულებითაც, ესეც ეხმიანება, მე როგორც ვხვდები, საკარანტინო პირობების გადახედვას და მოხსნას და იმავდროულად მაგალითად ექიმთან ვიზიტის თემა გაქვთ პრეზენტაციაში გამოყოფილი, რომელიც პირდაპირ იდენტიფიცირებულია, რომ ის ფაქტიურად დაუბრუნდა უკვე საწყის ნიშნულს, რომელიც თქვენთვის იყო რაღაცა ათვლის წერტილი, როგორც გავიგე, ხო? არა მხოლოდ დაუბრუნდა, არამედ პირიქით, ექიმთან ვიზიტებზე დანახარჯები წლიდან წლამდე დაახლოებით 25%-იან ზრდას აჩვენებს. რაც ასევე გადავადებული მოთხოვნაა და ასევე გაიზარდა დაახლოებით 21%-ით სამედიცინო აღჭურვილობაზე დანახარჯები მაისის ბოლოს.
გასაგები. ძალიან ბუნებრივი არის მონაცემი, როდესაც თქვენს პრეზენტაციაში ვნახავთ, რომ ჰორეკა სექტორში ხარჯვა იყო შეჩერებული, ამ კვირიდან გაიხსნა მხოლოდ, მაგრამ მარტივად შეიძლება აიხსნას ერთის ხრევი ის, რომ ტანსაცმელზე მოთხოვნა 25%-იან ზრდას აჩვენებს, თუმცა ამავე დროს უნდა გაგვახსენოს, რომ ტანსაცმლის მაღაზიებიც ორშაბათიდან, ანუ ამ კვირიდან არის გახსნა და ჩვენ ვსაუბრობთ ამ დრომდე პერიოდზე. ანუ შეიძლება ითქვას თუ არა, რომ 25%-იანი ზრდა სრულად ონლაინ შეძენებზე მოდიოდა, მათ შორის ტანსაცმლისა, რაც თქვათ თქვენს ანგარიში ხდება. დიდწილად ზრდა ელექტრონული კომერციის გააქტიურების გამოა და ეს არა მარტო ტანსაცმლის სექტორში, განსაკუთრებით ელექტრონული ტექნიკის მაღაზიებმა ძალიან სწრაფად მოერგნენ რეალობას და აქტიურად დაიწყეს ონლაინ თავიანთი პროდუქციის გაყიდვა და შესაბამისად ეს მძიმე პერიოდი, ჩაკეტილობის პერიოდი, რომელიც ჰქონდა, მან მოახერხეს და შემოსავლების მნიშვნელოვანი ნაწილი არ დაკარგეს. და ძალიან საინტერესო არის სასტუმროებთან დაკავშირებული ჯავშნები. გიორგი საუბრობდა, მე მგონი გუშინ ქონდა კი, გუშინ ქონდა, რომ რაღაცა პოზიტივებია ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენი გამოკითხვა, ანუ გაცილებით მასშტაბურია და მომცველი, ვიდრე თქვათ წრე, რომელსაც თანაც მე მოვედი შეხებაში, რომლებიც მიდასტურებენ ივლისის პერიოდიდან გარანტირებულ ჯავშნებს, თქვენს გამოკითხვაში მე რაც ვნახე არის საუბარი უკვე ივნისი-ოქტომბრის პერიოდზე თუ არ ვცდები. მე მგონი ესე არის. ჩვენ გვაქვს ივლისი, ანუ ივნისიდან, რა თქმა უნდა, რეგიონებში, ბათუმსა და რეგიონებში პატარა ზრდა შეინიშნება, ანუ ეს ძირითადად ადგილობრივი მოთხოვნით არის გამოწვეული. ივლისში ჯერჯერობით დატვირთულობა მხოლოდ 10%-ია, აგვისტოში დაახლოებით 14%-მდე და რა ძალიან საინტერესოა, დატვირთულობა სექტემბერში თითქმის 36%-ია, მაგრამ აქაც უნდა გვესმოდეს, რომ სექტემბრის ჯავშნები ეს არის ძირითადად და დიდწილად გაკეთებული პრე-კოვიდ პერიოდში ჯავშნები, რომელიც არ გაუქმებულა. ამიტომ ეს ჯავშნები შესაძლებელია გაუქმდეს ან ახალი მოთხოვნით ჩანაცვლდეს. კარგი და ალბათ ჩვენ გარკვეულწილად სექტორული ხარჯვის დინამიკა ვახსენეთ, თუ აქ რაიმე შესავსებია, ესეც აუცილებლად უნდა ვთქვათ, ცალკეული მიმართულებების მიხედვით და უკვე მნიშვნელოვანი თემა არის ემიტენსები, გადმორიცხვები, უკვე აი ეს ბალანსი, რომელიც ცხადია ჯერჯერობით რჩება ნეგატივში, ეს მოსალოდნელი იყო და რთული განსაჭვრეტი არ არის, მაგრამ მეორეს მხრივ ასევე ფაქტია, რომ არის პოზიტიური ცვლილება წინა პერიოდთან შედარებით. კი ბატონო. უშუალოდ შემოდინებებსა და გადმორიცხვებთან დაკავშირებით დაახლოებით აპრილში 40%-იანი შემცირება გქონდა, თუმცა რა თქმა უნდა ზრდა შემცირებულია და მაისში შემოდინებები უკვე 17%-მდე არის მხოლოდ შემცირებული წლიდან წლამდე და აქვე აღსანიშნავია, რომ ევროკავშირიდან და ინგლისიდან გადმორიცხვები იქით პოზიტიურ ტრენდს აჩვენებს და 8%-იანი ზრდაა წინა წელთან შედარებით. თუმცა ყველაზე დიდი შემცირება არის რუსეთიდან, სადაც 40%-იანი შემცირებაა მაისში. გასაგებია. მერი, ჩემი ბოლო კითხვა, ამითი რომ ამოვწუროთ, ეხება გარკვეულწილად ჩვენ მაინც შევეხეთ Google-ის აი ამ ცნობილ მობილობის დინამიკას, რომელიც ერთის მხრივ რაღაცას გვიქარვებდა ამ 3 თვის განმავლობაში, როცა ყველანი ჩვენს გარდა გამოკეტილები ვიყავით ამ შემთხვევაში და აგერ ექიმებთან ვიზიტებზეც აისახა ეს ყველაფერი მე მგონი ძალიან დამატულად მე მაინც ყოველს კიდევ სიფრთხილეს და ჯანმრთელობას უსურვებ რა არის პირადად თქვენთვის Google-ის მობილობის დინამიკა ანუ რა ინდიკაციას გაძლევთ ამ შემთხვევაში და რატომ არის მნიშვნელოვანი ამ კვლევის ფარგლებშიც და ზოგადად მომხმარებელმა ყურადღება მიაქციოს ამ თემას რომელიც არ იყო თქვა ესეთი აქტუალური წინა პერიოდში რა თქმა უნდა Google-ის მობილობა გვიჩვენებს თუ როგორ გადაადგილდება ხალხი გამოსვლის ტემპი როგორია სამსახურში დაბრუნების ან თუნდაც გარეთ სარეკრეაციო ზონებში სიარულის ტემპი როგორია და აქაც ვხედავთ რომ რა თქმა უნდა ხალხი ბევრად უფრო მობილური გახდა ვიდრე იყო დაუშვათ მარტი-აპრილის განმავლობაში როდესაც სრულიად გამოკეტილები ვიყავით თუმცა ამ მობილობის ინდექსის მიხედვით
საქართველოს უფრო ნაკლებს მოძრაობს ვიდრე ევროკავშირი და იგივე დსთ-ს ქვეყნები. თუმცა ალბათ ამ გახსნებთან და შეზღუდვების მოხსნასთან ერთად, რომელიც უკვე მაისის ბოლოს დავიწყეთ, იმედი გვაქვს, რომ ქართველები აქტიური ხალხი ვართ და აქტიურად დავიწყებთ მოძრაობას და გადაადგილებას უკვე ივნისიდან და ამას ჩვენს რეპორტში აუცილებლად ავსახავთ. აქ და ახლა მოძრაობას ჩვენ გავაგრძელებთ ყოველ პარასკევს, კი ბატონო, და მადლობა მერი ჩაჩანიძეს ჩართვისთვის. იგი TBC კაპიტალის მმართველი დირექტორია და ჩვენ გვექნება პატივი BMG-ს გუნდს რომ ყოველ პარასკევს აღნიშნული კვლევა წარმოგიდგინოთ. მერი ბედნიერ დღე, საქმიანი დღეს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. დაუბრუნდებით ამ კვლევას ყოველკვირეულად. ახლა კი საკრედიტო საგარანტიო სქემაში შეტანილ ცვლილებებზე უნდა მოგიყვეთ. პროგრამის ბიუჯეტი 20 მილიონი ლარიდან 300 მილიონ ლარამდე იზრდება. ცვლილების პროექტი საქართველოს მთავრობის ხდომაზე გუშინ დამტკიц და ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება ამ სქემაში კიდევ ის არის, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ჩართვაც იწყება, რისთვისაც დამატებით 30 მილიონი ლარის ბიუჯეტი გამოიყოფა. თემაზე მიკროსაფინანსო კომპანიების შეფასებები თათია ჩაფიჩაძე მოისმინა და ის ახლა ამ თემით გვერდება. პირდაპირ ეთერში თათია დილამშვიდობის და გისმენთ. დილამშვიდობის. დიახ, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ნათია თურნავას ინფორმაციით მთლიანად საკრედიტო საგარანტიო სქემისთვის 330 მილიონი ლარის ბიუჯეტი გამოიყო, საიდანაც მიკროსაფინანსოებისთვის 30 მილიონი იქნება გათვალისწინებული. ეს კი ნიშნავს იმას, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების სესხების მიმღები მიკრო და მცირე ბიზნესები შეძლებენ, რომ ისარგებლონ სახელმწიფოს თანაუზრუნველყოფით სესხების 90%-ის ოდენობით. ამ გადაწყვეტილებით პრაქტიკულად სახელმწიფოს უზრუნველყოფილი სესხი იქნება არა მარტო ბანკის, არამედ მისოების შემთხვევაშიც, თუ კი ის განკუთვნილი იქნება კონკრეტული ბიზნეს საქმიანობებისთვის. რაც შეეხება ბიზნეს საქმიანობის ჩამონათვალს, მინისტრის ინფორმაციით დარგების ჩამონათვალი, რომლებიც ისარგებლებენ საკრედიტო საგარანტიო სქემით, საკმაოდ ვრცელია. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალის გამგეობის თავმჯდომარე არჩილ ბაკურაძე ამბობს, რომ სქემაში მიკროსაფინანსოების ჩართვა კარგი მექანიზმია იმისთვის, რომ საფინანსო ინსტიტუტებმა გასცენ სესხები მიკრო და მცირე ბიზნესი. ამ დროისთვის კი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი მისი თქმით მისოებისთვის კაპიტალის მოთხოვნის შერბილებაა. ეს მექანიზმი არის ძალიან კარგი საშუალება, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა უფრო გაბედულად გასცენ სესხები მიკრო და მცირე ბიზნესზე. ჩვენ გვქონდა ძალიან პროდუქტიული მსჯელობა ამ პროგრამის პარამეტრებთან დაკავშირებით. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადმოდგა მთავრობამ, კუთხით რომ შეამცირა მინიმალური თანხა, სესხის მინიმალური მოცულობა 20,000 ლარამდე, რაც ნიშნავს, რომ მეტი მომხმარებელი ისარგებლებს ამ პროგრამით. პროგრამა საკმაოდ ფართეა, ის მოიცავს მრავალ წარმოებისა და მომსახურების დარგს, რომელიც პანდემიის და პოსტკრიზისულ პერიოდში საჭიროებს მხარდაჭერას. ეროვნული ბანკი აქტიურად თამაშობს კომერციულ ბანკებთან კაპიტალის მოთხოვნების შერბილების მიმართულებით, რაც უკვე განხორციელდა და იგივე პოლიტიკა აქტიურად გავრცელდება მიკროსაფინანსოების სწორედ ახლანდეთის მუშაობა ამ თემებზე. ასე რომ ყოველმხრივ ჩვენ ძალიან აქტიურ კოორდინაციაში ვართ ჩვენს მარეგულირებელთან. პროექტში მიკროსაფინანსოების ჩართვას პოზიტიურად აფასებენ კომპანია MBC-შიც კომპანიის გენერალური დირექტორის გია პეტრიაშვილის შეფასებით ეს საფინანსო ინსტიტუტებს რისკების დაზღვევის მიმართულებით დაეხმარება, თუმცა საქმიანი დილასთან საუბრისას პეტრიაშვილი აცხადებს, რომ მისოებისთვის ფინანსური გარანტია მხოლოდ მსესხებლის დეფოლტის შემთხვევაში მიიღება, რაც მათ ბანკებთან შედარებით არათანაბარ ვითარებაში აყენებს. სახელმწიფო უდგება გარანტიაში, ესე ვთქვათ, სესხებელს, ეს საშუალებას მისცემს მიკროსაფინანსოებს უფრო მეტი სესხი გასცენ და დაზღვეული იყოს მათი რისკები, ცალსახად არის მისასალმებელი, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ რამდენიმე დეტალი. პირველ რიგში რომ ისარგებლონ მიკროსაფინანსოებმა ამ პროექტით უნდა არსებობდეს ლიკვიდური სახსრები იმისთვის, რომ სესხები გასცენ, ეს თავისთავად პრობლემაა, რომელიც ამ პროექტთან პირდაპირ კავშირში არ არის, მაგრამ პრობლემა რჩება პრობლემად. და მეორეს მე აღნიშნავდი ის, რომ ბანკები და მიკროსაფინანსოები მეტნაკლებად უნდა იყვნენ თანაბარ პირობებში, იმ დადგენილებით, რასაც ჩვენ გავეცანით, ჯერჯერობით გარკვეული ასიმეტრია ჯერჯერობით მაინც არის, ბანკებისთვის ეს არის ფულით უზრუნველყოფილი გარანტია, რაც არის ძალიან კარგი, ხოლო მიკროსაფინანსოებისთვის ეს მხოლოდ გარანტიაა და თანხებს მიიღებენ მხოლოდ კლიენტის სესხებლის დეფოლტის შემთხვევაში. ამ თემაზე ჩვენ გუშინ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ასოციაციასაც ვესაუბრეთ, სადაც აცხადებენ, რომ სექტორმა ეკონომიკის სამინისტროს კონკრეტული დეტალების დაზუსტების მოთხოვნით მიმართა, საბოლოო დოკუმენტი სწორედ ამ თანამშრომლობის დაზუსტების შემდეგ გახდება ცნობილი.
მადლობა თათია მიმოხილვისათვის. ამ თემაზე ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს Forbes კვირას ეთერშიც და ვისაუბრებთ უახლოეს პერიოდში, რა თქმა უნდა, საინტერესო იქნება თავად ბიზნესების პოზიციების მოკითხვაც, ვინც სარგებლობას გააწყობს ამ პროგრამისა. საქმიანი დილას ეთერს კი სულ რამდენიმე წუთში უკვე ელენე კვანჯელაშვილი გააგრძელებს. საქმიანი დილას ანალიტიკა იწყება ძალიან საინტერესო სტუმრებით და თემებით. ორგანიზაცია European Best Destinations-მა თბილისი და ბათუმი პოსტკორონავირუსული პერიოდის 20 ყველაზე უსაფრთხო ევროპულ ქალაქს შორის შეიყვანა. როგორც ამერიკული გამოცემა წერს, მას შემდეგ, რაც ევროპულმა ქვეყნებმა კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების შემსუბუქება და საზღვრების გახსნა დაიწყეს, თანდათან უფრო რეალისტური გახდა საზაფხულო არდადეგების ევროპაში გატარება. აღნიშნული ორგანიზაციის რეიტინგში, რომელსაც Forbes-ი აქვეყნებს, პირველ ადგილზე თბილისია. COVID-19 კრიზისის ფონზე სოციალური დისტანცირებისა და საავიაციო მიმოსვლის შეჩერების გამო სახელმწიფოებმა ათასობით საერთაშორისო კონფერენცია და შეხვედრა გააუქმეს, ან ისინი Zoom-ის ან Webex-ის შეხვედრებით ჩაანაცვლეს. ამის გამო შემცირდა ის თანხაც, რომელსაც საქართველოს მთავრობა მივლინებებზე ხარჯავდა. 2020 წლის ბიუჯეტის შესრულების პირველი კვარტალის შესრულების მიხედვით, ჯამურად მთავრობის მიერ მივლინებებზე დახარჯული თანხა 15.513.000 ლარს შეადგენდა. ეს 2019 წლის პირველ კვარტალთან შედარებით 1.802.800 ლარით, ანუ 14%-ით ნაკლებია. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ვაჭრობის ფინანსირების პროგრამამ EBRD-ის 27 ბენეფიციარ ქვეყანაში მისი საუკეთესო პარტნიორი საფინანსო ინსტიტუტები დაასახელა. საქართველოში EBRD-ის საუკეთესო პარტნიორად ვაჭრობის ფინანსირების მიმართულებით TBC ბანკი დასახელდა. 2020 წელს პროგრამამ გააძლიერა მისი მხარდაჭერა, რაც უზრუნველყოფს ვაჭრობის გაძლიერებულ დაფინანსებას, რაც რეკორდულ 1.5 მილიარდ ევროს შეადგენს წლის პირველ 5 თვეში. თქვენ უყურებთ საქმიანი დილის ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჯელაშვილი ვარ. ამ კვირაში საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოსთვის განახლებული მაკროეკონომიკური პროგნოზი წარმოადგინა. მის მიხედვით 2020 წელს საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების 19%-იანი შემცირება არის პროგნოზირებული. ეს აბსოლუტურ რიცხვებში ინვესტიციების $241 მილიონ შემცირებას ნიშნავს. განახლებული პროგნოზის მიხედვით საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოში 2020 წელს შემომავალი სავალუტო ნაკადების თითქმის $2 მილიარდი შემცირებას პროგნოზირებს. შესაბამისად, საგადასახდელო ბალანსის დეფიციტი კრიზისიდან გამომდინარე მთლიანი შიდა პროდუქტის 11%-ის მოცულობით გაიზრდება. ორგანიზაცია წერს, რომ ამ დისბალანსს საქართველოს დონორი ორგანიზაციებისგან მოზიდული სახსრებით დაიბალანსებს. აქვე ვთქვათ, რომ სავალუტო ფონდის დახმარების ფარგლებში საქართველოში საბიუჯეტო დახმარების სახით $201 მილიონი ამერიკული დოლარი უკვე ჩამოირიცხა სახელმწიფოსთვის. IMF-ის მიერ ყოფილი დახმარება ჯამურად $447 მილიონ შეადგენს. IMF-ის განახლებული მაკროეკონომიკური პროგნოზი საქართველოსთვის ასეთია. ექსპორტის შემცირება 24%, საქონლის იმპორტის შემცირება 21.1%, სერვისების ექსპორტი ტურიზმის ჩათვლით შემცირება 55.7%, სერვისების იმპორტი შემცირება 60%, ფულადი გზავნილები შემცირება 15%, პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირება 19%. გუშინ პრემიერისგან და ეკონომიკის მინისტრისგან მოვისმინეთ ზოგადი მონახაზი თუ როგორ აპირებს მთავრობა ინვესტიციების მოზიდვას. მთავრობა ორი მიმართულებით მუშაობს: ადგილობრივი წარმოების სახალისება და დიდი ინდუსტრიული ჰაბებიდან წარმოების კომპანიების გადმოყვანა საქართველოში. თურნავას თქმით, ეს ყველაფერი ასახული იქნება პოსტკრიზისულ გეგმაში, რომელზეც მთავრობა მუშაობს. ორი ძირითადი მიმართულება, ეს არის ადგილობრივი წარმოების სახალისება იმდაგვარად, რომ ჩვენი დამოკიდებულება იმპორტზე ყველგან სადაც ეს შესაძლებელია შემცირდეს, განსაკუთრებით სადაც საკუთარი რესურსი გვაქვს ჩვენ და ის უნდა გამოვიყენოთ მაქსიმალურად და ასევე ჩინეთიდან, სხვა ტრადიციული ინდუსტრიული ჰაბებიდან გადანაცვლების სურველი წარმოებები და გლობალური კომპანიები გადმოვიყვანოთ ჩვენთან. ამისთვის იქნება კონკრეტული წამახალისებელი პაკეტი, თუმცა ისედაც საქართველოს ყოველთვის იყო მიმზიდველი, მაგრამ ჩვენ ვგზნობთ, რომ ეს არ არის ახლა დღესდღეობით საკმარისი, კიდევ დამატებით წამახალისებელი პაკეტი იქნება, რაზედაც ვისაუბრებთ უკვე იმ სტრატეგიის ფარგლებში.
ჯერ კიდევ მაისში Forbes-ის კვირაში გიორგი ისაკაძესთან სტუმრობისას ნათია თურნავამ თქვა, რომ COVID-19-ის კრიზისის ფონზე მთავრობამ სრულად გადაიაზრა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის სტრატეგია და ის მიმართა იმ საერთაშორისო კომპანიებზე, რომლებიც დღეს ჩინეთში საქმიანობენ. ეკონომიკის მინისტრის თქმითვე, შემუშავებულია დასაბუთებული გზამკვლევი გლობალური კორპორაციებისთვის, ასევე საკომუნიკაციო სტრატეგია, რომლითაც საქართველოს მთავრობა გადის 400-ზე მეტი კორპორაციის ტოპ მენეჯმენტზე და უსაბუთებს მათ თუ რატომ არის საქართველოს ნომერ პირველი არჩევანი იმისთვის, რომ საკუთარი ბიზნესების გადანაწილება მოახდინონ, ვიდრე ეს არის ჩინეთი ან აღმოსავლეთ აზიის სხვა ქვეყნები. Forbes-ის კვირაში მაისში მხოლოდ ის ითქვა, რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობს იმ კომპანიებთან, რომელთა მიერაც ჩინეთში წარმოებული პროდუქცია ევროკავშირში მაღალი საბაჟო გადასახადით იბეგრება. ამ კომპანიებს საქართველოს ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობას თავაზობს. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების 2020 წლის პირველი კვარტალის მონაცემები მომავალ კვირას გამოქვეყნდება, თუმცა წლიურ სტატისტიკას 2019 წლის წინასწარი მონაცემების ჩათვლით თუ შევხედავთ, დავინახავთ, რომ 2017 წლის შემდეგ 2018 წელს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა მკვეთრად შემცირდა, შარშანკი 0.2%-ით გაიზარდა, თუმცა 2014-2017 წლების წლიურ მაჩვენებელს მაინც მნიშვნელოვნად ჩამორჩება. ამის მიზეზად საქართველოს მთავრობა მილსადენის პროექტის დასრულებას ასახელებს, საერთაშორისო თუ ადგილობრივი ბიზნეს ასოციაციები კი სულ უფრო ხშირად და უფრო თანმიმდევრულად და ხმამაღლა უფრო სისტემურ პრობლემებზე საუბრობენ, მათ შორისაა სასამართლო სისტემა, ბიზნეს გარემოს განჭვრეტადობა და ლარის გაუფასურება. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის თემას შევეხეთ ჩვენს ექსკლუზიურ ინტერვიუშიც USAID-ის მისიის ხელმძღვანელთან საქართველოში პიტერ ვიბლერთან. სანამ ამ ინტერვიუს ახლა გაჩვენებდეთ, მანამდე ვიტყვი, რომ გუშინ გახდა კიდევ ერთი ინფორმაცია ცნობილი, რომ ამერიკის მთავრობის გადაწყვეტილებით კორონავირუსის შემცირებისთვის, ეფექტის შემცირებისთვის USAID საქართველოს კიდევ $1 მილიონი დაეხმარება. ეს მხარდაჭერა, რომელიც განხორციელდა გაეროს ბავშვთა ფონდთან პარტნიორობით, მოიცავს სამედიცინო დაწესებულებებისთვის ჰიგიენური და სამედიცინო აღჭურვილობის გადაცემას, სწრაფი რეაგირების ჯგუფების ხელშეწყობას, ინფექციის კონტროლს, ვირუსის გავრცელების პრევენციას და საზოგადოებრივი ჯანდაცვის კომუნიკაციის გაძლიერებას ნათქვამია განცხადებაში. პიტერ ვიბლერი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მნიშვნელობაზე, სასამართლო სისტემის რეფორმის აუცილებლობაზე, უარყოფითი საინვესტიციო გამოცდილების როლზე და კიდევ ბევრ სხვა რამეზე, უბრალოდ რატომ ვუსვამ ამას ხაზს, ამას უკვე ნახავთ ამ გადაცემის მეორე ბლოკში, ანალიტიკას ექსკლუზიურ ინტერვიუს ახლა გაჩვენებთ. ბატონო პიტერ, დიდი მადლობა, რომ პასუხობთ ჩემს კითხვებს. მოდი ჩვენი საუბარი დავიწყოთ იმით, თუ რა გავლენა იქონია COVID-19-მა მსოფლიო ეკონომიკაზე და მათ შორის ცხადია ამერიკის და საქართველოს ეკონომიკაზეც. რა ჩანს უკვე ამ გადმოსახედიდან? პრინციპში ჩვენი ხედვა ალბათ არ განსხვავდება იმისგან, რასაც თქვენ და თქვენი კოლეგებიც აკვირდებით, თუ რა მძიმე გავლენა აქვს ამ ვირუსს პრაქტიკულად ყველა ქვეყანაზე მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მათ შორისაა საქართველოს და რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატებიც. ვიცით, რომ ბევრი ბიზნესი იძულებული გახდა დახურულიყო. ბევრ ადამიანს მოუწია, შეეცვალა მუშაობის ქცევა, გადასულიყო ონლაინ რეჟიმში, ბევრმა ადამიანმა სამსახური დაკარგა. ეს მხოლოდ ამერიკაში ან საქართველოში არ ხდება. მთელი მსოფლიოს მასშტაბით ასია. ეს ყველაფერი ძალიან ბევრი რამის ერთობლიობას მოითხოვს. რესურსებს, რომ გამოწვევს უპასუხო საზოგადოებისადმი ერთგვარ ჰოლისტურ მიდგომას მთავრობებისგან, მათ შორის საქართველოს მთავრობისგანაც. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ის არის, რომ ეკონომიკური დაღმასვლა გაგრძელდება და აღმასვლაც არ იქნება. სამწუხაროდ, ძალიან სწრაფი და ესეც გლობალურად. ჩვენ ვიცით, რომ პანდემიას მძიმე გავლენა ჰქონდა ოჯახებზე საქართველოში, მაგრამ პოზიტიური მხარე ის არის, რომ მთლიანობაში ქვეყანამ, მათ შორის მთავრობამ, მაგრამ კიდევ უფრო მეტად საქართველოს ხალხმა სათანადოდ უპასუხა კოვიდის გამოწვევას. ამის გამო დღეს ჩვენ უკვე ვაკვირდებით, რომ ეკონომიკას აქვს საშუალება გაიხსნას. აქვე კიდევ რამდენიმე მოკლე მოსაზრება. ჩვენ ვიცით, რომ პოსტკოვიდური ეკონომიკა იმისგან განსხვავებული იქნება, რაც პანდემიამდე იყო. ჩვენ მიგოჩნია, რომ ამ ტრანსფორმაციას ამსვლელობას შესაძლებლობაც მოჰყვება. ვფიქრობთ, გამოჩნდება ახალი საშუალებები ციფრული ტექნოლოგიების განვითარების მიმართულებით. ახალი ბაზრების და მომხმარებლების აღმოჩენის თვალსაზრისით საქართველოში წარმოებული პროდუქციის და სერვისებისთვის. და ჩვენ USAID-ში ვცდილობთ საქართველოს კერძო სექტორს დავეხმაროთ, რომ მან მოახდინოს ამ შესაძლებლობებზე კაპიტალიზება. აი აქ საინტერესოა, თუ იმოქმედა COVID-19-მა USAID-ის მხრიდან საქართველოს მხარდაჭერის პრიორიტეტებზე, ახლაც კრიზისის დროს და უკვე შემდეგაც პოსტკრიზისულ პერიოდშიც.
It's a great question. დიდი მადლობა, ძალიან კარგი კითხვაა. ვფიქრობ, მარტივი პასუხი არის ის, რომ პანდემიას არ შეუცვლია ის ზოგადი მიდგომა, რაც USAID-ს აქვს საქართველოს მხარდაჭერასთან დაკავშირებით. ეს პრიორიტეტი ყოველთვის იყო საქართველოს ეკონომიკის ინკლუზიური ზრდის და საქართველოს უწყვეტი დემოკრატიული განვითარების ხელშეწყობა და ასევე საქართველოს დახმარება წინააღმდეგობა გაუწიოს გარემავნე ზეგავლენას. ჩვენი მხარდაჭერის ეს პრიორიტეტები უცვლელი რჩება. პანდემია ჩვენთვის ყოველთვის ის გამოწვევა აღმოჩნდა, რომელმაც დროებით ხელი შეუშალა ამ პრიორიტეტების განხორციელებას. პანდემიაზე ჩვენი პირდაპირი პასუხი ამერიკელი ხალხის გულუხობის პირობებში იყო ის, რომ ჩვენს პარტნიორებთან ერთად ვიზრუნეთ განსაკუთრებით მოწყვლადი ჯგუფების ჰუმანიტარულ დახმარებაზე, მათზე, ვინც პანდემიის გამო ყველაზე მძიმედ დაზარალდა. ჩვენ შევძელით და საქართველოსთვის გამოვყავით საჭირო აღჭურვილობა, სამედიცინო კომპლექტები და ამით მხარდაჭერა გაუწიეთ საქართველოს ჯანდაცვის სისტემას, რომ წინააღმდეგობა გაეწია პანდემიისთვის. ჯამში ჩვენ ვეცადეთ და ვხმარებოდით ამერიკის მხარდაჭერის მთავარ ამოცანას. საქართველო გახდეს დემოკრატიული სახელმწიფოს მაგალითი, ლიდერი ამ რეგიონში, რომელიც ინტეგრირდება ევროპულ და ევროატლანტიკურ ინსტიტუტებში. ეს ყველაზე მთავარი ამოცანები დღესაც ხელშეუხებელი რჩება. რადგან მთავრობების როლი და მათ შორის საქართველოს მთავრობის როლიც ახსენეთ COVID-19-თან ბრძოლის საქმეში. აქ როგორია USAID-ის შეფასება? რამდენად გაართვა საქართველომ ამ ბრძოლას თავი და შემდეგ უკვე გკითხავთ, რა შეიძლება გაკეთდეს უკეთ ან უფრო მეტი? ეს ძალიან კარგი და ამასთან ძალიან ადვილი კითხვაა. ჩვენც USAID და ვიცი რომ ამ თემაზე ჩვენი ელჩი საჯაროდ საუბრობს. ნამდვილად დიდი შტაბ-ბეჭდილების ქვეშ ვართ თუ როგორ გაართვა თავი ამ პანდემიას საქართველომ და აქ გულისხმობ როგორც საქართველოს მთავრობას და ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებს, სერვის პროვაიდერებს, რომლებმაც პანდემიაზე ეფექტური პასუხის გაცემა შესაძლებელი გახადეს, აქ გულისხმობ ექიმებს, ექთნებს, ამასთან პოლიციელებს, უსახელო გმირებს, ვინც მთელი ამ ხნის განმავლობაში მუშაობდა სასურსათო მაღაზიებში, სანიტარული მუშაკები, რომელთა ძალისხმევითაც თბილისი და სხვა ქალაქების სისუფთავეს ინარჩუნებდა. ეს ამ დროისათვის ძალიან კარგი ამბავია და იმედი გვაქვს, რომ ეს ტრენდი ეფექტური პასუხის ამ პანდემიაზე გაგრძელდება და აქ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს თუ როგორ გააგრძელებთ ერთმანეთზე ზრუნვას და პანდემიისთვის წინააღმდეგობის გაწევას საქართველოს მოსახლეობა. კიდევ ერთი რაც ალბათ აღსანიშნავია ამ კონტექსტში ის არის, რომ ამერიკის მხარდაჭერა არ შემოიფარგლება მხოლოდ USAID-ის დახმარებით, არამედ ამ პროცესში ჩართულია მთელი რიგი სამთავრობო ინსტიტუტები და სააგენტოები. საქართველოს ბევრმა საერთაშორისო მეგობარმა, მათ შორის მეგობრებმა ევროპიდან, საერთაშორისო ინსტიტუტებიდან, როგორებიც მაგალითად მსოფლიო ბანკი და საერთაშორისო სავალუტო ფონდი. მათაც შეაერთეს საკუთარი ძალისხმევა, რომ დახმარებოდნენ საქართველოს და ეს მეტყველებს არა მხოლოდ იმ მნიშვნელობაზე, რასაც დასავლეთი და მსოფლიო საქართველოს ანიჭებს, არამედ იმ ნდობასა და თავდაჯერებაზეც, რითაც საქართველოს პროგრესმა თავი დაიმკვიდრა მის ისეთ პარტნიორებში, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი და სხვა საერთაშორისო ინსტიტუტები. ჩვენ მიგვაჩნია, რომ დასავლური კურსი სწორი არჩევანია საქართველოსთვის და ვფიქრობ, ამ მხარდაჭერამ საქართველოს დასავლელი პარტნიორებისგან ეს კიდევ ერთხელ დაადასტურა. და ბოლოს ისიც მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს მხრიდან პანდემიისთვის გაცემულ სწორ პასუხში იმის წვლილიც არის, რომ ამერიკა თავისი სააგენტოების, მათ შორის USAID-ის მეშვეობით და საქართველოს სხვა საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად 10 წლეულების განმავლობაში ინვესტირებას ახორციელებდა საქართველოს ჯანდაცვის სექტორში. დროში გაწერილი მდგრადი ინვესტიციების მეშვეობით საქართველოს შეძლო სისტემების, ინფრასტრუქტურის, რაოდენობის გაზრდა და მართვა, რაც საქართველოს საბოლოო ჯამში დაეხმარა პანდემიისთვის გაეცა ის ეფექტური პასუხი, რასაც ჩვენ დღეს ვაკვირდებით. მადლობა ამ მხარდაჭერისთვის და მიხარია რომ დღესაც მზად ხართ დაეხმაროთ საქართველოს არა მხოლოდ კრიზისულ, არამედ პოსტკრიზისულ პერიოდშიც. რადგან თავად ახსენეთ ის ფაქტი, რომ ამ პერიოდში ეკონომიკური რეალობა შეიცვლება საქართველოსთვისაც და პრინციპში დანარჩენი მსოფლიოსთვისაც, ამ კონტექსტში ჩვენ გვესმის შეფასებები, რომ შესაძლოა საქართველოსთვის აღარ იყოს საკმარისი ის ტრადიციული კონკურენტული უპირატესობები, რაც მას ამ დროისთვის აქვს. თქვათ იგივე მსოფლიო ბანკის ბიზნესის წარმოების მარტივის ინდექსის მიხედვით, რომ საქართველოს როგორც ქვეყანამ უნდა იპოვოს ახალი განმასხვავებელი ფაქტორები, რომ უკეთ შეძლოს კონკურირება ინვესტიციებისთვის. სად ხედავთ საქართველოს თქვენ ამ სურათში? ესეც ძალიან კარგი კითხვაა. ჯერ არც ერთ ჟურნალისტს ასეთი კითხვა ჩემთვის არ დაუსვამს, ასე რომ სუპერ შეკითხვაა. ვფიქრობ, საქართველოს აქვს რამდენიმე კონკურენტული უპირატესობა. ეს ხადია პატარა ქვეყანაა ძალიან ღია ეკონომიკით, ღია ბიზნესის წარმოებისთვის, როგორც თქვენც აღნიშნეთ და ღია ასევე პირდაპირ უცხოური ინვესტიციებისთვის. მოსახლეობა ზოგადად განათლებულია და თუ რეფორმები, რომლებსაც მთავრობა ახორციელებს, საგანმანათლებლო სექტორში ბოლომდე განხორციელდა, რასაც სხვათა შორის USAID
რადიც მხარს უჭერს, უკეთ განათლებული სამუშაო ძალა ნამდვილად შეძლებს საქართველოს მომავალში ეკონომიკური განვითარების ახალ საფეხურზე აიყვანოს. ასევე საქართველოს ვაჭრობის და მისი სავაჭრო პარტნიორების შემდგომი დივერსიფიკაცია, მათ შორის ევროპულ ბაზრებთან მზარდი ინტეგრაცია, იქნება ეს ენერგეტიკული ბაზარი თუ სოფლის მეურნეობის ბაზარი, სერვისები. ვფიქრობ, აქ არის უდიდესი შესაძლებლობა იმისთვის, რომ რეორიენტირება და დივერსიფიკაცია მოხდეს. ვფიქრობ, შესაძლებლობა არსებობს, რომ ახალი ტურისტული ბაზრებისთვისაც უფრო მეტად გაიხსნა საქართველო. ტურიზმი ამ ქვეყნის ეკონომიკის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და ამაზე ცხადია დიდი გავლენა აქვს COVID-19-ს. თან ჯერ ჩვენ არ ვიცით, როგორი იქნება ტურიზმი გლობალურად ამ პანდემიის შემდეგ იმის კვალდაკვალ, რომ ნელ-ნელა მსოფლიო ისევ გაიხსნება. ამდენად ერთი, რაც ნამდვილად თვალშისაცემია ჩემთვის ის არის, რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი შესაძლებლობა მოიზიდოს, თქვათ, ტურისტები ევროპიდან, მეტი ტურისტი ამერიკიდან, მას შემდეგ რაც პანდემია გადაივლის. რეალურად დიდი საშუალებები ჩანს საქართველოსთვის, რომ განაახლოს ტურიზმის სტრატეგია და მოიზიდოს, რასაც ჩვენ ვუწოდებთ უფრო მაღალი და ამატებული ღირებულების მქონე ტურისტები, რომლებიც უფრო მეტ წულს შეიტანენ ამ ქვეყნის ეკონომიკაში. ასევე აშკარად შესაძლებლობები ჩნდება, რომ საქართველოს უფრო მეტად აითვისოს ელექტრონული კომერციის შესაძლებლობები. პანდემიამაც აჩვენა, რომ საქართველოს ინტერნეტი ძალიან კარგად დაკავშირებული აღმოჩნდა, განსაკუთრებით თბილისი და ამ პანდემიამ ვფიქრობ აჩვენა, თუ რამდენად სწრაფად შეუძლიათ ბიზნესებს ონლაინ გადაწყობა. ვფიქრობ, ამ მიმართულებითაც დიდი პოტენციალია ზრდის და განვითარებისთვის. უფრო რომ დავაკონკრეტოთ, რა არის ის სფეროები, სადაც მკაფიო ინტერესია ამერიკელი ინვესტორების მხრიდან? ამ თემას გაკვეთით უკვე შევეხეთ. საქართველოს საკმაოდ დინამიური ეკონომიკა აქვს და კრიზისამდე, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს ეკონომიკა საშუალოდ 5%-ით იზრდებოდა. ეს ნამდვილად ის მაჩვენებელია, რომლის მიღწევა ძალიან ბევრ ქვეყანას ენდომებოდა. ჩვენ ინვესტიციები იქითკენ არის მიმართული, რომ საქართველოს რაც შეიძლება მეტმა მოქალაქემ მიიღოს ამ ეკონომიკური ზრდის სიკეთეები. მათ შორის მათაც, ვისაც ამის შესაძლებლობა აქამდე არ ქონიათ. მაგალითად, უმცირესობათა წარმომადგენლების ნაწილს და სხვა ამ ინკლუზიურობის უზრუნველყოფა მომავალში კიდევ უფრო მეტად გაზრდის ეკონომიკას. რაც შეეხება უფრო კონკრეტულად სექტორებს, უკვე ვახსენეთ ტურიზმი, ვუყურებთ ასევე მსუბუქმრეწველობას, მათ შორის ავეჯის წარმოებას, შეფუთვების წარმოებას და ასე შემდეგ. რაც შეიძლება იყოს გათვლილი ექსპორტზე და ასევე შექმნა სამუშაო ადგილები, ასევე შესაძლებელია ეს იყოს შემოქმედებითი ინდუსტრიებიც, აუდიო, ვიდეო პროდუქცია, დიზაინი, ხელით წარმოება, ერთმანეთთან დაკავშირებული შემოქმედებითი და ანტრეპრენერული ადამიანების გამოცდილება. გარდა ამისა, დიდი აქცენტი კეთდება სოფლის მეურნეობაზე. ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში დამოკიდებულია სოფლის მეურნეობაზე, იმისთვის რომ თავი შეინახოს. ჩვენ გვინდა საქართველოს დავეხმაროთ ამ ქვეყნის სოფლის მეურნეობის სექტორი გარდაიქმნას საოჯახო ეკონომიკიდან უფრო მაღალი ღირებულების მქონე პროდუქციის მწარმოებელ ინდუსტრიად, რომელსაც ექნება უნარი გავიდეს ევროპულ ბაზრებზე და შექმნას უფრო მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილები, იმისთვის რომ ეკონომიკური ზრდა იყოს გაცილებით უფრო მეტად ინკლუზიური. ჩვენ ასევე დავინახეთ ამერიკის მკაფიო ინტერესი პორტების განვითარების ნაწილშიც, თუმცა ანაკლიას შემთხვევაში ეს არ გამოვიდა სამწუხაროდ, რადგან ამ თემას შევეხეთ სხვადასხვა პოზიციების მქონე ადამიანებისგან გვესმის, რომ ამ ტიპის გამოცდილება ერთ ინვესტორთან შესაძლოა გახდეს მაგალითი სხვა ინვესტორებისთვის და ამერიკელ ინვესტორებს ზოგადად საქართველოს ბიზნეს გარემოს მიმზიდველობა დაუკარგოს. ეს სიმართლეა? ჩვენ რასაც ვამბობ დელჩსაც აქვს კომენტარები გაკეთებული ამ თემაზე იმისთვის რომ ქვეყანაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები შემოვიდეს იმისთვის რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა გაიზარდოს რაც ჩვენ ყველას გვინდა და ვიცით რომ ქართულ ხალხსაც უნდა ეს რადგან ეს გაზრდილი ეკონომიკური პოტენციალს ნიშნავს აუცილებელია რამდენიმე პირობა იყოს დაცული. პირველი, სადაც უნდა აბანდებდნენ საკუთარ ფულს ინვესტორები დარწმუნებულები უნდა იყვნენ რომ მათი ინვესტიცია დაცულია. დარწმუნებულები უნდა იყვნენ რომ არსებობს პერსპექტივა რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ მათი ბიზნესი გაიზრდება და ისინი აქედან მოგებას ნახავენ. და ვფიქრობ ეს სრულიად ლოგიკურია ნებისმიერ შემთხვევაში, იქნება ეს ამერიკა თუ საქართველო. მეორე, ინვესტორები უნდა დარწმუნდნენ რომ თუ რაიმე ტიპის სამართლებრივი პრობლემა წამოიჭრება ან სამართლებრივი დავა გახდება საჭირო, ქვეყანაში არსებობს სასამართლო სისტემა, რომელიც ძლიერია, რომელიც პატივს სცემს საკუთრების უფლებას და კანონის უზენაესობას. ეს არის ის, რასაც ზოგადად ინვესტორები განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევენ. ამის გამო შეერთებული შტატები, USAID-ის და ასევე სხვა სამთავრობო სტრუქტურების მეშვეობით ცდილობს საეხმაროს საქართველოს გააძლიეროს სასამართლო სისტემა იმისთვის, რომ სისტემა იყოს სამართლიანი და გამართული, რომ მას უფრო და უფრო მეტად ენდნონ არა მხოლოდ ინვესტორები, კომპანიები, არამედ თავად ქართველი ხალხი.
მადლობა ამ ძალისხმევისთვისაც. დავუბრუნდეთ USAID-ის თემას. რომ გთხოვოთ რიცხვებში მოყვეთ მისი ეფექტი საქართველოში, რომელ რიცხვებს შეარჩევთ ამისთვის? ამერიკელი ხალხის გულუხობის გამო შარშან 2019 წელს USAID-ის ბიუჯეტი საქართველოსთვის იყო 73 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტი. ეს არის მთავარი რიცხვი, რითიც გადავწყვიტეთ მხარი დაუჭიროთ საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას, მის ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდას და დავიცვათ ის მავნე გარე ზეგავლენისგან. USAID-ში ვამბობთ, რომ რიცხვები მნიშვნელოვანია, მაგრამ რაც გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ეს არის ხელშესახების შედეგები, რასაც ჩვენ ვაკვირდებით. ეს შედეგები თავის თავზე ყველაფერს ყვება. ჩვენ ვეხმარებით საქართველოს სოფლის მეურნეობის სექტორს ტრანსფორმაციაში. ჩვენ ვეხმარებით საქართველოს მოახდინოს ახალი მიმზიდველი სექტორების იდენტიფიცირება, რაც გაცდება სოფლის მეურნეობის სფეროს. მუშაობთ ამ ქვეყნის სამოქალაქო საზოგადოებასთან, მედიასთან, ჩვენ ვაძლიერებთ აღმასრულებელ შტოს, მთავრობას, მუშაობთ პარლამენტთან და სასამართლოსთან, კერძო სექტორთან. და ჩემი ბოლო შეკითხვა და კიდევ ერთხელ მადლობა თქვენი დროისთვის. რა არის ის გაკვეთილები, რაც ჩვენ ყველამ საქართველოში თუ ამერიკაში თუ მსოფლიოს ნებისმიერ სხვა ქვეყანაში შეგვიძლია ვისწავლოთ ამ პანდემიის შედეგად? ფიქრობ, მე თქვენ უნდა გეკითხებოდეთ, როგორ შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ ის გაკვეთილები ამერიკაში, რასაც საქართველომ მიაღწია. ფიქრობ, ბევრი გაკვეთილია და იმედი ვაქვს, რომ ვსწავლობთ. ყველანი, ვისაც ჩვენი ძალისხმევა გვაქვს ინვესტირებული საქართველოში. ქართველი ხალხი, საქართველოს მთავრობა, საერთაშორისო მეგობრები. რა თქმა უნდა, პირველი გაკვეთილი ის არის, რომ ამ ტიპის შოკი, რაც პანდემიას უკავშირდება, არის უპრეცედენტო, თუმცა ადრეც იყო მსგავსი მაგალითები, უფრო მცირე მასშტაბით. დღეს გვაქვს COVID-19-ის გამოცდილება. მგონია, რომ მიუხედავად იმისა, რომ სასიამოვნო არ არის, უნდა ვისწავლოთ, რომ შოკები მომავალშიც იქნება და მოდით, მათთვის მზადება უკვე დღეს დავიწყოთ. შევქმნათ მეტი შესაძლებლობა, როგორც ჯანდაცვის, ისე სახელისუფლებო თვალსაზრისით იმისთვის, რომ მსგავს შოკებს უფრო ეფექტურად უპასუხოთ და გაუწიოთ წინააღმდეგობა. კიდევ ერთი გაკვეთილი, რაც მე დავინახე საქართველოს მაგალითზე არის ის, რომ საქართველოს მთავრობა მკაფიოა. ღია და გამჭვირვალეა თავიანთ მოქალაქეებთან კომუნიკაციის პროცესში. იქნება ეს დაავადება და კონტროლის ცენტრის წარმომადგენლები თუ თავად პრემიერ-მინისტრი. ისინი მეტ ნდობას იმსახურებენ. ფიქრობ, როდესაც მთავრობამ მოусმინა თავის ხალხს და რჩევაც მიიღო, მათგან როდესაც პრობლემის გადაჭრაში ჩაერთო სამოქალაქო საზოგადოება, კერძო სექტორი და სტეიქჰოლდერების ფართო სპექტრი, ფიქრობ, თქვენც უკეთეს შედეგებს ხედავთ. ესეც კიდევ ერთი გაკვეთილია. და ბოლოს, რაც შევამჩნიეთ ჩემს ქვეყანაშიც და აქაც, ამ ტიპის უდიდესი გამოწვევები, როგორიცაა დღეს COVID-19 შესაძლებლობაა, რომ გაერთიანო ხალხი, ვიდრე გააღრმავო პოლარიზება. ფიქრობ, აქ არის რეალური შესაძლებლობა საქართველოს მოქალაქეებისთვის, რომ გაერთიანონ საკუთარი ძალისხმევა, გამოხატონ სოლიდარობა, რომ გადაჭრან ეს რეალურად მნიშვნელოვანი გამოწვევები ქვეყანაში. დიდი მადლობა ამ ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის და დროისთვის, რომელიც დაგვითმეთ. რეკლამის და ამინდის პროგნოზის შემდეგ შევეცდებით გავაანალიზოთ, რამდენად რეალისტურია ის ხედვა, რასაც მთავრობა ამ ეტაპზე საინვესტიციო პოლიტიკას აფუძნებს. ჯერჯერობით მხოლოდ ეს ზოგადი მონახაზია ჩვენთვის ცნობილი ადგილობრივი წარმოების წახალისება და დიდი ინდუსტრიული ჰაბებიდან წარმოების კომპანიების გადმოყვანა საქართველოში. გადაცემის მეორე ბლოკში ჩემი სტუმარი იქნება ეკონომიკის ყოფილი მინისტრი გიორგი ქობულია.
საქმიანი დილის ანალიტიკა, მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. გიორგი ქობულია ის მინისტრია, რომელმაც თანამდებობიდან გადადგომის შესახებ განცხადება თავისინებით არ დაწერა და ის გაათავისუფლეს. მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ მაშინდელ ეკონომიკის მინისტრს გიორგი ქობულიას ტემპი დაუწუნა. მოქმედი ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა გიორგი ქობულიას მინისტრობის დროს მისი მოადგილე იყო. ქობულიას თანამდებობიდან წასვლის შემდეგ კი მინისტრად დაინიშნა. პრინციპში იგივე ტემპს კი ამასობაში COVID-19 წამოეწია. ჩვენი სააგენტოს არქივი უკვე ეკონომიკის ყოფილი მინისტრის რანგში გიორგი ქობულიას პარლამენტში სიტყვით გამოსვლის შემდეგ ნათია თურნავას კომენტარსაც ინახავს. გიორგი ქობულია კარგი ანალიტიკოსი და თეორეტიკოსია. ეს იყო ყაზახეთში ვიზიტად მყოფი ნათია თურნავას მოკლე რეპლიკა, რომელმაც უშუალოდ გამოსვლის შეფასებისგან მაშინ თავი შეიკავა და თქვა, რომ ნანახი და მოსმენილი არ ქონდა. ხოდა დღეს უკვე ანალიტიკოსი და ყოფილი ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია გვერდება იაპონიიდან პირდაპირ ეთერში და მასთან ერთად ვისაუბრებთ, როგორ ესმის მას განახლებული საინვესტიციო პოლიტიკის ლოგიკა, ადგილობრივი წარმოების წახალისება და დიდი ინდუსტრიული ჰაბებიდან წარმოების კომპანიების გადმოყვანა საქართველოში. მოგესალმებით ბატონო გიორგი, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობა რომ გვერდებით პირდაპირ ეთერში. ბატონო გიორგი, რამდენად რეალისტური ჩანს ეს ხედვა ოდნავ შორიდან თქვენი პერსპექტივიდან საქართველოსთვის, როგორი იქნება თქვენი შეფასება? პირველ რიგში მოგესალმებით ტოკიოდან, სასიამოვნოა რომ მომიწვიეთ. მე ალბათ ორ ნაწილად გავყოფ ჩემ კომენტარს. პირველი შევეხები ადგილობრივი წარმოების წახალისებას. რა თქმა უნდა, უდაოა, რომ ადგილობრივი წარმოების წახალისება ეს არის უმაღლესი პრიორიტეტი ჩვენი ეკონომიკის განვითარების. აქ ამაზე ლაპარაკიც ზედმეტია. საქმე იმაში არის თუ რა ტიპის წარმოებას წავახალისებთ. ჩემი აზრით იმპორტზე იმპორტის ჩანაცვლებაზე ორიენტირებული სტრატეგია ალბათ კარგად ჟღერს პოპულისტური თვალსაზრისით, მაგრამ სამწუხაროდ ალბათ უფრო უტოპიურია და ალბათ რთულად შესასრულებელია. რაში არის აქ საქმე? ალბათ რამოდენიმე წუთს გაუთმობ იმას, რომ ახსნა სიტუაცია და ახსნა მაყურებელს კურაზე არის ლაპარაკი. კი ბატონო, გისმენთ. ესე იგი, იმპორტზე ორიენტირებული სტრატეგია, იმპორტის ჩანაცვლებაზე ორიენტირებული სტრატეგია, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა გავეხმაროთ მხოლოდ იმ კომპანიებს, რომლებიც გათვლილია და მუშაობენ ჩვენ შინაგან ბაზარზე. აქ არის ერთი პრობლემა. რომ ჩვენი შინაგანი ბაზარი არის საკმაოდ მცირე, ამიტომ უმეტესწილად ესეთი კომპანიები, რომლებიც მხოლოდ შინაგან ბაზარზე მუშაობენ, ანუ იმპორტის ჩანაცვლებაზე არიან ორიენტირებულები, ვერასდროს ვერ მიაღწევენ იმ ეფექტურობას, რომელიც საჭიროა დოლათის შექმნისთვის. ეგ ერთი. მეორე არის ის, რომ პრინციპში ჩვენ, როგორც ქვეყანა, შეგვიძლია ექსპორტზე ორიენტირებული სტრატეგიის დანერგვა, რომელიც მოგცემს იმის საშუალებას, რომ შექმნათ ბევრად უფრო მეტი დოლარი. მოგიყვანთ ესე იგი ამასთან დაკავშირებით მაგალითს. ავიღოთ მაგალითად კვების მრეწველობა და სოფლის მეურნეობა. სოფლის მეურნეობაში ჩვენ გვაქვს ძალიან მცირე რაოდენობით მიწები. ეს მიწები ძალიან კარგად გამოდგება იმისთვის, რომ მოვიყვანოთ მაღალი ღირებულების პროდუქცია. მაგალითად ხილი, ბოსტნეული, ხილი და ესე შემდეგ. ჩვენ ექსპორტზე ორიენტირებული სტრატეგიას თუ მივყვებით, ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევუწყოთ ხელი ზუსტად აი ამ პროდუქციის მოყვანას, რომ ჩვენ ეს პროდუქცია მოვიხმაროთ შიგნით, მაგრამ აგრეთვე გავიტანოთ გარეთ, რომ მივიღოთ ვალუტაში შემოსავლები. აი ამ შემოსავლებით ჩვენ შემდეგ შევძლებთ უფრო ბევრად მეტი პროდუქციის ყიდვას იმ პროდუქციის, რომელსაც ჩვენ შიგნით არ ვაწარმოებთ. მაგალითად, ავიღოთ ხორბალი. ხორბალს ჩვენ ვყიდულობთ. მაგრამ იმისთვის, რომ ჩვენ ჩვენი სოფლის მეურნეობის მიწები დაუთმოთ ხორბლის წარმოებას, ამას არ აქვს აზრი. იმიტომ რომ ამისთვის საჭირო არის დიდი მასშტაბი, რომელიც აქვს მაგალითად დიდი მიწები უკრაინას, ყაზახეთს და ესე შემდეგ. ამიტომ ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ მოდი ჩვენ ვაწარმოოთ ის, სადაც ჩვენ გვაქვს უპირატესობა, ანუ ხილი, ბოსტნეული, თხილი და ესე შემდეგ, რომელიცაც ჩვენ მოვიხმართ, გავიტანთ ექსპორტზე და იმ ექსპორტის შემოსავლებით, იგივე მიწიდან მიღებული შემოსავლებით, ჩვენ ვიყიდით ბევრად უფრო მეტ ხორბალს, ვიდრე ოდესმე შევძლებდით ჩვენ მიწებზე ამ ხორბლის მოყვანას. ანუ რეალურად რომ შევაჯამოთ, ბატონო გიორგი, ეს ნაწილი თქვენი საუბრის, თქვენ ამბობთ, რომ ღია ეკონომიკა არის საქართველოსთვის უპირატესობა და არა ნაკლი მიუხედავად იმისა, თუ რა ხდება დღეს დაუშვათ COVID-19-ის პირობებში.
და ესეც ამას აჩვენებს. საქართველოს არ აქვს არანაირი სხვა გამოსავალი, ვიდრე რომ კონდეს აბსოლუტურად ღია ეკონომიკა. საქართველოს ეს არის პატარა ქვეყანა, ჩვენი ბაზარი არის ძალიან მცირე. ჩვენ რო ვიყოთ იაპონია ან შეერთებული შტატები, კიდე შეიძლება ლაპარაკი იმაზე, რომ იმპორტ ჩანაცვლების სტრატეგია ქონოდა რაღაც ცილად. მაგრამ მე გეტყვით, რომ არც ისე დიდ ქვეყნებს, როგორც იაპონია, როგორც არის შეერთებული შტატები, მათაც კი არ აქვს იმპორტის ჩანაცვლების სტრატეგია. იმიტომ რომ ექსპორტზე ორიენტირებული და უპირატესობებზე ორიენტირებული სტრატეგია არის ბევრად უფრო გამოცდილი იმისთვის, რომ შეიქმნას დიდი დოვლათი. ჩვენ თუ ექსპორტზე ორიენტირებულ სტრატეგიას არ მივყვებით, ჩვენ ვერადოს ვერ გამოვალთ იმ სიდუხჭირიდან, რომელშიც დღეს არის საქართველო. რა თქმა უნდა ითქვას, რომ არის მთელი რიგი სექტორები, რომლებიც ორიენტირებულია ყოველთვის ნებისმიერ გეოგრაფიაში შინაგან ბაზარზე, სადაც არ აქვს აზრი არც იმპორტს და არც ექსპორტს. ესეთი სექტორებია, მაგალითად, სამშენებლო მასალები. ალბათ ახლა მაყურებელი დამეთანხმება, რომ თქვა ხრეშის და ინერტული მასალის არც იმპორტს აქვს აზრი და არც ექსპორტს და ადგილზე უნდა მოიპოვოთ თუ გაქვს. რასაც ჩვენ უკვე ვაკეთებთ. ანუ ბევრი სექტორი, რომელიც გათვლილია ჩვენი შინაგანი მოთხოვნის და ბაზრის დაკმაყოფილებაზე, სადაც ამას აზრი აქვს, ეს სექტორები უკვე მუშაობს. ამიტომ სტრატეგიის ორიენტირება, რა თქმა უნდა, ჩვენ შეიძლება დავეხმაროთ რაღაც განსაზღვრულ სექტორებს, სადაც შეიძლება ჩვენ გვაქვს კიდევ საშუალება, რომ აზრიანად ვაწარმოოთ ადგილობრივად, მაგრამ სტრატეგიის ორიენტირება იმაზე, რომ ჩვენ იმპორტ ჩანაცვლებაზე გადავიდეთ, არის აბსოლუტური უაზრობა და იქნება მავნებელი ჩვენი ქვეყნისთვის. როგორც მოგიყვანეთ მაგალითი, მე თუ მაქვს განსაზღვრული მიწა, რომელიც შემიძლია გამოვიყენო იმისთვის, რომ მოვიყვანო უფრო მაღალი ღირებულების პროდუქცია, მე მირჩევნია, რომ უფრო მაღალი ღირებულების პროდუქცია მოვიყვანო, როგორც თხილია, ხილია და შენ ვიდრე ეს მიწა დავხარჯო, ესე ვთქვათ, იმაზე, რომ მოვიყვანო ხორბალი, იმიტომ რომ მე ხორბალს მოვიხმარ. ამ ხორბალს მე ყოველთვის ვიყიდი და ვიყიდი ბევრად უფრო მეც იმ ჩემი შემოსავლებით, რომელიც მექნება ამ ხილის და ესე ვთქვათ, თხილის და ესე შემდეგ მაღალი ღირებულების პროდუქციის ექსპორტის გარდა. აი ამაში არის მთელი აზრი. მაგრამ რა თქმა უნდა, ისე ვიმეორებ, რომ არის რაღაც განსაზღვრული სექტორები, სადაც ამას აქვს მნიშვნელობა. ეხლა რაც შეეხება ექსპორტ ორიენტირებული სექტორების განვითარებას, მე არაერთხელ ვისაუბრია და დღესაც ვაძლევდი რეკომენდაციას მთავრობას. ამას სჭირდება გააზრებული სტრატეგია, თუ რა არის ის სექტორები, სადაც ჩვენ გვაქვს უპირატესობა, სადაც ჩვენ შეიძლება ექსპორტიორები ვიყოთ. ეხლა თქვენ ისით, რომ ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი საექსპორტო სექტორი, რომელიც კარგად განვითარდა, ეს არის ტურიზმი. ამიტომ ჩვენ უნდა დავამატოთ სექტორები, რომელიც ორიენტირებულია პროდუქციის გამოშვებაზე. მაგალითად, იგივე კვების მრეწველობაზე. იგივე რაც ვახსენე, ხილი, ხეხილი, თქვა, წვანილი, ბოსტნეული. ანუ ამ სექტორის შიგნით მოვახდინოთ დივერსიფიცირება და არა ამ სექტორისგან დივერსიფიცირება მოვახდინოთ. ამას ამბობ? მე ვამბობ, რომ ამ სექტორებზე, რომელსაც ჩვენ სადაც უპირატესობა გვაქვს, ეს სექტორები სოფლის მეურნეობის გარდა არის ჰიდროელექტროსადგურები, ჩვენ გვაქვს უპირატესობა შესანიშნავი მადნეულების მარაგები გვაქვს და ესე შემდეგ. აი ამ სექტორებში, სადაც ჩვენ გვაქვს უპირატესობა, ეს სექტორებს უნდა შევუწყოთ ხელი, რომ ეს სექტორები გახდეს საექსპორტო და საექსპორტო შემოსავლების მიღების წყარო. ჩვენ დღეს ამ სექტორებს როგორც საჭიროა ხელს არ უწყობთ. მაგალითად, სოფლის მეურნეობაში წლებია და 10 წელი ლაპარაკი იმაზე, რომ სექტორი ვერ ვითარდება, რადგანაც არ არის ესე ვთქვათ აგროჰაბების ტიპის შემნახველი ინფრასტრუქტურა პროდუქციის. პროდუქცია უკუჩდება ესე ვთქვათ ფერმერს. არ არის ესე იგი კარგად აწყობილი ლოჯისტიკური და სატრანსპორტო სისტემები. არ აქვს ჩვენ მაგალითად ამ სექტორში რაც თავრობა შეუძლია გააკეთოს, არ აქვს კვალიფიცირებული სპეციალისტები, ვეტერინარები, აგრონომები, იგივე პრობლემები გვაქვს სხვა სექტორებში, რომელიც შეიძლება მოგცეს საშუალება, რომ შეიქმნას დოვლათი და ეს ქვეყანა ოდესმე გამოვიდეს ამ სიდუხჭირიდან. მაგრამ იმპორტის ჩანაცვლებაზე ორიენტირებული სტრატეგია არ არის სწორი ამ ქვეყნისთვის. კი ბატონო. მეორე ნაწილსაც მინდა რომ ამ ზოგადი ხედვის მეორე ნაწილსაც რომ შევეხოთ, ეს არის დიდი ინდუსტრიული ჰაბებიდან წარმოების კომპანიების გადმოყვანა საქართველოში და ერთი ესე ვთქვათ ამ მიმართულებით ნათქვამი იყო ის რომ ესე ვთქვათ ის წარმოებები გადმოვიყვანოთ, სადაც და მათ გავუხსნათ ევროკავშირისკენ გზა და ეს საბაჟო გადასახადის ნაწილი ესე ვთქვათ დაუკომპენსიროთ იმით, რომ საქართველოში აწარმოებენ პროდუქციას. ეს რამდენად რეალისტური ხედვაა? ესე იგი, ესე ამ კითხვაზე გიპასუხებ და კიდე ერთი კომენტარის გაკეთება მინდოდა, რაც მე მიმაჩნია ყველაზე მნიშვნელოვანი არის დღეს. ამის გარდა ეს კომენტარი ეხება იმას, თუ რა გვიშლის ჩვენ ხელს დღეს და რა პრობლემები უნდა გადავწყვიტოთ, რომ ჩვენი ეკონომიკა განვითარდეს და ამ გასაჭირიდან გამოვიდეს ქვეყანა უდესმე.
ამას გეტყვით ბოლოში. დღეს ესე იგი რაც შეეხება ინვესტორებს და ინვესტორების შემოყვანას, კერძოდ წარმოებებს და წარმოებების გადმოტანას თქვათ ისეთ ქვეყნებიდან როგორც არის ჩინეთი. დღესდღეობით ეს არის პრაქტიკულად უტოპიური ამოცანა. ჩვენ როგორც ქვეყანა არ ვართ მზად, რომ ესეთი კომპანიებისთვის შევქმნათ პირობები, რომლებიც იქნება მათთვის დამაკმაყოფილებელი. რაც შეეხება საბაჟო გადასახადებს და გადასახადების სიმცირეს, ჩვენ ამაში ისედაც მოწინავე პოზიციებზე ვართ დღეს, აბსოლუტურად. ჩვენ საქართველოს გადასახადების დონის მიხედვით შედის მსოფლიოს მოწინავე ქვეყნების ხუთეულში. ამიტომ აქ ჩვენ ამით ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. ანუ ჩვენ უნდა ვეძებოთ სხვა მიზეზები იმისით, თუ რატომ არის რთული ამ ინვესტორების და წარმოების გადმოტანა. ეხლა რაც შეეხება ინვესტორების შემოყვანას და საერთაშორისო ინვესტორების შემოყვანას წარმოებებს, ეს არის ძალიან მაღალი პრიორიტეტის ამოცანა. მაგრამ ამავე დროს ეს არ უნდა ეხებოდეს უტოპიურ და ესე ვთქვათ პოპულისტურ განცხადებებს იმაზე, რომ ჩვენ ჩინეთიდან უნდა გადმოვიყვანოთ წარმოებელი კომპანიები საქართველოში. ეს წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ის კომპანიები ჩინეთში, რომელთაც აქვს წარმოებები ძალიან დიდი მასშტაბის არის, ჩვენ ესეთი მასშტაბის წარმოებებს ვერაზოს ვერ შევქმნით აქ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს არც მუშახელი ყავს. ჩვენ არ გვაქვს არც ლოჯისტიკური სისტემები, რომ ეს საქონელი გატანილი იყოს. ჩვენ არ გვაქვს არც ზოგადი ინფრასტრუქტურა და ის სატელიტური კომპანიები, რომლებიც ჭირდება ესეთ წარმოებებს. ეს არის ჩინეთი, სადაც ცხოვრობს 1.4 მილიარდი ადამიანი. ჩვენ პატარა ქვეყანა. ჩვენ ამას ვერაზოს ჩვენ ვერ შევქმნით მათ მიმზიდველ პირობებს, რომ ესენი გადმოვიდნენ ჩვენთან და ააწყონ წარმოებები. და ახლა ბოდიში და ის ელექტრომანქანების არ იყო, სადაც ლაპარაკი იყო, მე მაგათ წინ მთავრობაში რო ვიყავი, ბევრჯერ შევეცადე, რომ ამასთან რომ ეს უტოპიური იდეა იყო, მაგრამ როგორც ნახეთ, არავინ დამიჯერა, მაგრამ არც რეალურად აქედან არაფერი გამოდის, როგორც ხედავთ. ეს არის ეგეთივე უტოპიური და პრინციპში, მე ვიტყოდი, ცოტა აზრმოკლებული სტრატეგია. მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა გქონდეს ორიენტაცია იმაზე, რომ შემოვიყვანოთ საერთაშორისო კომპანიები, ინვესტორები იმ სექტორებში ისევ და ისევ, სადაც ჩვენ გვაქვს უპირატესობები, სადაც ჩვენ უნდა დავაინტერესებთ. ეს არის ისედაც ჩასადარი. წავიდეთ შეჯამებისკენ და ესე ვთქვათ ის ნაწილი თუ რა უშლის ხელს დღეს და თქვენ რომ ეკონომიკის ყოფილიყავით, რა იქნებოდა პირველი რიგის ამოცანა თქვენთვის დღეს აი ამ შექმნილ ვითარებაში? ნახეთ, ამ შექმნილ ვითარებაში პრობლემა არის შემდეგი, რომ არ აქვს მნიშვნელობა ჩვენ ახლა რა სტრატეგიას დავწერთ. როგორი სტრატეგიაც არ უნდა დაიწეროს და როგორი ჭკვიანური აზრებიც არ უნდა ჩაიდოს ამაში. ამ სტრატეგიის დღესდღეობით შესრულება და ჩვენი ქვეყნის გამოყვანა დღევანდელი სახელმწიფო მართვის სისტემაში მე პრაქტიკულად შეუძლებლად მიმაჩნია. ესე იგი დღევანდელი სახელმწიფო მართვის და სახელმწიფო ეს არ ეხება არანაირად ეკონომიკის სამინისტროს. საკონომიკის სამინისტრო არის მხოლოდ მცირე ჭანჭიკი მთელ ამ მანქანაში. და ეკონომიკის სამინისტროს სამწუხაროდ არ აქვს არც მანდატი, რომ რამე გადაწყვეტილება მიიღოს და რეალურად რამე გააკეთოს. და არც მას არ აქვს ესე იგი იმდენი კვალიფიკაცია, რამდენი საჭირო არის, რომ ესეთი სახის სტრატეგიები დაიწეროს და ამ სტრატეგიების შესრულება მოხდეს. მაგრამ საქმე იმაშია, რომ მას ეს რომ კონდეს კიდევაც, ისე და ისე ვიმეორებ, რომ მთელი სახელმწიფო მანქანა ხასიათდება დიდი არაეფექტურობით და გამრუდებული ფილოსოფიით. ეხლა გეტყვით რაზე არის ლაპარაკი. სანამ ეს არ გადაწყდება ხო ძალიან მოკლედ, სანამ ეს არ გადაწყდება, ჩვენ ვერაფერს ვერ წავალთ წინ. ეს რითი ხასიათდება ეს სისტემა, რომ ჩვენ გვყავს ათასობით არაკვალიფიცირებული კადრი, როგორც სახელმწიფო სისტემაში, ასევე სახელმწიფო კომპანიაში. ეს არის ნეპოტიზმზე და ელექტორატის შექმნის პრინციპებზე აყვანილი თანამშრომლები. ეს არის ინიციატივის ჩახშობა და ხალხის დემოტივაცია. ჩვენ არ გვყავს ხალხი, ვინც რამეს გააკეთებს. ამას ერთვება ზევიდან ის, რომ ჩვენ ყველგან ნებისმიერ სახელმწიფო რესურსის სფეროში ჩართული გვყავს რაღაც დაახლოებული გავლენიანი პირები, რომლებიც ჩართულები არიან რაღაც ჯიგრულ სქემებში. ბატონო გიორგი, მე მახსოვს, რომ თქვენ თქვით, რომ შეხვედრა გქონდათ ბიძინა ივანიშვილთან თავის დროზე. ეს ფრაზა მახსოვს თქვენგან და თქვენ თქვით, რომ მისი ხედვა მოგეწონათ. ანუ ეს განსხვავებული ხედვებია, ეხლა რასაც უყურებთ და განსხვავებული ნაბიჯები იმ ხედვისგან? საქმე იმაში არის, მე რასაც ეხლა ვყვები, ზუსტად იმ ხედვებზე ვიყავი შეთანხმებული, მაგრამ როგორც ჩვენ დავინახეთ რეალობაში მე ალბათ რაღაცა ცვლილება მოხდა აზრში, მაგრამ რასაც მე ვლაპარაკობ ახლა და საუბრო, ზუსტად ამაზე იყო საუბარი პირველივე დღიდან. მაგრამ რეალურად
იმაზე, აი ამაზე ვიყავი ზუსტად მოლაპარაკებული. აი ეს უნდა ამოვძიმოთ. კარგი, ბატონო გიორგი, სამწუხაროდ დრო აღარ გვაქვს. მადლობა, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და მადლობა რომ დააფიქსირეთ ესე ვთქვათ თქვენი შეფასება ამ ზოგად ხედვასთან დაკავშირებით საინვესტიციო პოლიტიკასთან. გიორგი ქობულია ეკონომიკის ყოფილი მინისტრი იყო. ჩვენთან ერთად საქმიანი დილა ამით არის დასრულებული. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით დღესვე უკვე ანალიტიკაში დროებით.